დილა მშვიდობისა, საქმიანად ვიწყებთ პარასკევ დღეს BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად ტელეპიროზე. საქართველოში კორონავირუსი ამ ეტაპზე არ ფიქსირდება, ეს განცხადება გუშინ საღამოს კიდევ ერთხელ იმ შემთხვევასთან დაკავშირებით გაკეთდა, რომელიც მედიაში გავრცელდა და რომელ შემთხვევაში ადამიანები ინფექციურ საავადმყოფოში გადაიყვანეს. გამყრელის თქმით, ყველა შემთხვევაში ანალიზები გადაგზავნილია ლუგარის ლაბორატორიაში და იქ დამატებით მოწმდება. მშვიდად დავიწყოთ საქმიანი პარასკევი და სიახლეები უხვად გვაქვს ამისთვის. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის ნათია თურნავას განცხადებით, უახლეს მომავალში მომზადდება და გამოცხადდება 100 სერტიფიცირებული აუქციონი სასარგებლო წიაღისეულის მიმართულებით. როგორც თურნავამ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა, 100 აუქციონი იქნება გამჭვირვალე ყველასთვის, მათ შორის მედიისთვისაც. გასაყიდი საინვესტიციო პროექტების სიაში მოხდა რიყის დოქებიც, რომლებიც აუქციონზე საწყის ფასად 95 მილიონად არის გამოტანილი. ეკონომიკის მინისტრის ოპტიმიზმისგან განსხვავებით, თბილისის მერი ეჭვობს, რომ ამ შემთხვევას ბიზნესი ენთუზიაზმით შეხვდება. მართვის მოწმობის გამოსვლის რეალურ პირობებში გატანა მძღოლთა პროფესიული კომპეტენტურობის სასამაღლებელი რეგიონალური მნიშვნელობის ტრენინგ ცენტრის მშენებლობა და მოწყობა, ეროვნული ვიდეო მეთვალყურეობის სისტემის დამატებით განვითარება, ვიდეოკამერების შესყიდვა და დამონტაჟება. ეს მხოლოდ ნაწილია ღონისძიებებისა, რომელსაც საგზაო უსაფრთხოების ეროვნული სტრატეგიის 2020 წლის სამოქმედო გეგმა ითვალისწინებს, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს ინიციირებით მთავრობის ხდომაზე გუშინ დამტკიცდა. სტუმრებსაც უხვად უმასპინძლებთ დღეს საქმიანი დილის ეთერში ვაჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე და გიორგი ცერცველძე, EBA მედიაციისა და არბიტრაჟის ცენტრის დამფუძნებელი შემოგვიერთდებიან სტუდიაში და ვისაუბრებთ ბიზნეს დავების მედიაციით მოგვარების უპირატესობაზე. უმასპინძლებთ დავით სიჭინავას, CLC საქართველოს კვლევების უფროსსაც, ავიაციის რუბრიკაში გიორგი მოლოდინაშვილი კი საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი, ავიაბილეთის ფასის ანატომიას და ავიაკომპანიების საფასო პოლიტიკაზე თამარ თანდაშვილთან ერთად ისაუბრებს. საქმიანი დილის ანალიტიკას ეთერში დღესაც საინტერესო თემები და სტუმრები გელოდებათ ელენე კვანჯელაშვილთან, სანდრო რაქვიაშვილი საქართველოს უნივერსიტეტის პროფესორი და არჩილ მესტერიშვილი საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი შემოგვიერთდებიან გადაცემის ბოლო ნაწილში. დილა მშვიდობის ყველას მოგესალმებით, ყველას ბედნიერ და მშვიდობიან ბარაქიან დღეს გისურვებთ. მშვიდობა და სიმშვიდე ნამდვილად გჭირდება, ამისი მიზეზი ბევრი გვაქვს. დღეს 31 იანვარია. საკმაოდ მძიმე იანვრის მიწურულს. იანვრის ბოლო ამ წლის ცხადია, საქმიან დილას გქონავთ და დღეს მთელი დღის განმავლობაში კიდევ ვეცდებით ბიზნესზე და ეკონომიკაზე, ტელეპიროზე BMG-ის საქმიან გუნდთან ერთად გაგიზიაროთ სიახლეები ბიზნესსა და ეკონომიკაზე. დავიწყებ ერთ-ერთი ჩემი ძველი თემით, არ ვიცი გახსოვთ თუ არა. იაპონელ მილიარდერზე რო გიყვებოდით, ერთო უცნაურ პიროვნებაზე. იდეაში მილიარდერებს ეს ჭარბად ახასიათებთ. მას იესაკუ მაეძავა ჰქვია, რომელიც იაპონიაში ტელეშოუში აპირებდა მონაწილეობას და ამ გზით ეძებდა მეგობარ გოგონას, რომ თვარეზე გამგზავრებულიყო. სხვაჩვენს ეს განცხადება, როგორც მაშინ მოგახსენეთ, მან დაწერა Twitter-ში და მაეძავას ამ ამბავს 27,000 გოგონა გამოეხმაურა იაპონიაში და გამოთქვა სურვილი ერთგვარი კასტინგი გაევლო შოუში მონაწილეობაზე. ხო და ამ ჩვენმა პატივცემულმა იაპონელმა მილიარდერმა მაეძავა მისი მადლი და ფინანსები გადმოგხსნოდეთ თოთქმის ოჯახს ბარაკად, ვინც ახლა ტკბებით საქმიანი დილით. გუშინ კვლავ დაწერა Twitter-ში, რომ სინდისმა შეაწუხა რაღაც არეული გზნობები გაუჩნდა მის მონაწილეობასთან დაკავშირებით ამ შოუში და ამიტომაც აღარ მინდაო და არ მივიღებ მონაწილეობას შოუშიო, მოკლედ ბოდიშუქი ყველასო, ვისაც ამით ვატკინებული და იმედები გაუცროვეთ. ტირის და ბღავის მთელი იაპონია მილიარდერმა ეძავას ამ ტვიტის შემდეგ, არა და
აბემა TV სპეციალურად გამზადებული არხი შოუსთვის უკვე აღაც იძებნება Excel-ში. მაეძავა ამისთვისაც ბოდიშსიხთის და ბოდიშსუხთის აი ამ ტელეარხის გუნდს. აი ის აროგანტული იაპონელი მილიარდერია, რომელმაც წინსრებად პირველმა შეიძინა SpaceX-ის ბილეთი მთვარეზე გასაფრენად. ასე რომ მთვარეზე ჯერ ვერ გაფრინდა, მაგრამ ადგილზე და იაპონიაში, მაგრამ რომ დაფრინავს, ეგეც ფაქტია და ეკუთვნის ახლა ეთყობა იდეაშიც 44 წლის ასაკში ბევრი უცნაური გადაწყვეტილებები დაამახსოვრა თავის საერთაშორისო ბიზნეს საზოგადოებას და ეჭვი მაქვს კიდევ ბევრჯერ მოახერხებს ამ ამბავს. საქართველოს არის ის ეთყობა მაეძავა, რამხელა ასპარეზია აქ გასაფრენად, თორემ აქ ნამდვილად არ დარჩებოდა მოწყენის გარეშე და ბევრ ამბავსაც ეწეოდა, ეგება და წერილს და სიხარულიც ენახა. პირველად 97 წლის შემდეგ ლეგენდარული ამერიკული კომპანია Boeing-ი ისტორიაში პირველად წაგებაზე გავიდა. სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ ამერიკული კომპანიების უმრავლესობამ დადო საჯაროდ თავისი შარშანდელი ფინანსური შედეგები და დღეს ამიტომ გაგიზიარებთ მხოლოდ ნაწილს. მინდა დაუბრუნდეთ Boeing-ს და დიდ ავიაციას. Boeing-მა $636 მილიონი იზარალა. და ეს უკავშირდება იმ ორ გახმაურებულ ავიაკატასტროფას Boeing 737 Max-ის გამო და კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ 97-ის შემდეგ ეს პირველი ზარალიანი წელი არის, როდესაც შეუმცირდა საკმაოდ სერიოზულად მოგება და გავიდა ზარალზე. მარკ ცაკერბერგზე და ლეგენდარულ Facebook-ზეც ვისაუბრებთ ძალიან ბევრს დღეს. გოცრავად მისი კომპანიის უკაცრავად აქციების ფასი ერთბაშად 7%-ით შემცირდა მას შემდეგ, რაც ფინანსურ ანგარიშგებაში Facebook-ის გაჩნდა, რომ კომპანიამ სერიოზულად გაზარდა ხარჯები. დიახ, 7% მისცა, ეგრევე მინუსისკენ რეაგირება ბაზარმა და ცაკერბერგის პირად ქონებაზეც აისახა აღნიშნული. ძალიან არინერვიულოდ, მაგრამ -5 მილიარდით დაკორექტირდა მისი პირადი ქონება 4 შაბათს ბირჟების დახურვის შემდეგ, პარალელურად Facebook-ის ფინანსური ანგარიშგებისა და მისმა ქონებამ $77 მილიარდი შეადგინა. ხარჯები კი Facebook-მა დრამატულად გაზარდა 51% და ფინანსურ უწყისში ამან თითქმის $47 მილიარდი შეადგინა. ეს დიდად არ აღელვებს საკერბერგს და მის გუნდს, რადგან 2020-ში ხარჯების ზრდას კომპანია ლამის $47 მილიარდამდე გეგმავს, საშუალოდ ისიც 51-დან 59 არის მითითებული და მიზეზიც აქვს. 21 მილიარდ $100 მილიონი მიითვალა ამ წელს მოგება Facebook-მა, ლამის მეოთხედით მეტი ვიდრე გასული წლის 2018-ის მაჩვენებლები და შემოსავალი იყო. აი სამაგიეროდ მაგრად გამომართლა მორიგჯერზე ევროპის უმდიდრეს ადამიანს, მაგას ვენდოცვალე, ბერნარ არნოს და მის LVMH წამოიწია კორონავირუსის ამბების შემდეგ და სამშაბათის ბირჟების დახურვის შემდეგ გამოქვეყნდა მისი კომპანიის ფინანსური ანგარიშგებაც და ინვესტორები იმდენად კმაყოფილნი დარჩნენ, რომ თითქმის 3 მილიარდით 2 მილიარდ 900 მილიონით გაიზარდა მისი პირადი ქონება და აქციების ფასი კი 2 მილიარდ 2.74%-ით. LVMH-ი, რომელსაც ეკუთვნის კრისტიან დიორი, მაგრამ მას არ ეკუთვნის ჩემი და გიორგი რობაქიძის მარიამ ადამია. მას ეკუთვნის ლუი ვიტონი, ანუ ბერნარ არნოს, მაგრამ მას არ ეკუთვნის ალან პიაშვილი, ეკუთვნის მოშანდონი, მაგრამ ვერ მიიღო ვერც ნინგურაშვილი, თათია ჩაფიჩაძე, ანუკა ჯოხაძე და BMG-ის გუნდის სხვა არაჩვეულებრივი წევრები და მოკაშკაშე ვარსკვლავები, რომელთა უმრავლესობას სხვა შორის წარმატება აქვთ სულ მალე და წინ და ბევრს იკაშკაშებენ კიდეც. LVMH და ბერნარ არნოს ამ კომპანიას რაც შეეხება 2019 წელს ეს შედეგები დადო 15%-იანი ზრდა 2018-თან შედარებით და გაყიდვები შოქში არ ჩავარდეთ, არც მეტი და ნაკლები $60 მილიარდი. მე რომ ბერნარ არნოს მენეჯერი ან თუნდაც ბრენდ ამბასადორი ვიყო, აუცილებლად მივაწვდენდი ხმას და ინფორმაციას, რომ აქვს საშუალება იყიდოს მსოფლიოს კიდევ ერთი მნიშვნელობის ბრენდი, გამორჩეული და უსაყვარლესი Victoria's Secret-ი. ნეტავ რატომ ვირევით ამ ბრენდზე, ამ კითხვაზე პასუხი ეკრანებზეა, არც მეტი და ნაკლები. მოკლედ, მილიარდერმა ლესლი ვენკერმა, ვინც ფლობს აღნიშნულ ბრენდების მმართველ კომპანიას, აცხადებს, რომ მიდის კომპანიიდან და მისი დირექტორობიდან და ეს კომპანია Victoria's Secret-ის გარდა მართავს
კიდევ მას და ესეთი ბოდი არის Bath & Body Brands. Wall Street Journal-ის საკუთარ წყაროებზე დაყრდნობით წერს, რომ 84 წლის ვექსნერის წასვლის შემდეგ განიხილება მისი და როგორც ამბობენ, მთელი კომპანიის გაყიდვის შესაძლებლობა. არჩევანია ან მარტო Victoria's Secret-ი, ცხადია იმ არაჩვეულებრივი გოგოების გარეშე, ან მთელი კომპანიაო. ისე გეტყვით, რომ ამ ბრენდის წლიური გაყიდვები, ანუ Victoria's Secret-ის არც მეტი და ნაკლები 7 მილიარდი დოლარია მარტო ამ ბრენდის ამხანაგება. Victoria's Secret-ის და ეს თითქმის ხა გადმოვალ ლარში, გული რო არ გაგვისკდეს, დილაუთენია და დილა ადრიან, რომ ქვედა სამოსის ეს ბრენდი 5 მილიარდი ლარით მეტს ყიდის და აგენერირებს შემოსავლებს, ვიდრე საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტია წლიური. 82 წლის ვექსნერი კი ლეგენდარული პიროვნება, ის ბიზნესში 1963 წლიდან არის და კომპანია L-Brands-ის 17%-ის მფლობელია, რომელთაც მილიარდერმა Victoria's Secret-ი ჯერ კიდევ 1982 წელს შეიძინა, როცა კომპანიას ჰქონდა მაღაზიათა ქსელი მხოლოდ სან-ფრანცისკოში და იცით რამდენი გადაიხადა მაშინ ამ ბრენდში, ანუ 1982 წელს რო შეიძინა 1 მილიონი დოლარი. და დღეს 7 მილიარდი დოლარის ვაჭრობს მარტო წელიწადში. ხო და ვინძლო ამ ენერგიულმა 82 წლის ერთ-ერთმა ყველაზე სტაჟიანმა მილიარდერმა და დირექტორმა სიბერეში კიდევ გამოკრას ხელი და მაგარი ბიზნეს გარიგება დადოს. ასე რომ ასაკზე რავინ რაფერს იტყვის და ყოველას ჯანი და ბარაკა მოგცეთ ღმერთმა. მას შემდეგ რაც გახდა მამა, გადავედით შემდეგ ამბავზე, მარკ ზაკერბერგმა სოციალურ საჯარო პირობას დადო, რომ საკუთარ წილს Facebook-ში სრულად ქველმოქმედებას მოახმარდა. ჯერჯერობით ეს პირობა 1%-ის ფარგლებშია მხოლოდ შესრულებული, ანუ წილის საპირწონე მხოლოდ ეს თანხა აქვს ზაკერბერგს ქველმოქმედებისთვის გადახდილი, მაშინ როცა მაგალითად duty free მაღაზიების ქსელის შემქმნელი და დამაარსებელი 89 წლის ჩაკ ფლინი არიგებს მთელ ქონებას და აპირებს ხატაკა წავიდეს იმ ქვეყანაში. ხო და ეს duty free შემთხვევაშია. ხო და მოდი გადავხედოთ, ვინ არის ყველაზე ხელგაშლილი ქველმოქმედები და ოჯახობები Forbes-ის მიხედვით, თან იმ ფონზე, რომ დაოსის სამიძე საკმაოდ ბევრი და ხმაურიანი საუბრები მიდიოდა ქონების და დოლათის არასწორ გადანაწილებაზე მსოფლიოში. რეი დალიო, მაიკლ დელი, ჯორჯ სოროსი, კორპორაციების შეფები, სახელმწიფოს მეთაურები, სხვადასხვა კომპანიების მეპატრონები ძალიან ბევრს საუბრობდნენ ამ თემაზე დაოსის ბოლო სამიცით. მეცენატების სიის სათავეში უორენ ბაფეტია, ის ყველაზე დიდი ფილანთროპის პოზიციებს უკვე მეხუთე წელია ართმევს და მას მოჰყვებიან ბილ და მელინდა გეიტსები, ხოლო მესამე ადგილზე ჯორჯ სოროსია. როგორც გამოცემა აღნიშნავს, ტოპ 25-მა ფილანთროპმა ერთად დაახლოებით 51 მილიარდ 600 მილიონი დოლარი გაიღეს ქველმოქმედებისთვის მარტო ბოლო 5 წლის განმავლობაში და მე ასე წარმოგიდგენთ მათ ათეულს. უორენ ბაფეტი მისი ქველმოქმედების სფერო ძირითადად ჯანმრთელობა და სიგარების შემცირება და ჯამურად მან 5 წლის განმავლობაში 14 მილიარდ 700 მილიონი დოლარი დახარჯა. რაც შეეხება მეორე ადგილზე ბილ და მელინდა გეიტსების წყვილს, ისინიც ჯანმრთელობის და სიგარების მიმართულებით აკეთებენ ინვესტირებას, თითქმის 10 მილიარდი აქვთ უკვე დახარჯული ამ მიმართულებით. მესამეზე ჯორჯ სოროსია, მისთვის პრიორიტეტი გახლავთ თქვენ ხართ ჩემი ბატონი ეკონომიკური განვითარება, ადამიანის უფლებები და 5 წლის განმავლობაში გაღებული თანხა 3 მილიარდ დოლარს აჭარბებს 100 მილიონით. ჯორჯ სოროს შეგახსენებთ, რომ კაპიტალი 8 მილიარდ 300 მილიონი აქვს. მაიკლ ბლუმბერგი მეოთხე ადგილზე მყოფი, მისთვის პრიორიტეტი კლიმატური ცვლილებებია და ჯამში ბლუმბერგმა, რომელიც ემზადება საპრეზიდენტო რალისთვის, 3 მილიარდი დოლარის ქველმოქმედება გაწია. მეხუთეზე ვოლტონების ცნობილი ოჯახია, მათი განსაკუთრებული ზრუნვისაგანი განათლება და გარემოზე ზრუნვა, ჯამური თანხა, რაც ვოლტონებმა გაიღეს ამ 5 წლის განმავლობაში 2 მილიარდ 300 მილიონი დოლარია. ჯიმ და მერლინ საიმონები იკავებენ მე-6 ადგილს, ბოლო 5 წლის განმავლობაში 1 მილიარდ 65 მილიონი დოლარი დახარჯეს მან და რჩებათ კიდევ 21 მილიარდ 600 მილიონი თავის ქონება. ჩაკ ფლინი მეცნიერება, ადამიანის უფლებები და ახალგაზრდობა, ჩემო ბატონო, 1 მილიარდ 600 მილიონი უკვე გაიგო. მერვე ადგილს ჰანს-იორგ ვაისი იკავებს, რომელიც გარემოს დაცვის და მეცნიერების მიმართულებით 1 მილიარდ 55 მილიონი 550 მილიონი უკვე დახარჯა. მეცხრე ადგილზე პიერ
ომიდიარი არის ის ქველმოქმედების სფერო მისთვისაც სიღარიბის აღმოფხვრა და ადამიანის უფლებებია. თითქმის მანაც $1.5 მილიარდი დახარჯა უკვე 13 მილიარდი დოლარის პირობებში, რომელსაც Forbes-ი უთვლის პირად ქონებას. და ათეულს კრავს მურების წყვილი, გორდონ და ბეტი მურები. და ქველმოქმედებაზე არის საუბარი, რომ $1.4 მილიარდი დახარჯეს, ისევ მეცნიერების განათლების მიმართულებით, მაშინ როცა 11 მილიარდ 800 მილიონი დოლარის ქონების პატრონები არიან. ტოპ 25 სიაში ასევე მოხვდნენ ჯონ და ლორა არნოლდები, ცხადია მარკ ზაკერბერგი, პრისცილა ჩანი, ჯულიან რობერტსონი, ელი და ედით ბროდი, ჩარლზ კოხი, პოლ ალენი, ლინდა სტეისი შუსტერმანები, დასტინ მოსკოვიცი, კერი ტუნა, რა გითხრათ, კენ გრიფინი, რეი და ბარბარა დალიო, ბარონ ჰილტონი, ფილ ნაიტლი და დივოს ფემილი, სია დიდია, შტამბეჭდავია, ფორბსულია და ისეთივე ფერადი არის, როგორცაც ახლა უყურებთ ჩვენს ეკრანებზე. კარგი, ბლუმბერგი კიდევ ამ შემთხვევაში გადავინოსლოთ ბლუმბერგზე კიდევ ერთ ლეგენდარულ ფინანსის ზედაღნობი დავრცელებს ინფორმაციას, რომელიც ქართულმა Forbes-მა ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ გაგიზიარათ. ჯორჯ სოროსი აცხადებს, რომ გეგმავს $1 მილიარდი გამოყოს გლობალური უნივერსიტეტის დასაარსებლად, რათა ებრძოლოს ავტორიტარულ მთავრობებს და კლიმატურ ცვლილებებს. როგორც მილიარდერი აღნიშნავს, ეს ორი მნიშვნელოვანი გამოწვევაა, რაც ცივილიზაციას ემუქრება. მილიარდერმა მსოფლიოს სწავლების და კვლევების საერთაშორისო პლატფორმა, ანუ Open Society University Network-ი დამსწრე საზოგადოებას ეკონომიკურ ფორუმზე დავოსში შესთავაზა და გამოცემა აღნიშნავს, რომ უნივერსიტეტის ამოქმედება სოროსის მხარდაჭერით და Central European Universities და Bard College-ის პარტნიორობით მოხდება. ჯორჯ სოროსი თავის მოხსენებაში შეეხო ისეთ თემებს, როგორიც არის შეერთებული შტატების ეკონომიკა, Facebook-ის დომინანტობა, ავტორიტარული ჩინეთის პრეზიდენტი სი ძინპინი და შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი. სოროსმა Facebook-ი და ტრამპი თანამშრომლობაში დაადანაშაულა და განაცხადა, რომ ისინი ერთმანეთის დასაცავად მაქსიმუმს აკეთებენ. Facebook-ი ტრამპს არჩევნებში ხელახალ გამარჯვებაში დაეხმარება, ხოლო ტრამპი მუდამ დაიცავს Facebook-ს. ესეც აცხადებს ლეგენდარული ფინანსისტი. სოროსმა ასევე თავის მოხსენებაში აღნიშნა, რომ ჩინეთის პრეზიდენტი სი ძინპინი გავლენას ახდენს თავისი ქვეყნის მოსახლეობაზე, რადგან უნდა ისინი საკუთარი გავლენის ქვეშ მოაქციოსო. მან ასევე გააკრიტიკა Google, Facebook-ი, ისინი აზარტული თამაშების კომპანიებს შეადარა და საზოგადოებას სპეციალური რეგულაციების დაწესებისკენ მოუწოდა. მილიარდერმა სოროსმა დახურა თავისი ჰეჯბონდი და ახლა 25 მილიარდიანი სოროს ფანდ მენეჯმენტს მეტწილად ემსახურება ფილანტროპიულ მიზნებს მსოფლიოს მასშტაბით. ქველმოქმედი ბაფეტი, რომლის პასიურობაზეც ინვესტორების მიმართულებით გასულ წელს ბოლოს უფრო ჩიბილება იმატა, მედია ბიზნესიდან გადის, მშვიდად იყოს ქართული მედია. არ ინერვიულოთ Warren Buffett-ი საკუთარ მედია ბიზნესს ყიდის, ნეტა ვინ იყიდის აქ. ფონდ Berkshire Hathaway-ს კუთვნილ BH Media Group-ს და Lee Enterprise $120 მილიონ ყიდულს ინფორმაციით Berkshire თავდაპირველად თანხას რისას ესხებს და ფონდი გარიგების დახურვისთვის წარმოადგენს $576 მილიონ. წელიწადში 9%-ით. აი ამ თანხით კომპანია არა მხოლოდ HB Media-ს იყიდის, არამედ საკუთარი ვალების რეფინანსირებასაც მოახდენს და Lee Enterprise Berkshire-ს საგაზეთო ბიზნესს 2018 წლის ივლისიდან მართავს, შესაბამისად ფონდის მიერ ამ კომპანიისთვის ბიზნესის მიყიდვა თან საკუთარი ფულით სულაც არ არის გასაკვირი. ჩვენ არ ვიყავით დაინტერესებული მედია სხვისთვის მიგვეყვიდა ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ლი საუკეთესოდ გაუმკლავდება იმ გამოწვევებს, რომლის წინაშეც მედია ინდუსტრია დგას. განმარტებულია ბაფეტის ფონდის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. HB Media-ს საკუთრებაში 30 ყოველდღიური, 49 ყოველკვირეული და 32 სხვადასხვა ბეჭდური გამოცემაა, რომლებიც ამერიკის 10 შტატშია გადანაწილებული და 2019 წელს დადგენილია მისმა შემოსავალმა $47 მილიონ $400 მილიონი შეადგინა. Bloomberg-ის ცნობით, ეს ჯგუფი ასევე ფლობს ისეთ შედარებით იშვიათ გაზეთებს, როგორც არის Omaha World Herald-ი, გაზეთი ბაფეტის მშობლიურ ქალაქში და შტატში გამოდის და Buffalo News, რომელიც ეკუთვნის მილიარდერს 40-ზე მეტი წლის განმავლობაში. აჰა. რა უნდა? ყიდული გამოუჩნდა.
ხო და სესხსაც იღებს. მე მაინც გონია რომ აქ დაიმედებულია ეროვნული ბანკის ბოლო მინიშნებებით რომ მალე გაზაფხული მოვაო და რეგულაციები შეიცვალა. მაყურებლებისთვის განსამარტად ჩვენი ტექნიკური ჯგუფის საერთაშორისო და ჩვენი ტექნიკური დირექტორი აპირებს რომ იყიდოს ბავშვეთისაგან ეს მედია ბიზნესი ნახოთ დავით ქართულის მე მაინც გონია რომ გეტყვი რას უმიზნებს. მის საკუთარ ქალაქში ელამის პირადი მისი მოხმარებისთვის რო გამოდის ის ორი გაზეთი აბსოლუტურად უცნობი რო არის სხვა დანარჩენი საზოგადოების გონია აი პირდაპირ იმას უმიზნებს აი მარტო ბაფეტი და ის ცოლი რო ყიდულობენ აი მაინც იმას ის უნდა იყიდოს და დაახოდროს ხოლმე დილით გამოდებული ჯამში ჩეულებრივი რეფინანსირება გააკეთა საკმაოდ საინტერესო თანხებიც მოიზიდა ვალებიც გადაფარულია მორგი სავალო ვალი სტრუქტურად შედგა აი ამ ყველაფერში და ამ ორომტრიალში ჩვენი დოძიკა თუ გაერკვევა და ფეხსაც ჩაყობს მე მხოლოდ არ ვიცი მზათავარ რომ რა ვიცი ჩემი ხელი ფეხი თანი და ყველაფერი გადავაყოლო ამ მის ფეხის ჩაყოფას ამ გარიგებაში გავიდეთ ამინდის პროგნოზზე ვნახოთ რა ამინდი გველის და შემდგომ უკვე ანასთან ერთად გიბრუნდებით და ვიწყებთ საქმიანი დილის მეორე საქმიან ბლოკს გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მესტიის რაიონის ელექტროენერგიის მოხმარება თითქმის გასამაგებულია. მოხმარების ზრდა გასულ წლებშიც ფიქსირდებოდა, თუმცა ბოლო 6 თვის განმავლობაში ელექტროენერგიის მოხმარება კონკრეტულად კრიტიკულად გაიზარდა. ენერგოპროჯორჯიას ინფორმაციით 2019 წლის დეკემბერში მაგალითად მესტიამ მოიხმარა იმდენივე ელექტროენერგია, რაც 19 რაიონმა ერთად და დანარჩენი 19 რეგიონისგან განსხვავებით მესტიაში ელექტროენერგიის გადასახადს არ იხდიან. ენგურჰესის წყალსაცავში წყლის დონის კლების გამო აფხაზეთს ელექტროენერგია გრაფიკით მიეწოდება ამ დროისთვის შეზღუდვა 2 საათიანია, თუმცა ენგურჰესის დირექტორის თქმით, თუ აფხაზეთი ელექტროენერგიას რუსეთიდან არ მიიღებს, შეზღუდვა შესაძლოა დღეში 4 საათიდან 8 საათამდეც გაიზარდოს. ეკონომიკის სამინისტრო უახლოეს პერიოდში 100 დამატებით პროექტს გამოიტანს, რომელიც სასარგებლო წიაღისეულის რესურსის დამატებით პრივატიზებას ნიშნავს. რაც პრემიერის განცხადებით ქვეყნის ეკონომიკას უახლეს წლების განმავლობაში დამატებით დაახლოებით 120 მილიონის ინვესტირების ბაზისის შექმნის საშუალებას მისცემს. გასაყიდი ობიექტების სიაში უკვე რიყის დოქებიც არის. ეკონომიკის მინისტრის თქმით, შენობის საწყისი ღირებულება 95 მილიონი ლარია. აუქციონში მონაწილე და გამარჯვებული ინვესტორისათვის მთავრობის შეთავაზების თანახმად საინვესტიციო ლოტის მომავალი ფუნქცია განსაზღვრული არ არის. საქართველოს მთავრობამ დაბა ბახმაროს დასასვენებელი სკვერების განაშენიანების რეგულირების გეგმა დაამტკიცა. 2019 წელს ქვეყანაში სამშენებლო ნებართვების გაცემა დაჩქარდა, ექსპლუატაციაში მიღებული ფართობების მოცულობა კი შემცირდა. შარშან სულ 10749 სამშენებლო ნებართვაა გაცემული. არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელთა ინფორმაციით და მათი განცხადებით, ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერები გამართულად არ მუშაობს. მათ მიერ გავრცელებული განცხადების მიხედვით ჩაატარეს ექსპერიმენტი, რომელმაც დაადასტურა, რომ რიგ შემთხვევაში ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერები არ მუშაობს.
Google-მა The Verge-თან დაადასტურა, რომ კომპანია ჩინეთში ოფისებს დროებით დახურავს. დახურვა ასევე შეეხება Google-ის ოფისებს ჰონკონგსა და ტაივანში. აქაც კორონავირუსის ეფექტია. Wall Street Journal-ის ინფორმაციით კი Victoria's Secret-ის დამფუძნებელმა ლესლი ვექსნერმა, რომელიც კომპანიას 1963 წლიდან მართავს, შესაძლოა პოსტი დატოვოს. ამას შესაძლოა არა მხოლოდ ხელმძღვანელის ცვლილება მოხდეს, არამედ მფლობელისაც. გამოცემა წერს, რომ ლესლიმ პოსტის დატოვების შემდეგ გამორიცხული არ არის ბრენდის სრულად და ნაწილობრივ გაასხვისოს. Ქველმოქმედებაზე და მსოფლიო მასშტაბით ყველაზე ხელგაშლილ ქველმოქმედებაზე ბევრი ისაუბრა გიორგიმ რამდენიმე წუთის წინ და ახლა ერთგვარად იძულებით ქველმოქმედებაზე მოგიყვებით. დეკემბერში ზემო სვანეთში ელექტროენერგიის მოხმარებამ 19 რაიონის მოხმარებას გადააჭარბა. ეს ენერგოპრო ჯორჯიამ გუშინ 2019 წლის შემაჯამებელ შეხვედრაზე უთხრა მედიას. კომპანიის ინფორმაციით პრობლემურია სვანეთში არაგონივრულად გაზრდილი მოხმარება და ელექტროენერგიის დატაცების ფაქტები. აქ ელექტროენერგიის მოხმარება 5-7 წლის წინ 10 მეგავატს არ აღემატებოდა. 2019 წლის ბოლოს კი 23 მეგავატს გადააჭარბა. ამის მიზეზი, როგორც გაიყვა, იყო მაინერების, ეგრეთ წოდებული კრიპტოვალუტების გამომუშავებელი მცირე ფერმები, რომლის გადადინებაც მოხდა მესტიის რაიონში და ამან იმდენად გაზარდა მოხმარება, რომ აი მაგალითისთვის გეტყვით, რომ 2019 წლის დეკემბრის თვის მონაცემებით მხოლოდ მესტიის რაიონმა დეკემბერში მოიხმარა თითქმის 19 სხვა რაიონის სამყოფი ელექტროენერგია. ეს არის კატასტროფულად გაზრდილი მოხმარების, ეს ნიშნავს, რომ ამას ვერ უძლებდა და ვერანაირი ქსელი ვერ გაუძლებს ამას, იმიტომაც ხშირად ხდებოდა შეზღუდვები. სვანეთში მოსახლეობისათვის ელექტროენერგიის საფასურის დაწესება დღეს წესრიგში არ დგას, თუმცა ფაქტია პრობლემა მნიშვნელოვანია, რადგან სვანეთი ერთ დღეს შესაძლოა უბრალოდ ინფრასტრუქტურის არასაკმარისობის გამო დარჩეს უშუქოდ. 13 წლის განმავლობაში კომპანიამ 50 მილიონის ინვესტირება მხოლოდ სვანეთში განახორციელა ინფრასტრუქტურის გასაუმჯობესებლად, თუმცა როგორც კომპანიის წარმომადგენლობა განმარტავს, ეს საკმარისი არ აღმოჩნდა, რადგან არალეგალური მაინინგი მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. გასულ წელს რაც შეეხება 2019 წელს კომპანიამ 112 მილიონ 200.000 ლარის ინვესტიცია განახორციელა, სახელმწიფო ბიუჯეტში კი 122 მილიონი ლარი გადაიხადა. განხორციელებული ინვესტიციები მოხმარდა როგორც დაბალი და მაღალი ძაბვის ელექტროსელის განვითარებას, ასევე გენერაციის ობიექტების ჰესების რეაბილიტაციასაც. გუმბათი 1 ჰესის და რიონხისის რეაბილიტაციის შედეგად კი ენერგოსისტემას დამატებით 4,7 მეგავატის სიმძლავრე შეემატა. 2019 წელს კომპანიის მიერ შესყიდულმა და გატარებულმა ელექტროენერგიამ ჯამურად 5 მილიონ 381,000 კილოვატ-საათი შეადგინა, ხოლო განაწილებული და გატარებული ელექტროენერგიის ჯამი შედარებით ნაკლები იყო. ქსელში დანაკარგები დაფიქსირდა დაახლოებით 527 მილიონი კილოვატ-საათი, რაც 9,97% არის. სვანეთის თემას დაუბრუნდებით, კიდევ მოგვიანებით, დანარჩენი რეგიონების ამბებს უნდა გადავხედოთ ახლა საქმიანი დილის ეთერში. მუნიციპალიტეტები ყოველწლიურად სახელმწიფო ბიუჯეტიდან იღებენ დაფინანსებას და ამ თეხის ათვისება მათი ყოველწლიური მიზანი და გეგმა არის. როგორ იყო 2019 წელი ამ კუთხით, ჩვენმა ჟურნალისტმა ლევან თაღიაშვილმა გამოითხოვა ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია. ნინი ლონგურაშვილთან, ანუკა ჯოხაძესთან და მარიამ ადამიანთან ერთად ამბის საქმიანი დილის მაყურებლებისათვის მოსაყოლად მთელი საქართველო ვერ შემოირბინა, ვერ მოასწრეს, თუმცა ეთნოგრაფიული მუზეუმის დახმარებით ძალიან საინტერესო სიუჟეტი ნამდვილად მოგიმზადეთ და მოდით ნახოთ როგორ გამოიყურება რიცხვები. გამოხედება სპინძელო და ჯიქაწყალი მწურია. გურულმა კალანდომამაც ჩაიარა. ჩვენ ახლა შევეცდებით, რომ გურულებივით სწრაფად საქართველოს 9 რეგიონი შემოვიაროთ და მათი ინფრასტრუქტურული სამუშაოები გაგაცნოთ, მაგრამ გურიაში დავჭეთ, აქ იმფერი ამბები ხდება. ასეთი არც გენახოთ და არც მოგესმინოთ, მაგრამ გურულებმა გურულის სწრაფით 16 მილიონზე მეტი გახარჯვა შეძლეს და ამ სიოდენა გურიაში სულ რაღაც 31 პროექტი იყო წარმოდგენილი. არადა ამ ხარეს არც იდეებს უჩივია, არც იუმორს უჩივიან და არც რეალურად ამ ხარის იპატაროს, მაგრამ 31 პროექტი იყო და მათ ეს შეძლეს და აითვისეს. სულ ჯამში გურიაში 2 ხიდი გაკეთდა, ერთხელ გაკეთდა წყალმომარაგება, ერთხელ კანალიზაცია და სამაგეროდ გურულები რომ ინფრასტრუქტურულად გამართულები იყვნენ, სპორტული 5 კომპლექსი მოეწყო, რაშიც 1,500,000 ლარამდე გაიხარჯა.
ლიხსიქით იმერეთში შეიძლება ითქვას, რომ 2019 ყველაზე საქმიანი წელი იყო, რადგან ერთი წლის განმავლობაში აქ შეძლეს და 200 პროექტი გადახორციელეს. თუკი ამ შემთხვევაში ჩავშლით რიცხვებად, ჩანს, რომ მუნიციპალიტეტისთვის გაცემულმა თანხამ, რომელიც 56 მილიონ ლარს აჭარბებს, მოხმარდა ერთი ხიდის მშენებლობას საჩხერეში, ასევე განხორციელდა სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, მათ შორის წყალმომარაგებისა და კანალიზაციის სისტემების მიმართულების, გზებითა და მუნიციპალური ინფრასტრუქტურის განვითარების თვალსაზრისით, როგორც ჩანს, ამ რეგიონში არ წყალობენ არც კულტურულ და არც საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურას, არც სკვერები მოუწყვიათ ერთი წლის განმავლობაში, როგორც ჩანს, მათ ფული არ ეყოთ ამის განსახორციელებლად, რადგან ერთი წლის განმავლობაში მთლიანი თანხის ათვისება შეძლეს იმერეთში. მინდორ მთელი ქართლი შევაჯერე შიდა და ქვემო ქართლში ჯამში 116 სხვადასხვა პროექტი განხორციელდა. სახელმწიფო ბიუჯეტიდან ამ ორი რეგიონისთვის გამოყოფილი იყო 66.9 მილიონი ლარი. ძირითადად აქაც გზებზე გამახვილდა ყურადღება, თუმცა ქალაქ რუსთავში ორი სხვადასხვა საბავშვო სკვერის რეაბილიტაცია მოხდა. ქალაქ მარნეულში არც კულტურა დავიწყებიათ და მონუმენტური ძეგლის მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაცია განხორციელდა, რაც მუნიციპალიტეტს 251.000 ლარი დაუჭდა. ასე კარგი ნუ ხარავო ნურაჭაზე მე რომ არ მესაუბრა, ალბათ ისე სხვანაირად ვერც გამოვიდოდა, იმიტომ რომ არაერთხელ გაგუშუქებია რაჭის როგორც მიმდინარე, ისე სამომავლო პროექტები, მაგრამ მოდით ახლა გადავხედოთ გასულ 2019 წელს. როგორ მოახერხეს მსოფლიოში ყველაზე სწრაფებმა ლეჩხუმელებთან და სვანებთან ერთად გამოყოფილი თანხების ათვისება, როგორც აღმოჩნდა, საერთო ჯამში რაჭა ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 30 პროექტი განხორციელდა. თლიანად მოხდა თითქმის ბიუჯეტის ათვისება და ამ თანხამ 13 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. ერთ დროს კოლხეთის უდიდესი სამეფოს ნაწილში სამეგრელო ზემო სვანეთში გადმოვინაცვლოთ, სადაც ერთი წლის განმავლობაში განხორციელებული პროექტების რაოდენობა 104-ს უტოლდება. მოდი ჩავშალოთ ეს პროექტები საკითხავთ და მათგან უმსხვილეს გამოვყვავ. მოკლედ 2019 წელს მუნიციპალიტეტისთვის გაცემული თანხის რაოდენობა, რომელიც შეადგენდა 38 მილიონ 45,610 ლარს, მოხმარდა ფოთში კულტურული აბაშაში საგანმანათლებლო, ხოლო სენაკში ჯანდაცვის მიმართულებით ინფრასტრუქტურას, ასევე ფული ჩაიდო გზებისა და მუნიციპალური ინფრასტრუქტურის მიმართულებით. 6 სოფელში ფული დაიხარჯა წყალმომარაგებისა და საკანალიზაციო სისტემების გაუმჯობესების თვალსაზრისით, ხოლო 3 სოფელში სპორტული ინფრასტრუქტურა მოეწყო, ასე რომ სამეგრელომ ერთი წლის განმავლობაში შეძლო და მთლიანად აითვისა ის ფული, რომელიც მას გადაურიცხეს, შესაბამისად ყველა კატეგორიაში საკუთარი წვლილით შეიტანა. სამხრეთ საქართველოში მდებარე რეგიონში გადავინაცვლოთ სამცხე-ჯავახეთმა 2019 წელი 38 პროექტით დაასრულა, რაშიც 21 მილიონ ლარზე მეტის თანხა გაიხარჯა. ამ მხარემ თანხის ათვისება თითქმის მოახერხა, თუმცა ნაშთი მორჩათ 117,665 ლარი. სამცხე-ჯავახეთში ერთხელ გაუკეთდა ხიდს რეაბილიტაცია, ასევე ერთხელ გაკეთდა წყალმომარაგების სისტემა და ერთხელ ჩაუტარდა რეაბილიტაცია საკანალიზაციო სისტემას. თუმცა გამოყოფილი ბიუჯეტიდან მათ უმეტესი წილი გზებს და საბავშვო ბაღებს მოახმარეს. ახლა კი მცხეთა მთიანეთში გადმოვინაცვლეთ, სადაც როგორც აღმოჩნდა გასულ წელს გამოყოფილი ბიუჯეტი თითქმის სრულად აითვისეს. განხორციელდა 55 ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელზეც 17 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. ყაზბეგში, თიანეთში, მცხეთასა და დუშეთში მთავარი აქცენტი გზების რეაბილიტაციაზე გაკეთდა, თუმცა განხორციელდა როგორც სკვერების რეაბილიტაცია, ისე წყლის სისტემების. ხარა, რომელიც ღვინის სამშობლოდ იწოდება, ჩვენს რეიტინგში 120 პროექტით არის წარმოდგენილი. მუნიციპალიტეტზე 2019 წელს 38.9 მილიონი ლარი გაიცა, აქედან 30 მილიონი მთლიანად გზების ინფრასტრუქტურას მოხმარდა, დანარჩენი კი დაიხარჯა წყალმომარაგებაზე, საბავშვო ბაღებზე და სპორტულ ინფრასტრუქტურაზე, ასე რომ გამოდის, რომ კახეთს მხოლოდ 129,000 ლარი დარჩა ასათვისებელი.
მოკლედ ფაქტია მუნიციპალიტეტებისთვის გასულ 2019 წელს გამოყოფილი იყო საერთო ჯამში თუ სწორად მახსოვს 270 მილიონი ლარი. ასია და აქედან 268 მილიონ 615,000-ის ათვისებაც მოხერხდა. ნუ ფაქტი ერთია და ჩვენი სიუჟეტიდანაც ჩანს, რომ მუნიციპალიტეტმა საუკეთესოდ იმუშავეს და სრულად მოახერხეს თანხის ათვისება. კი, მაგრამ რაც შეეხება პროექტების ხარისხს, ამისთვის მთელი წელი გვაქვს და BMG ამისთვის არსებობს, რომ მონიტორინგს უკვე პერიოდულად განვახორციელებთ. ჩვენ ბეკოს მონიტორინგი განვახორციელებთ. ბეკო მოდი ჩვენთან. გართულია არ? ბეკო არ აინტერესებს და რა აქ. ბეკო არ არის ხარ, ბეკეტა რატო? კაი არა, ბოლოში მივხვდნენ რომ თხარის. ჩვენ კი სხვა სიახლეებით უნდა გავაგრძელოთ საქმიანი დილის ეთერი. ინფექციური პათოლოგიის, შიდსისა და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკულ ცენტრში გადმოყვანილ ბავშვებს კორონავირუსი არ დაუდგინდათ. აღარც ვიცი ასთიამები გიხარია თუ არა მაყურებლებს, ისეთი რეაქციებია ხოლმე ამ ამბავთან დაკავშირებით და უწყინარ დაცემნებაზე ჯანმრთელი ადამიანების მიერ როგორი განაჩენი დგება. სამეცნიერო ცენტრის გენერალური დირექტორის თენგიზ ცერცოძის განცხადებით, ინფექციურ საავადმყოფოს ერთ-ერთმა ქართველმა მამაკაცმა მიმართა, რომელსაც მაღალი ტემპერატურა აღენიშნება და ის ბოქსირებულ განყოფილებაში მოთავსებული. ეს ბოლო ინფორმაცია იყო გუშინდელი დღის მონაცემებით. დღის განმავლობაში კი მივიღეთ დასტური, რომ თურქული თვითმფრინავით სავარაუდოდ უხანიდან საქართველოს მოქალაქეების ჩამოყვანა მოხდება. საგარეო საქმეთა სამინისტრომ დაგვიდასტურა, რომ თურქეთთან მიმდინარეობს აქტიური მუშაობა და მოქალაქეების ევაკუაციის საკითხზე იმედი გამოთქვეს, რომ ამ რეისით მოხდება მათი წამოყვანა უხანის პროვინციიდან. როგორც სააგენტო ანადოლუ ეჯენსი იუწყება, თურქული თვითმფრინავი ანკარას აეროპორტიდან უხანში მიფრინავს, სადაც კორონავირუსის ეპიცენტრი არის. გავრცელებული ინფორმაციით თვითმფრინავი 49 მგზავრს ჩამოიყვანს. სააგენტო წერს, რომ 49 მგზავრიდან 34 იქნება თურქი, 7 ქართველი და 7 აზერბაიჯანელი. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი სამირან გამყრელიძის განცხადებით კი უხანიდან საქართველოს მოქალაქეების გამოყვანა იქნება ნებაყოფლობითი. მისი თქმით, საქართველო ეგრეთ წოდებულ მწვანე ზონაში არის და საპანიკო არაფერი გვაქვს, თუმცა ამანვე აღნიშნა გუშინდელი პრესკონფერენციისას, რომ საჭიროების შემთხვევაში გამოყოფილია 4 ინფექციური საავადმყოფო ქვეყნის მასშტაბით. სწრაფი რეაგირებისათვის მიმდინარეობს საინფორმაციო კამპანია ყველა სასაზღვრო პუნქტზე და შესაბამისი ჰიგიენური ნორმების დაცვა აუცილებელია. ნუ მივეცემეთ პანიკას, ნუ მივეცემეთ აჟიოტაჟს. არაფერი განსაკუთრებული საქართველოში არ ხდება. კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ. ზედდება გრიპის სეზონის, ამიტომ გრიპის სიმპტომები მსგავსია იმ სიმპტომებისა, რომელსაც იწვევს ეს დაავადება, რომელიც საქართველოში არ გახლავთ, ხაზს უსვავ, თუმცა ქვეყანა მზადყოფნის რეჟიმშია, თუ გაჩნდა ამ ტიპის დაავადება ქვეყანაში და ინფექცია, მასზე იქნება დაუყოვნებელი პასუხი და რეაქცია. სამავადმყოფოები ამისთვის მზადყოფნაში არიან, ყველანაირი მედიკამენტური საშუალება არსებობს, რომ ამ ტიპის ადამიანებს სამედიცინო დახმარება გაეწიოთ. მოდა მობილიზება გუშინ პრემიერ-მინისტრმაც დაადასტურა. ეს თემა იყო ის პირველი საკითხი, რომელთაც გუშინდელი მთავრობის ხდომა გაიხსნა. ჯანდაცვის სისტემა დღეს სრულად არის მზად იმ შემთხვევაში, თუ საქართველოში გამოვლინდება მსგავსი ვირუსი, შესაბამისად და ეფექტურად უპასუხოს ამ გამოწვევას. ახალი ტიპის კორონავირუსის გამოვლენის შემთხვევები ამ დროისთვის სოფლიოს 17 ქვეყანაში ფიქსირდება. ახალი კორონავირუსი თავდაპირველად ჩინეთში, ქალაქ უხანში დაფიქსირდა. სწორედ უხანი ითვლება ვირუსის გავრცელების ეპიცენტრად, თუმცა ახლა მთელ ჩინეთზე არის ფაქტობრივად ეს ეპიდემია მოდებული. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია კორონავირუსის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის გლობალურ საფრთხედ აფასებს და გუშინდელი საგანგებო შეხვედრის შემდეგ ახლა ცნობილი, რომ ამ საფრთხის მასშტაბების შეფასებისას მთავარი ფაქტორი ჩინეთს მიღმა გავრცელების შემთხვევები არის. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის შეშფოთება იმაში მდგომარეობს, რომ ეპიდემია შესაძლოა გავრცელდეს უფრო სუსტი ჯანდაცვის სისტემის მქონე ქვეყნებში, როგორც მედია წერს. კორონავირუსი ჯანმრთელობისათვის საერთაშორისო რისკს წარმოადგენს, რომელიც მოითხოვს კოორდინირებულ საერთაშორისო რეაგირებას და მათივე ცნობით წინა შემთხვევაში გლობალურ საფრთხედ გამოცხადდა ებოლა, ზიკა და H1N1. ჩინეთში ბოლო მონაცემებით ახალი კორონავირუსის შედეგად 170 ადამიანია გარდაცვლილი. დაავადების 8100 შემთხვევა დაფიქსირებული და ეს არის ბოლო სტატისტიკა, რომელიც საერთაშორისო მედიის მხრიდან განახლდა. ახლა სხვა დანარჩენს უნდა გადავხედოთ, თვითონაც ამბები ნამდვილად ბევრი და საინტერესოა და ბიზნეს სიახლეების სკოლაში შემოგთავაზებთ. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ჯანდაცვის სისტემა სრულად არის მზად იმ შემთხვევაში, თუ გამოვლენილი შესაბამისი ვირუსის შემთხვევაში ეფექტური პასუხი ჰქონდეს ჯანდაცვის სისტემას. საინტერესოა, როგორ შეძლებს საქართველოს მთავრობა ვითარების
გაბალანსებას. ცხადია, საქართველოს ორი ღრმაწლოვანი პორტი არ სჭირდება. ეს უკვე ანაკლის განვითარების კონსორციუმის გენერალურმა დირექტორმა ლევან ახვლედიანმა EPM ტერმინალს ფოთის განცხადებასთან დაკავშირებით თქვა, რომლის თანახმადაც კომპანია იმედოვნებს, რომ ფოთში ახალი ღრმაწლოვანი პორტის ასაშენებლად საჭირო ყველა ნებართვას დროულად მიიღებს. EPM ტერმინალს ეკონომიკის სამინისტროსთვის ახალი ნებართვის მისაღებად ჯერ არ მიუმართავს. ეს ნათია თურნავამ გითხრა გუშინ. მინისტრი ამბობს, რომ მიმართვის შემდეგ ჩამოყალიბდება პროექტის მიმართ დამოკიდებულება, რამდენად იქნება დაცული პროცედურები და საერთოდ რას წარმოადგენს ეს პროექტი. გიორგი გახარიამ გუშინ დაადასტურა, რომ EPM ტერმინალსის წარმომადგენლებთან შეხვედრა დავოსში მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე ყოფნისას ჰქონდა. თუმცა გახარიამ კითხვაზე, რაზე შედგა საუბარი, პასუხი ჟურნალისტებს აღარ გასცა. ამ შეხვედრის შესახებ ინფორმაცია პრემიერის ადმინისტრაციას არ გაუვრცელებია არც ერთ იმ პლატფორმაზე თუ შეტყობინებისას, რომელსაც მედიას და საზოგადოებას უზიარებდა. ღრმაწლოვანი პორტის თემა არ ყოფილა ერთადერთი საკითხი დღის წესრიგში, არც ერთი საკითხი დღის წესრიგში არც გუშინდელ მთავრობის ხდომაზე, რომელიც სულ რაღაც 9 პუნქტისაგან შედგებოდა. რამდენიმე დღით ადრე კი ეკონომიკის და ინფრასტრუქტურის მინისტრებმა სხვადასხვა კომენტარებში დაადასტურეს ჟურნალისტებთან, რომ ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობისათვის საინვესტიციო ხელშეკრულების პროექტზე მუშაობა მიმდინარეობს და მისი განხილვა უახლოეს მომავალში მთავრობაზე მოხდებოდა. სავარაუდოდ ეს დრო გუშინდელი მთავრობის ხდომა არ ყოფილა. თუმცა ვიცით, რომ განახლებულ შეთავაზებაში მართველი გუნდი იმ წინადადებების გათვალისწინებას აპირებს, რასაც ინვესტორები ანაკლის კონსორციუმის პროექტში აქტიურად ჩართვის დროს ითხოვდნენ. ეკონომიკის მინისტრმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გუშინ თქვა, რომ ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკის სურვილს გამოთქვამს, რომ ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის პროექტზე ტენდერის გამოცხადების პროცესში იყოს ჩართული. თუმცა რა ზღულისხმობს ეს ჩართულობა, ამასთან დაკავშირებით ალბათ EBRD-სგან იქნება დამატებით განმარტებები. საქართველოს შავი ზღვის პირეთი და საპორტო ინფრასტრუქტურა მოითხოვს ნამდვილად განვითარებას. საქართველოს უკვე დიდი ხანია სჭირდება ღრმაწლოვანი პორტი და ამაზე მეტყველებს თუნდაც ბოლოდროინდელი ტვირთების სტატისტიკა, იმიტომ რომ დღევანდელი ჩვენი პორტები ვეღარ აუდიან გაზრდილ ტვირთებს, რაც ძალიან კარგია, მეტყველებს ჩვენი დერეფნის, ეგრეთ წოდებული შუა დერეფნის კონკურენტუნარიანობაზე და ჩვენი ლოგისტიკური პოლიტიკის ეფექტურობაზე. ეს ასე ვთქვათ, აუცილებელია ამ თვალსაზრისით, თუმცა ისევ და ისევ ჩვენი პრიორიტეტი რჩება ანაკლის პორტი. თქვენ იცით, რომ ჩვენი კოლეგები ინფრასტრუქტურის სამინისტრო ამზადებს ხელახალ ტენდერს, ასევე ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკმა რამდენადაც ვიცი გამოთქვა სურვილი, რომ ეს ტენდერი მათი ეგიდით ჩატარდეს და თავიდანვე მიიღონ მონაწილეობა მის მომზადებაში და ჩვენ ამ პროცესში მონაწილეობთ. ნათია თურნავამ გუშინ ასევე გამოეხმაურა ანაკლის განვითარების კონსორციუმის მიერ გაკეთებულ განცხადებასაც ამ თემასთან დაკავშირებით. ის მინდა განცხადება ანაკლის ყოფილი ინვესტორების მხრიდან გაკეთებული, ესე იგი ანაკლია ADS კონსორციუმის მხრიდან, რომ თითქოს და საქართველოს არ ჭირდება ერთზე მეტი ღრმაწლოვანი პორტი. ზოგადად ჩემთვის მათი განცხადება არ არის დამაჯერებელი, იმიტომ რომ მათ ის ერთიც ვერ ააშენეს, რომელიც მათ ევალებოდა. აქედან გამომდინარე, ამას განსაზღვრავს ბიზნესი, ჩვენ ველოდებით რა პროექტები იქნება წარმოდგენილი. განცხადება, რომლის მიხედვითაც საქართველოს ერთზე მეტი ღრმაწლოვანი პორტი არ სჭირდება, ლევან ახვლედიანს ეკუთვნის ანაკლის განვითარების კონსორციუმის გენერალურმა დირექტორმა EPM ტერმინალს ფოთის განცხადებასთან დაკავშირებით თქვა, რომ კომპანია იმედოვნებს, რომ ფოთში ახალი ღრმაწლოვანი პორტის ასაშენებლად საჭირო ყველა ნებართვას დროულად მიიღებენ, თუმცა ახვლედიანის შეფასებით მთავრობის ქმედებებიდან და პოზიციიდან გამომდინარე, კიდევ ერთხელ გამოჩნდება რეალური განწყობა ანაკლის პორტის პროექტის მიმართ. მე სიმართლე რომ გითხრათ არ მჯერა ბოლომდე EPM ტერმინალის განცხადებების, ჩემი პოზიცია თუ გაინტერესებთ პირადი, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა დაველოდოთ მოვლენებს, კიდევ ერთხელ უნდა დაველოდოთ თავრობის აი ამ ბალანსის თამაშს, როგორ შეძლებს ამ გამოცემას თავი გაართვას და ვნახოთ ეს კიდევ ერთხელ გამოაჩენს მათ რეალურ სახეს და რეალურ დამოკიდებულებას ამ პროექტის მიმართ. EPM ტერმინალს ფოთმა 28 იანვარს გაავრცელა განცხადება, რომელშიც აღნიშნულია, რომ EPM ტერმინალს ფოთი აგრძელებს ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობის პროექტზე აქტიურ მუშაობას. მათივე ინფორმაციით, კომპანია მზად არის პროექტში 250 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩადოს და მის განხორციელებაში მთავრობის მხარდაჭერას ელოდება. ამავე დროს ნათია თურნავამ თქვა, რომ მთავრობისათვის ცნობილია კომპანია EPM ტერმინალსის სურვილი ფოთის პორტის გაფართოებაზე, თუმცა მათ მთავრობისათვის ოფიციალურად ჯერ არ მიუმართავთ. EPM ტერმინალს ის მხრიდან მიმართვიანობას უარყოფს ვიცე-პრემიერი მაია სქიტიშვილიც.
ჩვენთვის ისევე როგორც მთლიანი საზოგადოებისთვის ცნობილია მათი სურვილი, რომ განახორციელონ ახალი პორტის პროექტი იქვე მოქმედი პორტის მიმდებარე ტერიტორიაზე, ანუ იგივე ფლოტის პორტის გაფართოების და დაღრმავების პროექტი. ჯერჯერობით ოფიციალურად მათ ამ პროცესის განახლების თაობაზე ჩვენთვის არ მოუმართავთ, თუ კი მოგმართავენ ჩვენ უფრო დეტალურად ესე იგი გავეცნობით, რამდენად დაცულია ყველა პროცედურა და რას წარმოადგენს ეს პროექტი. არაერთხელ გვაქვს მოსმენილი გეგმები გაფართოებასთან დაკავშირებით, ფლოტის პორტის გაფართოებასთან დაკავშირებით და შესაბამისად ალბათ პირველ რიგში ასევე ჯერ ამ კომპანიების გეგმები უნდა მოვისმინოთ, იცით რომ ეს არის კომერციული ინვესტორი, რომელსაც ეკუთვნის ფლოტის პორტი, შესაბამისად მათი გაფართოების სურვილის შემთხვევაში მათ პირველ რიგში ჯერ უნდა წარადგინონ გეგმები, უნდა ქონდეთ კომუნიკაცია ეკონომიკის სამინისტროსთან და ასევე მხოლოდ ამის შემდეგ შევძლებთ ჩვენ შეფასებას. დავოსში ბევრი შეხვედრები მქონდა ბიზნეს წარმომადგენლებთან, მათ შორის APM-ის ტერმინალის ხელმძღვანელობასთან. შეხვედრა მთავრობის წევრებსა და ანაკლის კონსორციუმის წარმომადგენლებს შორისაც უნდა შედგეს. ის ინფორმაცია BMG-ს ლევან ახვლედიანმა დაუდასტურა, თუმცა როდისთვის იგეგმება ეს შეხვედრა, რაზე უნდა ისაუბრონ მხარეებმა და რა შეიძლება იყოს შედეგი, ეს უცნობია. კონსორციუმის მხრიდან რამდენიმე დღის წინ გამოითქვა იმედი, რომ კომუნიკაცია მმართველ გუნდთან მათ შორის შეწყვეტილი ხელშეკრულების მიუხედავად მოლაპარაკებით დასრულდებოდა და კონსორციუმი ღმერთწლოვანი პორტის მშენებლობას შეძლებდა. თუმცა მაიაც კიტიშვილმა მალევე უარყო ამ შეწყვეტილი ხელშეკრულებით დამდგარი რეალობის შემოbrunების შანსების არსებობა. გუშინ ჟურნალისტების კითხვაზე საპასუხო და არის თუ არა შესაძლებელი, რომ საარბიტრაჟო დავა კონსორციუმმა ქვეყანასთან თავიდან აერიდოს, ამაზე უკვე რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრმა განაცხადა, რომ კონკრეტული პასუხის გაცემის შესაძლებლობა შეხვედრის შემდეგ ექნება. საქართველოს მთავრობასა და ანაკლის განვითარების კონსორციუმს შორის არსებული ხელშეკრულების თანახმად განსაზღვრულია 60-დღიანი ვადა, რომლის ფარგლებშიც შიდა მოლაპარაკებები შეიძლება გაგრძელდეს. 60-დღიანი ვადის გასვლის შემდგომ კი თუ ამ ვადაში არ შეიცვალა ვითარება, ანაკლის განვითარების კონსორციუმი არბიტრაჟს მიმართავს. მხარეთა შორის გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით საქმის განხილვა ჟენევის არბიტრაჟში უნდა მოხდეს. ამ დროისთვის ანაკლის განვითარების კონსორციუმს პორტის პროექტზე 74 მილიონი დოლარი აქვს დახარჯული. კონსორციუმთან ჯერ შეხვედრა არ ქონია, მივიღეთ კონსორციუმისგან შეტყობინება იმასთან დაკავშირებით, რომ არ ეთანხმებია მთავრობის პოზიციას, ეს არის უკვე წინა საარბიტრაჟო პროცესი პრაქტიკულად, შესაბამისად უკვე იუსტიციის სამინისტრო იქნება ამ პროცესში უკვე აქტიურად ჩართული. ჩვენ პირველ რიგში უნდა მოვისმინოთ ანაკლის განვითარების კონსორციუმის კონკრეტული წინადადებები, თუ რაში ხედავს უშუალოდ ანაკლის განვითარების კონსორციუმი რესურსს და მათ შორის რა შეთავაზება აქვს უშუალოდ ანაკლის განვითარების კონსორციუმს, რეალური შეთავაზება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება ავწდეთ იმ საარბიტრაჟო პროცესს, რომელიც ასევე ანაკლის განვითარების კონსორციუმის სურვილით. მთავრობის ხდომიდან ამბებს მიუბრუნდებით, არასამთავრობო ორგანიზაციებმა კი ამასობაში საგანგებო განცხადება გაავრცელეს, რომელშიც აღნიშნულია, რომ მათ ჩაატარეს ექსპერიმენტი, რომელმაც დაადასტურა, რომ რიგ შემთხვევებში ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერები არ მუშაობს. ფაქტი გვიტოვებს საფუძვლიან ეჭვს, რომ კამერების მიერ შესაძლო არ ხდება სრულფასოვანი რეაგირება, აღნიშნავენ არასამთავრობო ორგანიზაციები და მათივე ინფორმაციით, ბოლო თვეების განმავლობაში ინსპექტირების ცენტრებში მომხმარებელთა მიმართვიანობამ თითქმის 40%-ით იკლო. კამერების გაუმართავობა შემაშფოთებელ ფაქტად რჩება, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც მხოლოდ 2019 წელს 500-მდე მოქალაქე დაიღუპა საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების დროს, ხოლო 8000-მდე დაშავდა და დასახით ჭრდა, აღნიშნულია განცხადებაში. ოფიციალური დეკლარირებული მონაცემებით საქართველოში 2019 წელს 10749 სამშენებლო ნებართვა გაიცა, რაც წინა წელთან შედარებით 5.3%-ით მეტია. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით ნებართვების 71.1%-ი ქვეყნის 3 რეგიონზე მოდის. ჩასატარებელი სამშენებლო სამუშაოების 48.8%-ი თბილისზე, 11.7%-ი აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაზე და 10.6%-ი ქვემო ქართლის რეგიონზე. 2019 წელს ნებართვები გაიცა მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსების, სასტუმროების, სავაჭრო ობიექტების, სამრეწველო საწარმოების, სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების ობიექტების და სხვა შენობა-ნაგებობების მშენებლობებზე.
საქსათმა ახალ სამომხმარებლო კალათში სურსათის წილი გაზარდა, თამბაქოსი კი შეამცირა. საქართველოში ინფლაციის გამოთვლა 305 სხვადასხვა დასახელების პროდუქტისა და მომსახურების ფასის შესწავლით ხდება. თითოეულ პროდუქტსა და მომსახურებას სამომხმარებლო კალათში შესაბამისი წილი აქვს მინიჭებული, კოეფიციენტები კი განსხვავდება იმის მიხედვით, თუ რამდენად მნიშვნელოვნად არის აღნიშნული პროდუქტი მოსახლეობის სამომხმარებლო კალათაში. მაგალითად, სურსათის კალათაში გაცილებით დიდი წილი უჭირავს ვიდრე კომუნიკაციებს, რადგან მოსახლეობის დანახარჯების სტრუქტურაში სურსათის წილი კომუნიკაციაზე საგრძნობლად მეტია. საქსათმა 2020 წლის სამომხმარებლო კალათა გამოაქვეყნა და ამ დოკუმენტის მიხედვით სამომხმარებლო კალათაში 2019 წელს არსებულ კალათთან შედარებით მაგალითად გაზრდილი არის სურსათის წილი. კერძოდ 2019 წელს სურსათის ჯგუფზე მოდიოდა 30.8% და 2020-ის მეთოდოლოგიის მიხედვით ამ ჯგუფს 31.3% უკავია. შესაბამისად მეთოდოლოგიური ცვლილების შედეგად ამ ჯგუფის შეფასების ცვლილება უფრო მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე, ვიდრე ეს 2019-ში იყო. TBC ლიზინგმა ნიდერლანდების განვითარების საფინანსო კომპანიისაგან 10 მილიონი დოლარის ფინანსური რესურსი მოიზიდა, რომელსაც მცირე და საშუალო ზომის ბიზნესების დასაფინანსებლად გამოიყენებს. თანამშრომლობის მიზანია აქტივების პირდაპირ დაფინანსების გზით მცირე და საშუალო ბიზნესებისათვის ლიზინგზე, როგორც ფინანსირების ალტერნატიულ საშუალებაზე წვდომის გაზრდა. რესურსის 30% მიმართული იქნება ენერგოეფექტური და განახლებადი ენერგიის პროექტების დასაფინანსებლად. ნიდერლანდების განვითარების საფინანსო კომპანია FMO ჰოლანდიის უმსხვილესი განვითარების ბანკი გახლავთ, რომლის აქციონერებსაც ნიდერლანდების სახელმწიფო და სხვა ჰოლანდიური კომერციული ბანკები წარმოადგენენ. ჩვენთვის დიდი პატივი არის FMO-სთან, რომელიც არის ჰოლანდიის განვითარების ბანკი, ფაქტიურად არის ძალიან დიდი ინვესტიცია საქართველოში ჩადებული, როგორც ვთქვათ MSM მიმართულებით, ასევე სხვა სფეროების დაფინანსებაში. შესაბამისად დიდი პატივი არის, რომ ლიზინგის მიმართულებით, ჩვენი კომპანია იქნა შერჩეული პირველი, რომელიც დაფინანსდება მათი მხრიდან და საშუალება გვექნება 30 მილიონი ლარის ეკვივალენტი სხვადასხვა მულტისავალუტო საკრედიტო ხაზის ამოღების, რომლის 30% უნდა ითქვას, მოხმარდება მწვანე პროექტების, იგივენაირი ენერგოეფექტური პროექტების დაფინანსებას, რაც ჩვენი ასე ვთქვათ პასუხისმგებლობიანი დაფინანსების კიდევ ერთი გადადგმული ნაბიჯი იქნება. მრავალი წლის განმავლობაში TBC ბანკმა ყველას დაგვანახა, რომ ის წამყვანი და სანდო მხარდამჭერია მცირე და საშუალო ბიზნესისა, რომელიც საქართველოს ეკონომიკის საყრდენს წარმოადგენს. ეს გარიგება TBC ბანკის შვილობილ კომპანიასთან, TBC ლიზინგთან თანხმდრაშია. FMO-ს ამბიციურ მიზნებთან განახორციელოს ენერგოეფექტური ტრანზაქციები. ამ სესხით ჩვენ მიზნად ვისახავთ გავაძლიეროთ TBC ლიზინგი და მხარი დაუჭიროთ მას, გახდეს წამყვანი სალიზინგო კომპანია მწვანე პროექტების დაფინანსების კუთხით. გადატვირთული სასამართლოს ფონზე ბიზნესი მედიაციისა და არბიტრაჟის შესაძლებლობას და ოპერატესობას აქტიურად განიხილავს. ჩვენ კი ამ თემაზე საუბარი უკვე რეკლამის შემდეგ უნდა გავაგრძელოთ. ივარ ჭყონია, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე და გიორგი ცერცვაძე, EBA მედიაციისა და არბიტრაჟის ცენტრის დამფუძნებელი შემოგვიერთებიან სტუდიაში. EBA მედიაციისა და არბიტრაჟის ცენტრმა დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციამ და საქართველოს მედიატორთა ასოციაციამ ბიზნესისთვის შეხვედრა გამართა. ამ შეხვედრის მიზანი მათთვის მედიაციასა და არბიტრაჟის შესახებ ინფორმაციის მიწოდება იყო. დეტალებს თათია ჩაფიჩაძე მოგვიყვება და შემდეგ უკვე ამ თემაზე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. მედიაცია და არბიტრაჟი ბიზნესისთვის. ამ სახელწოდებით დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციამ წევრი კომპანიებისთვის სამუშაო შეხვედრა გამართა. შეხვედრა EBA მედიაციისა და არბიტრაჟის ცენტრისა და საქართველოს მედიატორთა ასოციაციის დახმარებით გაიმართა, სადაც სასამართლოს გვერდის სავლით დავების განხილვის შესაძლებლობებზე იყო საუბარი. სასამართლო დავები მოგეხსენებათ, რომ არის ერთ-ერთი მტკივნეული ბიზნესისთვის და განსაკუთრებით ჩვენი სფეროსთვის, რომელსაც დისტრიბუცია ქვია, დროში გაწელილი პროცესები, საკმაოდ დიდ ზიანს აყენებს სადისტრიბუციო კომპანიებს. ამიტომ ვფიქრობ, რომ მედიაცია და არბიტრაჟი არის ერთ-ერთი გამოსავალი უპირველეს ყოვლისა, რომელიც სასამართლოებს განტვირთავს, შემდეგ უკვე თვითონ ამ პროცესებს საკმაოდ დააჩქარებს და რაც თავარია იქნება სწრაფი და ხარისხიანი, ორიენტირებული შედეგის დროულად დადგომაზე, რომელიც ორივე მხარისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი.
სწრაფი და ეფექტური გადაწყვეტის მიუხედავად მხარეები აცხადებენ, რომ საქართველოში ბიზნესის ცნობიერება ამ მხრივ საკმაოდ დაბალია. სახელმწიფოს ჩართულობა ინფორმაციის მიწოდების პროცესში კი უმნიშვნელოვანესია. როდესაც ევროპული ბიზნეს ასოციაცია დაფუძნდა, ჩვენ შევისწავლეთ ქართული ბაზარი, რა იყო მთავარი გამოწვევა ბიზნესისთვის და ნომერ პირველ პრობლემად ყოველთვის სახელდებოდა სასამართლო დავები. ჩვენ შევისწავლეთ ევროპული პრაქტიკა, რას თავაზობდნენ ბიზნეს ასოციაციები და სავაჭრო პალატები ამ დროს ბიზნესს. და ეს იყო სწორედ მედიაცია, რისი შეთავაზებაც ჩვენ შეგვეძლო. ამიტომ გადავწყვეტეთ დაგვეფუძნებინა მედიაცია და არბიტრაჟის ცენტრი. თავდაპირველად კანონიც არ არსებობდა საქართველოში, როდესაც ჩვენ ეს ცენტრი დავაფუძნეთ, თუმცა წელს მიღებული იქნა კანონი, რომელიც დამატებით აძლევს შესაძლებლობას ქართულ ბიზნესს ისარგებლოს მედიაციით. შეხვედრას ბიზნეს ომბუდსმენიც ესწრებოდა. მიხეილ დაუშვილი აცხადებს, რომ ალტერნატივების არსებობა დავების სიმრავლიდან გამომდინარე აუცილებელია და ეს ქვეყანაში ინვესტიციების შემოსვლას შეუწყობს ხელს. ბიზნესისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ალტერნატიული დავის გადაწყვეტის მექანიზმების განვითარება, როგორც არის არბიტრაჟი, მედიაცია და შესაბამისად გჯერა, რომ და სრულად ვუჭერთ მხარს ამ მხრივ გადადგმულ თითოეულ ნაბიჯს და ჩვენ გჯერა, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის საინვესტიციო კლიმატის გაუმჯობესებისთვის და მეტი ბიზნესის მოსაზიდად საქართველოში და მეტი ინვესტიციის. შეხვედრაზე დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციასა და მედიაციასა და არბიტრაჟის ცენტრ შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმიც გაფორმდა, რომელიც ბიზნეს ასოციაციის წევრებისთვის უფასო კონსულტაციას გულისხმობს. თემაზე საუბარს უკვე სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ. თევაჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე და გიორგი ცერცვაძე IBA მედიაციისა და არბიტრაჟის ცენტრის დაფუძნებელი შემოგვიერთდნენ სტუდიაში. მადლობა ასე. იმ ფონზე რომ ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრე გაატვირთული სასამართლოს პრობლემატურობაზე, იმ ფონზე რომ ბიზნესებს შორის და განსაკუთრებით დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციაში შემოვალ ბიზნესებთან არის ძალიან ბევრი მოუგვარებელი საკითხი. ამ თემის მნიშვნელობა ეხლა რატომ გახდა აქტუალური, ახლა რატომ არის ეს საკითხი წამოწეული, პირველ რიგში ამით მინდა დავიწყო, იმიტომ რომ ასოციაციასაც ჰქონდა ამ თემაზე რამდენიმე დღის წინ ასევე შეხვედრა მოსამართლეებთან, გააქტუალურება ამ სფეროში რამ გამოიწვია საკითხის. ერთი არის, რომ გადატვირთული არის, მეორეა რამდენად ეფექტურია, იმიტომ რომ ცნობიერება მოსამართლეების ბიზნეს დავების განხილვის რიგ შემთხვევაში არის ნულს ქვევით და ზოგადად არც წარმოუდგენია და ალბათ ის, რომ კიდევ ერთხელ მინდა განვმარტო აქედან მოსამართლეებს, რომ რასაც იღებენ შემოსავალს, ხელფასს რასაც იღებენ, ისიც ჩვენი მხრიდან არის დაფინანსებული. კვლავ მაინც ის რო იცოდე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის დავების სწორად გადაწყვეტა და ეფექტურად და სწრაფად გადაწყვეტა. ნუ ხა რაც შეეხება ამ თემის გააქტიურებას, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაცია გახლავთ ეკონომიკის სამინისტროსთან არსებულ საბჭოს წევრი, სადაც დეკემბერში ბოლოს ხდომაზე ბატონი მიხეილ სარჯველაძე წარსდგა და წარმოადგინა პრეზენტაცია მედიაციასთან დაკავშირებით. 2020 წელს აპირებენ საკმაოდ აქტიურად ჩაერთონ მედიაციის კუთხით. იქამდე გიორგისთან არაერთხელ ჰქონდა შეხვედრა, ჩვენ უკვე რამოდენიმე წელი აქტიურად თანამშრომლობთ. ჭიდრო ურთიერთობა გვაქვს და გიორგის მხრიდანაც ვიცოდი, რომ მედიაცია იქნებოდა ერთ-ერთი საკმაოდ სერიოზული ალტერნატივა ბიზნეს დავების გადაწყვეტის, რომელიც თქვა ხელში უწყობდა იმას, რომ სასამართლო ერთის მხრივ განტვირთულიყო, ну ესეთი ზოგადად ის ვიხმაროთ ეს, რომ განტვირთულიყო და ბიზნეს დავები ეფექტურად და სწრაფად დასრულებულიყო. სწორედ ამიტომ ჩავთვალე საჭიროდ, რომ პირველი ღონისძიება, რომელიც ასოციაციის წევრებისთვის უნდა ყოფილიყო, თხოვეთ ბატონ გიორგის დაგვიხვდა შვენიერი ადგილი, სადაც მომავალში მოხდება დავების გადაწყვეტა, როგორც ბატონმა გიორგი მაგვიხსნა და აუხსენით დეტალურად თუ რას ნიშნავს მედიაცია, ну არბიტრაჟთან დაკავშირებით ჩვენ არაერთი შეხვედრა გვქონია და ვიცით რომ არბიტრაჟი არის ძალიან კარგი, თუმცა აქ ორივე მხარის ზაობა თუ არ იქნა და თუ ხელშეკრულებაში უშუალოდ არბიტრაჟი არ ჩაიდო ორი მხარის მიერ არჩეული, ხო არ ვთქვი ბატონო გიორგი, არის სხვა შემთხვევაში შეუძლებელია და ну სამწუხაროდ მინდა აქვე ხაზი გაუსვა, რომ არაერთი შეთავაზებისა არბიტრაჟზე თითქმის ყველა შემთხვევაში მეორე მხარე უარს აცხადებს, იმიტომ რომ ყოველთვის ურჩევნიათ დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე პროცესები გრძელვადიანი იყოს, იმიტომ რომ გაცილებით უფრო მოგებიან პოზიციაში არის ჩვენი მეორე მხარე. კონკრეტულ შემთხვევაში რატომ არ არის პოპულარული, რატომ არ იდებენ თავს ბიზნესები
ბიზნესებზე რომელსაც დროზე პირდაპირ მნიშვნელობით ფულია, რომელსაც გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს დროსა და სივრცეში ადეკვატურ რეალურ გადაწყვეტილებებს, ამ შეხვედრების მიღმაც შესაძლებელი არის, ხო? იყო აქამდეც, რომ მედიაციის იქნება თუ არბიტრაჟის საშუალებით დავების გადაწყვეტა მომხდარიყო. რატომ არ არის ასე აქტიურად გამოყენებადი და რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ მეტი ინფორმაცია ჰქონდეს, მათ შორის იგივე კერძო სექტორის წარმომადგენლობას იმისათვის, რომ მათ უკეთესი შედეგები მიიღონ ამა თუ იმ საკითხებზე ამ ფორმით დავების გადაწყვეტისა. ძალიან კარგი კითხვაა, დიდი მადლობა. პრინციპში ეს არის მთავარი კითხვა არბიტრაჟთან და მედიაციასთან მიმართებაში. მე ორ ნაწილად გავყოფი, ორ საფეხურად, რომელსაც ჩვენ გავდივართ, როცა კომპანიებს თავაზობთ ამ სერვისს. პირველი ეს არის ნდობა. სასამართლო იცის ყველა. სასამართლო არის ტრადიციული ფორმა დავის გადაწყვეტის სახელმწიფოს მიერ უფლებამოსილი კონსტიტუციით გაწერილი და გათვალისწინებული. ივამ ახსენა შეთანხმება, სასამართლოში წასვლისას შეთანხმება არ გჭირდებათ. მეორე მხარესთან კომუნიკაცია საერთოდ არ გჭირდებათ, ისე შეგიძლიათ მიიღოთ გადაწყვეტილება. მედიაციაში და არბიტრაჟში ეს არ გამოდის. აუცილებელია გარკვეული კომუნიკაცია მხარეებთან და რაც ყველაზე მთავარია, მხარეების ინფორმირებულობა, რომელიც შემდგომ უკვე იწვევს ნდობას. თუ ნდობა გაჩნდა, შემდგომში უკვე ჩნდება მეორე ეტაპად, ასე ვთქვათ, რომ ვივარაუდოთ და მოვიაზროთ, კითხვები უშუალოდ პროცესის მიმართ. და ესეც გამომდინარეობს იქიდან, რომ ადამიანები უბრალოდ არ არიან ინფორმირებული და მე მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ესეთი დახვეწილი და წარმატებული ბიზნესები, რომლებსაც აწყობილი აქვთ თავიანთი, ასე ვთქვათ, ბიზნეს ოპერირება საკმაოდ მაღალ დონეზე და ამ ხალხს აშკარად აქვს ორგანიზების უნარი. ასეთი ადამიანებიც კი არ ფლობენ უბრალოდ ინფორმაციას ამ ინსტიტუტთან დაკავშირებით. ძალიან ხშირად ჩნდება ხოლმე კითხვები, რომ ეს საერთოდ შეიძლება, რასაც ახლა თქვენ გვიყვებით, ადამიანებს შოქს იწვევს ის, რომ შენ შეგიძლია სასამართლოში საერთოდ არ წახვიდე და მიიღო იგივე შედეგი, რასაც მიიღებდი სასამართლოში. მაგალითად, იმამაც ახსენა, რომ 2020 წლის 1 იანვრიდან მედიაციის შესახებ ახალი კანონი შევიდა ძალაში და ამ კანონის უმთავრესი, ასე ვთქვათ, პლუსი რაც არსებობს და დადებითი მხარე არის, რომ თქვენ შეგიძლიათ მედიაციის შედეგად მიღწეულ შეთანხმებაზე აიღოთ ისეთივე საახსოვლებო ფურცელი, როგორცაც აიღებდით უზენაეს სასამართლომდე რო ივლით და სამ ინსტანციას რომ მოივლით და ბევრ ფულს რო დახარჯავთ და ბევრ ნერვებს, აი იმ ფურცელს, რომლისთვისაც ამ ფულს და ნერვებს ხარჯავთ, აიღებთ მედიაციის შეთანხმების შედეგად, რომელიც შეიძლება გაგრძელდეს რამდენიმე საათი, საკანონმდებლო ბაზაც განახლებულია რეალურად დღეს სხვა რეალობის წინაშე ვართ ამ. კი ბატონო, პრინციპში ჩვენი გააქტიურებაც და ბიზნეს ასოციაციებთან ერთად ასეთი ღონისძიებების ორგანიზებაც ამით არის განპირობებული, იმიტომ რომ ეს ინსტიტუტი და აბსოლუტურად მართალია ივა, როდესაც ამბობს, რომ ჩვენ დიდი ხანია ამ თემაზე ველაპარაკებით სხვადასხვა ბიზნესებს და ასოციაციებს, უბრალოდ ყოველთვის არსებობდა სკეპტიციზმი. დღესაც არსებობს ეს სკეპტიციზმი. ინფორმირებულობა გააბართილებს თუ არა იმ უნდობლობას, რომელიც კიდევ ერთ ნაწილად ან თქვენ ორ მიმართულად მაშინ რა არის საჭირო იმისათვის, რომ ეს ორივე პუნქტი იყოს დაკმაყოფილებული. იქნებ თქვენც, ანუ ვინც წარმოადგენთ ამ შესაძლებლობას, არიყავით აქტიურები. ეს არის, თქვათ, თქვენთვის ერთ-ერთი გამოწვევა, რომ დღეს თქვენ იყოთ ინფორმაციის წყარო. აქტიურობაზე მე ვერ ვიტყოდი უშუალოდ ჩვენი ორგანიზაციის მიმართ, რომ ჩვენ არ ვართ აქტიურები, პირიქით შემიძლია გითხრათ, რომ ყოველ დღე რაღაცა ეს ვთქვათ, ესეთ ერთ-ერთმა ბიზნესმა ასეთი შედარებაც გამოიყენა, რომ ესენი სექტანტები ვით არიან, დადიან და მართლა ასე ვართ. ყოველ დღე დავდივართ, კარებიდან თუ გვაგდებენ, ფანჯრიდან შევდივართ და ვეუბნებით, რომ ხალხო, კარგია ეს და გამოიყენეთ. და თქვენთვისვეა კარგი და უყვებით ევროპულ და ამერიკულ წარმატებული ისტორიებს და ასე შემდეგ. მაგრამ ცუდი არის ის, რომ ჩვენ არ გვაქვს ჯერჯერობით ქართული წარმატებული ისტორია. გვაქვს რაღაც მცდელობები ამ წარმატებული ისტორიის, მაგრამ ის რომ უთხრათ, რომ აი კომპანია დამფუძნებელი, ვისაც თქვენ იცნობთ, დაურეკეთ და კითხეთ, ნახეთ რა მაგარია, არ გვაქვს ასეთი ისტორია. და მთავარი, რაზეც თქვენც ახსენეთ და გაუსვით ხაზე, არის ის, რომ რადგან ეს პროცესი კერძოა და ჩვენ კერძო სერვის პროვაიდერები ვართ, საქართველოა და ყოველთვის არსებობს კითხვები. მიუკერძოებლობასთან დაკავშირებით, ნეიტრალურობასთან დაკავშირებით, ხარისხთან დაკავშირებით, ყველას იცნობს ამ პატარაა ჩვენი ქვეყანა და აქედან გამომდინარე სულ არის ეს კითხვები, რომ როდესაც ხარ როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ, თქვათ მაგალითად დისტრიბუტორთა ასოციაციის ერთ-ერთი უმსხვილეს წევრს აქვს ამოსაღები რამდენიმე ასეული 1000 თქვათ ერთ-ერთი ქსელიდან. წარმოგიდგენთ ესეთი დავა და ამ დავაში ეს ხალხი მიდის კერძო სერვის პროვაიდერთან
და კერძო სერვის პროვაიდერი იწყებს ამ დავაზე მუშაობას, მოდი ესე დავარქვათ, იმიტომ რომ ჩვენ ცოტა ასე ვთქვათ, მიქსი გვაქვს პროცესის, მე დარბს ვთავაზობთ, ანუ მედიაცია პლუს არბიტრაჟი და ცოტა უფრო რთული სქემაა ეს და შორს წაგვიყვანს ამაზე საუბარი და ამ დროს ჩნდება კითხვები ლოგიკური, რომ ეს მედიატორი არის თუ არა მიუკერძოებელი. მეორე მხარის ქვისლის ბიძაშვილი ხომ არ არის. ხომ არ შეიმჩნეოდა ადრე ვთქვათ მასთან რაღაცა ლოიალურ ურთიერთობაში და ასე შემდეგ. ეს კითხვები შეიძლება ვთქვათ გასცე ამ კითხვებს პასუხი, მაგრამ ეჭვი ყოველთვის არსებობს. ჯერჯერობით ჩვენი კულტურა ყოველ შემთხვევაში არის ასეთი, რომ აუცილებლად უნდა იყოს. ხო, სულ არის ეს ეჭვი. რა თქმა უნდა, ამ ეჭვისგან არც სასამართლო არ არის დაზღვეული, მაგრამ ის არის მაინც მართლმსაჯულების ორგანო, ის მაინც ოფიციალურია და ასე. რომ მედიაციის ან არბიტრაჟის გამოყენების შემდეგ არ იქნება რომელიმე მხარეს სასამართლოში საკითხის დავის ფორმით გაგრძელების შესაძლებლობა, ხო? ეს არის თუ არა ერთგვარი გადაზღვევა თუნდაც ამ ეჭვის მქონე მხარეებისა. დიახ, ეს არის ნამდვილად არის, ანუ სასამართლოში პირველი კითხვა, რასაც ვამენ ხოლმე პრინციპში ბიზნესები არის, რომ მეორე მხარე მე ამ მედიაციის და არბიტრაჟის შედეგს სასამართლოში გაასაჩივრებს, ანუ მაინც თუ იქ უნდა მივიდე, მე მაშინ თქვენთან რაღაცო მოვიდე და ფული რატო გადავიხადო? აბსოლუტურად ლოგიკური კითხვაა. არსებობს, რა თქმა უნდა, სასამართლოს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვერავინ ვერ აუქცევს გვერდს, იმიტომ რომ ეს კონსტიტუციური მართლმსაჯულების ორგანოა, ცალკე წყაროა ხელისუფლების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე ის რომ ვიღაცას უთხრათ, რომ არსებობს პროცედურა, რომელიც აბსოლუტურად გამორიცხავს სასამართლოში წასვლას, ასეთი პროცედურა კერძო ვერ იარსებებს ფიზიკურად, არ შეიძლება რომ არსებობდეს, ეს არ იქნება უბრალოდ კონსტიტუციური. მაგრამ ეს გასაჩივრების მექანიზმები გახლავთ შეზღუდული, კანონით პირდაპირ გაწერილი და როგორც წესი ასეთი გასაჩივრებები პრაქტიკაში არ ხდება. ხა ჩვენ მედიაციას იქიდან გამომდინარე, რომ ეს ახალია, ეხლა ვიწყებთ და არბიტრაჟის სერვისი საკმაოდ დახვეწილი გვაქვს და წელიწადში მინდა გითხრათ, რომ ამდენიმე ასეული დავა იხილება ჩვენს ცენტრში. არბიტრაჟის წესით, ესე ვთქვათ და ამ შემთხვევაში უკვე ეს კითხვები აღარ ისმის. იმიტომ რომ ეს პროცესი აწყობილია, ასე ვთქვათ, სასამართლომაც კარგად იცის რა და როგორ ხდება, ჩვენც ვიცით ჩვენი საქმე და აქედან გამომდინარე საახსოვლებო ფურცლის გაცემა სასამართლოს მიერ ნაკლებად გვიანდება, ასე ვთქვათ. გასაგებ. იბა, რატომ არ იყო აქტიური თქვენი ასოციაციის წევრი კომპანიების მხრიდან უფრო მეტად ამ ფორმის გამოყენების, ვთქვათ, მცდელობები? თუ აქ დგას მეორე მხრიდან უნდობლობის და შეუთანხმებლობის საკითხი? როგორც აღნიშნეთ, რაც შეეხება მედიაციას, მედიაცია მაინც ახლე არის და ახალი დანერგილი არის და ზოგადად მედიაციასთან დაკავშირებით ზუსტად გუშინდელი შეხვედრიდან გამომდინარე დავიწყეთ საუბარი და ცნობიერების ამაღლება, რომ თუ რა არის მედიაცია. რაც შეეხება არბიტრაჟს, მინდა გითხრა, რომ ასოციაციის შექმნის, თქვათ, პირველივე პერიოდში, რაღაც რამოდენიმე თვეში მქონდა შეხვედრა არბიტრაჟთან დაკავშირებით, ზოგადად თუ რა არის არბიტრაჟი და რამდენად სასარგებლო არის არბიტრაჟის გამოყენება. ბატონი ბექა ყავდა ინჯია მაშინ ჩართული, რომელმაც გააკეთა პრეზენტაცია. თუმცა მოდით ისევ მივდივართ პირველი იქ რომ არბიტრაჟი ხელშეკრულებაში რო ჩაიდოს ორივე მხარის მზაობა ჭირდება, ეს ერთი მთავარი პირობა და სამწუხაროდ ვერ მივიღეთ ჩვენ სადისტრიბუციო კომპანიებმა რომ მეორე მხრიდან ყოფილიყო მზაობა, ამის ეს ერთი. ნუ მეორე ალბათ ის არის რომ სანდოობა, აი როგორც გიორგი აღნიშნა რომ ვიღაცის ნათესავია, ასე შემდეგ რომ რაღაცა ვიღაცა მიკერძოებული არ იყოს და ზოგადად რაღაც ისეთი кейსები არ არსებობს, რომელიც თქვათ ხელფეხს თავისუფლად გაუხსნიდა და იტყოდა ბიზნეს სექტორი რომ მოდით რა კარგი არის არბიტრაჟი და მხოლოდ არბიტრაჟის კუთხით წავიდეთ. ეს ინსტიტუტი ევროპაში ზოგადად ამერიკაში დანერგილია და საკმაოდ აქტიური არის, ფაქტურად სასამართლო სისტემა და არც ერთ ხელშეკრულებაში იგივე იმპორტიორ კომპანიებსაც კი თითქმის ყველას ხელშეკრულებაში სერიოზულ მსხვილ კომპანიებთან გვიდევს არბიტრაჟი. სასამართლო ეგეთი თემა არ დევს არის კერძო არბიტრაჟზე საუბარი, რა თქმა უნდა, საერთაშორისოზე. ამიტომ ამ კულტურასთან უნდა მივიდე და მე მაინც ვთვლი, რომ სახელმწიფოს ჩართულობა თუ იქნება უფრო აქტიური, იგივე იუსტიციის სამინისტროს მხრიდან უფრო აქტიური ჩართულობა თუ იქნება, რომ პოპულარიზაცია გაუწიოს. თუ რა არის იგივე მედიაცია, რა ცვლილებები შეიტანეს, თქვა რა დაინერგა 2020 წლიდან, რას გეგმავენ მომავალში, გაცილებით უფრო ეფექტური იქნება, იმიტომ რატო არის თქვა სასამართლო, რომ სასამართლოზე არის დარჩენილი, რომ სასამართლო ერთადერთი ინსტიტუტი, სადაც შეგიძლია თქვა მარტივად წახვიდე, წამოხვიდე, მაგრამ ყველა ვიცით სასამართლო რა არის და თუ რეალურად ბიზნეს სექტორს
ორივე მხარეს უნდა რომ თუ დავაწარმოიშვა ეფექტურად და დროულად გადაწყდეს, ერთადერთი გზა არის არბიტრაჟი, მაგრამ სამწუხაროდ ის ნახეთ სადმედარ კანონის არარსებობიდან გამომდინარე, რეგულაციის არარსებობა და კანონს არ დავარქვევ. ჩვენ სექტორში ძალიან თავისუფლად, როგორც თევზი წყალში, ისე გძნობს რიტეილ სექტორი თავს, როგორც უნდა, რასაც უნდა, იმას აკეთებს და ჩვენ რაღაც უფრო რთულ პოზიციაში ვართ. ამიტომ ყოველთვის გაწელილი პროცესები არის მათ ხარეს, ბურთი მათ მოედანზეა, რადგანაც მათ უჭირავთ ხელში თანხები ჩვენი და რაც უფრო დიდხანს გაიწელება პროცესი, მომგებიან პოზიციაში არიან, იმიტომ რომ ჩათვალეთ, რომ უპროცენტო სესხით შეუძლიათ რამოდენიმე მინიმუმ თვე და რამოდენიმე წელი ისარგებლონ და ნუ მე საბოლოო ჯამში მაინც რაღაც გადაწყვეტილებასთან და შეთანხმებასთან მივდივართ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრს კარგავს სადისტრიბუციო კომპანია. სამწუხარო რეალობა ეხლა რასაც საუბრობ, ამათ ძალიან კარგად მიხვდება როგორც სადისტრიბუციო კომპანიები, ისე რიტეილ სექტორი, ვინც ჩვენ დღეს გვისმენს. ეხლა უცხოთვის შეიძლება იყოს ეს არბიტრაჟის შედარებით პოპულარიზაციაში და შედარებით შემოსვლაში ბიზნეს სუბიექტების ურთიერთობაში ერთგვარად დათური არ გამოდის ამ შემთხვევაში. კარგი სამსახური გაწია ბიუროკრატიამ, გადატვირთულმა საქმეებმა სასამართლო სისტემაში, სამწუხაროდ მისადმი ნდობის ძალიან დამდაბლებამ რა უნდა გაკეთდეს მედიაციის მიმართულებით, საიმისოდ, იმიტომ რომ მედიაცია ესეთ პრეფერენციებით ვერ ისარგებლებს, ანუ ესეთ სამსახურს გარემოებები მას ვერ გაუწევენ. ეს საერთო ინსტიტუცია, საერთო შეგნება, საიმისოდ, რომ ის ნდობა, რითაც თქვენ დაიწყეთ საუბარი, შედარებით სწრაფად დადგეს შედეგად დროში. პრინციპში ეს გზა და ეს კითხვა, რომელიც თქვენ დასვით პირველად საქართველოში არ გაჩენილა და 10 წლის წინ, 15 წლის წინ ეს კითხვა იდგა დასავლეთ ევროპაში ძალიან აქტიურად, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატები გაცილებით წინ არის ამ კუთხით ევროპასთან შედარებით, ესე ვთქვათ. და მაშინ, როდესაც ეს კითხვა გაჩნდა ამ კითხვაზე პასუხიც, რომელიც მომდინარეობდა ძირითადად ამერიკული პრაქტიკისგან. არსებობს ესეთი ასე ვთქვათ, კონცეფცია მედიაციის განვითარების, რომელსაც პირობითად ეძახიან obligation to try. ანუ ვალდებულება რომ სცადოთ მედიაცია. ანუ აქ იგულისხმება ის რომ თქვენ მაგალითად იტალიაში დავარო წარმოგეშობათ თქვენ სარჩელს სასამართლო მანამ არ მიიღებს წარმოებაში სანამ თქვენ არ წარადგენთ დამადასტურებელ მტკიცებულებებს რომ თავარი რაც არის კეთილსინდისიერად სცადეთ მედიაციაში მოლაპარაკება და ეს არ გამოგივიდათ. ანუ ყველა ვალდებულია გაიაროს ეს ბარიერი. რა თქმა უნდა იქაც იყო ეს პრობლემები რაც ჩვენთანაც იქნება რომ წარმოვიდგინოთ რომ ესეთი ინსტიტუტი ვთქვათ ჩვენ შემოვიღეთ რა თქმა უნდა იყო ძალიან იურისტების ყველაზე მთავარი რაც არის ადვოკატების მხრიდან იყო ძალიან დიდი ზეწოლა რომ ეს არ არის იმიტომ რომ ადვოკატებმა ჩათვალეს რომ ის მეც ასე ვთქვათ ვეწევი სხვა საქმიანობებთან ერთად საადვოკატო საქმიანობასაც და მე ხშირად მომისმენია კოლეგებისგან რომ ცირა ეს იქნება ჩვენთვის ლუკმაპურის წართმევა ანუ თუ ყველაფერი იქ წავიდა მაშინ სასამართლოში ვიღაივლის თუ სასამართლოში არავინ აღარ ივლის მაშინ ჩვენ ფულს ვინ გადაგვიხდის ძალიან მარტივი ლოგიკაა რომელიც ჩნდება ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერ ქვეყანაში 40 წლის წინ გაჩნდა ამერიკაში 20 წლის წინ ევროპაში და დღეს არის ჩვენთან ამ კითხვასაც აქ რა თქმა უნდა პასუხი და შორს წაგვეყვანს ამ კითხვაზე პასუხი როგორ ასე ვთქვათ დაარწმუნეს ეს ხალხი რომ იქაც შეგიძლიათ თქვენ ფული იშოვოთ და იქაც არის ასე ვთქვათ თქვენთვის გარკვეული არ თუ არა სადმე ვალდებულებითი ხასიათის მატარებელი ანუ მედიაციური ურთიერთობების გავლა გასჯა მოხდება აქაც ასე ვთქვათ გარკვეული იმის ბალანსის დაცვა არის საჭირო, იმიტომ რომ მე როდესაც ვახსენე იტალიის მაგალითი, იქ ამ ყველაფერს თავის დროზე მოყვა საკონსტიტუციო სასამართლოში ამის გასაჩივრება. და იმდენად რთულად წარიმართა ეს პროცესი, რომ დღეს ძალიან გაუჭირდათ იმის შემდეგ იტალიელებს, რომ მოეტრიალებინათ ასე ვთქვათ ბიზნეს მედიაციის. ძალიან დიდი სიფრთხილეა აქ საჭირო. ისევ მე უფრო მეტად მჯერა კერძო ინიციატივების და მგონია რომ თუ კი ბიზნესი თვითონ გადაწყვეტს, ანუ იქნება მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, ფრთხილი, მაგრამ ამავე დროს აქტიურიც იმ მიმართულებით, რომ დანერგოს ეს სფერო და ცადოს მაინც. ჩვენ ძირითადად რასაც ვთავაზობთ ხოლმე კომპანიებს არის რომ არ გადმოგცეთ ყველა დავა გადმოგვეცით რამდენიმე დატესტეთ, იქნებ მოგწონთ. მე შედეგები შევადაროთ, ნახოთ თქვათ როგორ არის რა მიიღეთ სასამართლოში და რა მიიღეთ ჩვენთან და ასე შემდეგ. ერთ საქმეზე დავის გადაწყვეტას არბიტრაჟის და მედიაციის არბიტრაჟის კუთხით ძალიან მარტივია ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ
ჩვენ გვაქვს ესეთი პრაქტიკა, რომ ძირითადად მხარეთა შეთანხმებაზე არის ხოლმე დამოკიდებული, რამდენი ხანი გაგრძელდება საარბიტრაჟო განხილვა. ჩვენი პრაქტიკა არის ესეთი, რომ ეს გრძელდება მაქსიმუმ 40-დან 90 დღემდე. და ამის შემდეგ შეგვიძლია ვივარაუდოთ 2-3 კვირიანი ვადა საახსოვლებო ფურცლის ასაღებად. ეს არის ისეთ არბიტრაჟის შემთხვევაში შეგიძლიათ ასე ვთქვათ, გაითვალისწინოთ. მედიაციასთან დაკავშირებით იქიდან გამომდინარე, რომ პრაქტიკა ძალიან ცოტაა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვეცადეთ რამდენიმე პროცესი მაგათ უფასოთაც შევთავაზეთ, რომ აი არ გადაიხადოთ არაფერი და მოდით გავაკეთოთ ეს და ვცადოთ იქნება მოგწონთ და მე გინდათ, რომ ამაში ფული გადაიხადოთ უკვე და არა გვაქვს ბევრი кейსი მედიაციის, გვაქვს რაღაცა რაოდენობა, მაგრამ ბევრი ნამდვილად არა და აქ რო გითხრათ, რომ არსებობს რაღაცა ვთქვათ, პრაქტიკა უკვე საქართველოში რამდენი ხანი დაჭირდება მედიაციის პროცესს, ასეთ რამე არ არსებობს. მედიაციის პროცესი შეიძლება დაჭირდეს 2 საათი, 2 კვირა ან 2 წელი. ამას ეს თვითონ ხარეებზე არის აბსოლუტურად დამოკიდებული. აქ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ისევ რაც არის, ანუ რამაც შეიძლება ისე პოპულარიზაცია რომ წამოწევს ხარ, როგორც მოგეხსენებათ, იურისტებთან ნებისმიერი ვიზიტი, დრო არის თანხებთან დაკავშირებული და ჩვენს მიერ გაფორმებულ მემორანდუმში წერია, რომ დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის წევრებისთვის ნებისმიერი კონსულტაცია იქნება უფასო და ვთვლი, რომ უნდა გამოიყენონ აუცილებლად ეს შანსი, რადგანაც მომავალში ნამდვილად ვერაულით გვერდს და როგორც ამერიკაში და ევროპაში, ისე ჩვენ ქვეყანაში შეიძლება ეს 1 წელიწადში არ მოხდეს, მაგრამ 3-4 წლის მერე ნამდვილად მაგ მიმართულებით მოგვიწევს წასვლამდე. ნუ სასამართლო უბრალოდ უკვე აბსურდია და ვთვლი, რომ რაღაცა სამარცხვინო თემატიკა იქნება და უნდა მივიდეთ იმ კულტურამდე, რომ ხელშეკრულებებში ჩადებული იყოს მედიაცია და კერძო არბიტრაჟი, რა ეფექტურად მოხდეს დავების დასრულება. სამწუხაროდ არ გვინდა, მაგრამ რიგ შემთხვევაში გვიწევს ხოლმე. თუმცა მე არბიტრაჟის მიმართულებით გარკვეულ პროგრესს ვხედავ. და ეს ფაქტია და სტატისტიკურად ასე რომ აქტიურად ვართ ჩართული როგორც ერთი მხარე, მე შემიძლია ჩემი სახელით და დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციით ვისაუბრო და რა თქმა უნდა მომავალში გაცილებით უფრო აქტიურად ვაპირებთ კიდე ჩართვას და რაღაც პრობლემები თუ იქნება პირდაპირ გვირჩევნე რომ მივმართოთ და კონსულტაცია გაგვიწიოთ თუ რა როგორ ანაირად და ნებისმიერი თუნდაც 1 ან 2 წარმატებული кейსი ჩათვალეთ, ეს იქნება უკვე რეკლამა თუ რამდენად სწორი მიმართულებით ვითარდება და რატოა საჭირო დაინერგოს მედიაცია და არბიტრაჟი. მიმართულებით, სადაც ყველაზე მოქნილად უნდა იყოს სისტემა საიმისოთ, რომ სწრაფად გადაწყდეს საკითხები და დავები შესაძლო შეთანხმებით მედიაციის სხვადასხვა საშუალებების გამოყენებით. უღრმესი მადლობა ივაჭყონიას, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელს მობრძანებისთვის. ვსტუმრობდა გიორგი ცერცვაძე ივაჭყონიას რუბრიკაში, იგი EBA მედიაციისა და არბიტრაჟის ცენტრის დამფუძნებელი გახლავთ, თავადაც ადვოკატია. გიორგი, მადლობა. დიდი მადლობა თქვენ და ბულტოს გისურვებთ. ჩვენ კი ვინასწრებთ შემდეგი თემისთვის, რომელსაც ანა წარმოგიდგენთ. და შემდეგი ბლოკისათვის როგორ შეიცვალა საზოგადოების აღქმა და კულტურა ბოლო 10 წლის განმავლობაში კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრი საქართველოს მოსახლეობის შეხედულებათა ტენდენციების კვლევის შედეგებს წარადგენს, რაც სრულებები და ტენდენციები აჩვენა ამ კვლევამ ბოლო 10 წლის ჭრილში. დავით სიჭინავა CRRC საქართველოს კვლევების უფროსი იქნება ჩვენი სტუმარი, ძალიან მალე დაგიბრუნდებათ.
საინვესტიციო ბანკი EIB საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო საავტომობილო გზების დეპარტამენტ საქართველოს სატრანსპორტო კომუნიკაციის პროექტის ტექნიკური დახმარების და კვლევის ფარგლებში გრანტის სახით 5.750.000 ევროს გამოუყოფს. მთავრობას სასარგებლო წიაღისეულის მიმართულებით 120 მილიონი ლარის ინვესტიციას ელოდება. ეკონომიკის სამინისტრო უახლოეს მომავალში 100 სერტიფიცირებული აუქციონის გამართვას აანონსებს სასარგებლო წიაღისეულის მიმართულებით. კომპანია ფრონტერასთან მიმდინარე დავაზე ნათია თურნავა აღნიშნავს, რომ საქართველოს გადაწყვეტილების გამოცხადების მოლოდინშია. ეკონომიკის მინისტრის თქმით, დავა საერთაშორისო არბიტრაჟში მაღალი რეპუტაციის მქონე საერთაშორისო და აღიარებულ ორგანოში მიმდინარეობს. საქსტატმა ახალ სამომხმარებლო კალათაში სურსათისა და თამბაქოს წილების შეცვალა. თამბაქოსა და ალკოჰოლური სასმელების ჯგუფს 2019 წლის სამომხმარებლო კალათით 6.6% ჰქონდა მინიჭებული, განახლებული მეთოდოლოგიით კი ამ ჯგუფის წილი 6.4%-ია. შესაბამისად, თამბაქოსა და ალკოჰოლური სასმელების ჯგუფში ფასების ცვლილებას ინფლაციის საბოლოო მაჩვენებელზე წელს შედარებით უფრო მცირე გავლენა ექნება, ვიდრე ეს 2019-ში იყო. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და დაცვის სოციალური სამინისტროს შრომის ინსპექცია საჯარო სამართლის იურიდიულ პირად უნდა გარდაიქმნას. შესაბამისი კანონპროექტი საქართველოს მთავრობის ხდომაზე იყო წარდგენილი და ის უახლოეს პერიოდში უკვე პარლამენტს გადაეგზავნება. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროსთან თანამშრომლობით ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტო საქართველოს სკოლებში 7 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების პროექტის განხორციელებას იწყებს. თბილისში ევროპის მოედანზე განთავსებული ეგრეთ წოდებული რიყის დოქები აუქციონზე გაიყიდება. ეკონომიკის სამინისტრომ საპრივატიზებო ნუსხაში რიყის დოქები პროექტი 100 საინვესტიციო შეთავაზებულ ბიზნეს ფარგლებში შეიტანა. ნათია თურნავას თქმით, ობიექტს გარკვეული მომზადება სჭირდება და საპრივატიზებო ნუსხაში შეტანა შესაბამისად მალე მოხდება. სამხარაული სახელობის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მიერ 95 მილიონ ლარად არის შეფასებული. ამ ობიექტის ღირებულება, როგორც თურნავა ამბობს, აქცენტი გამახვილდება ეგრეთ წოდებული რიყის დოქების კომერციულ და მიზანშეწონილ განვითარებაზე, თუმცა აუქციონი 95 მილიონით, რომელიც დაიწყება, არ განსაზღვრავს იმ პირობებს, რა დანიშნულება უნდა ჰქონდეს ინვესტორის მხრიდან მის მომავალში გამოყენებას. შეფასება, რომელიც გაკეთდა არსებული წესით, არის 95 მილიონი ლარი, რაც რა თქმა უნდა, მათ შორის დამოკიდებულია იმაზეც, რომ თავის დროზე საკმაოდ დიდი თანხა დაიხარჯა ამის აშენებაში. ჩვენ სწორედაც რომ ამ გამჭირვალე აუქციონის გზით შევძლებთ, რომ გავტესტოთ, რამდენად რელევანტურია ეს ფასი. ეს არის საკმაოდ ისეთი მიმზიდველი ადგილმდებარეობა, 15000 კვადრატული მეტრი მიწა, თუმცა რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი ობიექტი შეიძლება განთავსდეს, რადგან არსებობს თბილისის გენერალური განაშენიანების გეგმა, რომელიც ზღუდავს ამ ადგილზე გარკვეული ტიპის მშენებლობებს. შესაბამისად, აქცენტი გაკეთება თვითონ ამ რიყის დოქების კომერციულ და ასე ვთქვათ, მიზანშეწონილ გამოყენებაზე. ჩვენ ველოდებით ბიზნესიდან წინადადებებს. მე ვფიქრობ, რომ მომავალი კვირის დასაწყისიდან ჩვენ უკვე შევძლებთ ამ აუქციონის დაწყებას. რიყის დოქების აუქციონი მომავალ კვირას დაიწყება და საწყისი ფასი, როგორც მოვისმინეთ, 95 მილიონი ლარია. რამდენად იქნება ინტერესი ამ ინფრასტრუქტურის მიმართ, ეს გამოჩნდება. თბილისის მერი კახაკალაძე მაგალითად ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული რიყის დოქები ერთლარად ვერ გაიყიდა და საეჭვოა, რომ ის 95 მილიონად ვინმე მიყიდოს. მის თქმით, შენობაში 20 მილიონის სარემონტო სამუშაოებია ჩასატარებელი. პრივატიზების აქტიური ტალღა, რაც ეკონომიკის სამინისტრომ რამდენიმე ათეული ქონების ინვესტორებისათვის გამარტივებული ბიუროკრატიით წარდგენას გულისხმობს, წარმართა ნათია თურნავას შეფასებით წარმატებით მიმდინარეობს. პირველმა ეტაპმა ამ პროცესის გვაჩვენა, რომ საკმაოდ წარმატებული ინიციატივა არის. ამის დასტურად გეტყვით იმას, რომ უკვე 50 მილიონ ლარამდე შემოსავალი არის მიღებული სახელმწიფო ბიუჯეტებში ამ 100 შეთავაზება ბიზნესის პროგრამიდან, სახელმწიფო ქონების პრივატიზების გზით. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ სწორედ ამ პროექტის დაწყების მომენტიდან იმდენად მაღალი იყო ბიზნესის აქტივობა და ინტერესი, რომ ჩვენ გასული წელი პრივატიზების კუთხით ორმაგი გადაჭარბებით დავასრულეთ. ეკონომიკაში ყველა რესურსის ეფექტურად ჩაშვების არგუმენტით მთავრობა ახლო მომავალში სასარგებლო წიაღისეულის რესურსების პრივატიზების მიზნით ბიზნესს 100 ახალ პროექტს შესთავაზებს. პრემიერის განცხადებით, სასარგებლო წიაღისეულთან დაკავშირებით იგივე მიდგომა გატარდება, როგორც ეს პროექტის 100 საინვესტიციო შეთავაზება ბიზნეს შემთხვევაში მოხდა. თავად ეკონომიკის მინისტრი კი განმარტავს, რომ ახალი შეთავაზების ფარგლებში წიაღისეულის გადამუშავება ერთ-ერთი აუცილებელი ვალდებულება იქნება.
დღეს სახელმწიფო ახორციელებს რამოდენიმე ძალზედ სერიოზულ რეფორმას, რომლის ძირითადი მიზანი გახლავთ სასარგებლო წიაღისეულის ეფექტური მართვა და ასევე ეკოლოგიური სტანდარტების შესაბამისი დაცვა. სწორედ ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით ეკონომიკის სამინისტრო უახლოეს პერიოდში გამოიტანს 100 დამატებით პროექტს, რომელიც ნიშნავს სასარგებლო წიაღისეულის რესურსების პრივატიზებას, ბიზნესისთვის შეთავაზებას, წიაღისეულის გამჭვირვალე აუქციონი იქნება გამართული, იქნება იგივე გამჭვირვალობის დონე, იქნება აუცილებლად სიახლე ის, რომ ვალდებულებები გადამუშავების, წიაღის გადამუშავების, იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა არის, რომ ჩვენი წიაღისეული არა მხოლოდ მოპოვებულ იქნას და ამ ფორმით გადიოდეს მაგალითად ექსპორტზე, არამედ ძირითადი ღირებულება რჩებოდეს საქართველოში და ხდებოდეს არა მხოლოდ მოპოვება, არამედ გადამუშავება. აგროსასურსათო პროდუქტის სავაჭრო დეფიციტი ყოველწლიურად სულ უფრო მცირდება, ჩვენს დახლებზე კი უფრო მეტი ახალი ქართული პროდუქტი ჩნდება. ეს შეაჯამა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა 2019 წელი. გარდა ამისა, როგორც გარემოს დაცვითი მიმართულებით ლევან დავითაშვილმა აღნიშნა, ცოტა ხანში დასრულდება ძირითადი საკანონმდებლო ბაზების შემუშავების ეტაპი. გასული წლის შემაჯამებელი მოხსენებისას მინისტრმა სტუმრებს სახელმწიფო პროგრამებით შექმნილი საწარმოები გააცნო. ეს შეეხება გამოწვევებს, აქ უწყების პირველი პირის სოფლად მაცხოვრებელთა კეთილდღეობაზე ზრუნვას და დასაქმების ხელშეწყობას გამოყოფს. ლევან დავითაშვილმა მიმდინარე წელს დაგეგმილ რეფორმებზეც ისაუბრა გუშინდელი მოხსენებისას. გამოწვევები რა თქმა უნდა ძალიან ბევრი რჩება ჩვენს მიმართულებაში. ეს არის რა თქმა უნდა სოფლად ცხოვრების მოსახლეობის კეთილდღეობაზე ზრუნვა, შემოსავლების დასაქმება, ცხოვრების პირობების გაუმჯობესება. ეს გამოწვევა მრავალი წლის განმავლობაში სამწუხაროდ ჯერ კიდევ დაგვრჩება, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მძიმე მემკვიდრეობა გქონდა. სოფლის მეურნეობა ხდება მეტად პოპულარული, სასოფლო-სამეურნეო მიწებზე მოთხოვნა იზრდება და გაზრდილია ფასი. და ვფიქრობ, რომ ის რეფორმები, რომელიც დაწყებული არის, შეუქცევადი და მოიტანს ძალიან მნიშვნელოვან ხელშესახებ შედეგს. წლის დასაწყისში შემოვა მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების შესახებ ახალი კანონმდებლობა, რაც ფაქტიურად პრევენციას მოახდენს ნარჩენების წარმოქმნის და ძალიან ბევრი მიმართულებით ჩვენ სწორად მოახდენთ ნარჩენების მართვას და გარემოს დაცვისთვის ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია. რაც შეეხება გამოწვევებს, ერთ-ერთი საკითხი, რაზეც გასულ წელს რძის მწარმოებლებისგან აქტიური დისკუსია დაიწყო, ეს ირანული რძის იმპორტს შეეხება. განცხადები იმის შესახებ უნდა გახსოვდეთ, რომ ირანიდან შემოტანილი ნედლი რძე ქართულ მწარმოებლებს არაკონკურენტულ გარემოში აყენებს. ფერმერების გარკვეული ნაწილი ამ იმპორტირებული პროდუქტის ხარისხზე სვამდა ძირითადად კითხვებს. სწორედ მათ უპასუხა ლევან დავითაშვილმა გუშინდელი კომენტარისას. ფერმერების გულისხმობილი ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ჩვენ ამავე დროს პატივს ვცემთ თავისუფალ ეკონომიკურ ურთიერთობებს, პასუხისმგებლიან ეკონომიკურ ურთიერთობებს. თუ არის კონკრეტული დარღვევები, ბუნებრივია ეს უნდა აღიკვეთოს და არასამართლიანი კონკურენცია არ უნდა დაუშვათ და ამაზე პასუხისმგებელი ვართ. ხდება შესაბამისად, რამდენადაც ეს რძე იყო აქტუალური თემა, მუდმივი კონტროლი შემოსული პროდუქციის, რამდენად ის არის უსაფრთხო, არის შესაბამება კანონმდებლობას და ასე შემდეგ. ასე რომ სამინისტრო შემოსავლების სამსახურთან ერთად გააგრძელებს მონიტორინგს. სამინისტროს 2019 წლის საქმიანობის შემაჯამებელ ღონისძიებას ფერმერები და დარგის სპეციალისტებიც ესწრებოდნენ. რა თქმა უნდა, ძირითადი პრობლემური საკითხები მოვისმენთ მათგან, რაც დღეს აგროსექტორის განვითარებას აფერხებს და ნახოთ, როგორი არის მათი შეფასებები და პოზიციები. პირველი და მნიშვნელოვანი მე ვფიქრობ არის ის, რომ როდესაც პროექტები არსებობს როგორც დონორის, ისე სახელმწიფოს, ეს არ არის 100%-იანი გრანტი, ეს არის თანადაფინანსებით, ამიტომ ჩვენი ამოცანა არის, რომ ქვეყანაში არსებობდეს IAP კაპიტალი, ბანკებისთვის იყოს მიმზიდველი სოფლის მეურნეობა. ერთი პერიოდი იყო, მაგრამ იმ რეგულაციებმა ჩანაწერმა კონსტიტუციაში, შემდეგ უკვე სამომხმარებლო სესხის შეზღუდვამ ჩვენი ფერმერები ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩააყენა. მე ვფიქრობ, რომ ბიუროკრატიაც ერთ-ერთი დიდი გამომწვევი მიზეზია მათი შეფერხების, განვითარების. საჭიროა პრაქტიკული ზონის გამოცდილების შეძენა. აი ეს არის მთავარი, რაზეც უნდა იყოს სახელმწიფო აქცენტი და ჩემი აზრით სახელმწიფოს როცა ფულს ხარჯავს, ანუ ახდენს მაგალითად სუბსიდირებას 100% განაკვეთის, მას აქვს უფლება რომ განსაკუთრებული მოთხოვნები წაუყენოს თავად ფერმერებსაც კი, იქიდან გამომდინარე, რომ მათ უფრო მეტად გაზარდონ მოთხოვნა ისეთ სპეციალობებზე, რომლებსაც
თუნდაც მათი ფერმერ მეურნეობისთვის აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. ზეთისხილის დარგში საქართველო გახდა დღეს დღეობით მსოფლიო ზეთისხილის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა. ამ დარგშიც ძალიან დიდი წინსვლა. ამის გარდა რომ სხვა ახალი კიდევ და ახალი ჯიშები შემოდის საქართველოს და უფრო ახლად ვითარდება. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ დარგში აი აბსოლუტურად ვერანაირ ვერც ბიუროკრატიას და ვერაფერს ვერ ვაწყდებით. ნედლ ბასილაიამ კი რომელიც გარდა ფსიქოლოგიური და კოუჩინგური საქმიანობის არის ცნობილი ამერიკელი სპიკერის ბაირონ ქეითის მოსწავლე და მისი ფსიქოლოგიური მეთოდის სამუშაოს წარმომადგენელი საქართველოში, ქართულად თარგმნა და ჩამოიტანა ბაირონ ქეითის ბესტსელერი წიგნები, მათ შორის ერთ-ერთის პრეზენტაცია გუშინ გაიმართა. შენი სიყვარული მჭირდება ეს სიმართლე, ასე ქვია ციკლს, რომელიც ადამიანურ ურთიერთობებზე, შეცდომებზე, აღიარებაზეა აგებული. ღონისძიებას 703 ადამიანი ესწრებოდა და მათ ჰქონდათ შესაძლებლობა წიგნის გაცნობის, რომელიც უკვე გაყიდვაშია ჩაშვებული. წიგნი ეხება ზოგადად ურთიერთობებს და იმას, როგორ შევწყვიტოთ სიყვარულის, აღიარების, დაფასების გარეთ ზებნა და ეს საკუთარ თავში როგორ ვიპოვოთ, როგორ ვიგრძნოთ, რომ ჩვენ უკვე საკმარისები ვართ და ჩვენ არ გვჭირდება რომ სხვა ადამიანების გამო შევიცვალოთ ან გადავკეთდეთ და როგორ დაუბრუნდეთ საკუთარ ნამდვილ მეს და როგორ ვიპოვოთ საყრდენი და იმედი საკუთარ თავში. კოჭრისა და შინდისის ტერიტორიაზე მიწების მფლობელებს მერია მშენებლობისათვის სტანდარტებს გააცნობს. თბილისის მერმა კახაკალაძემ გასულ კვირას მთავრობის ხდომაზე განაცხადა, რომ 11 არეალში შეაჩერდა ქალაქის მთავრობამ მშენებლობები იმისთვის, რომ ქაოტური განაშენიანების პრობლემები თავიდან ყოფილიყო აცილებული და ამ არეალების რიცხვში სწორედ კოჭრის და შინდისის ტერიტორიებიც მოხვდა. ამასთან თბილისის მერის თქმით საუბარია რამდენიმე 100 ჰექტარ მიწაზე, რომელთა შესწავლაც მერიამ განახორციელა. დოკუმენტაცია თბილისის მერის ურბანულმა სამსახურმა მოამზადა. რა წერია ამ დოკუმენტებში და როგორ იგეგმება კოჭრისა და შინდისის ტერიტორიაზე სივრცითი მოწყობა, ანუკა ჯოხაძე არკვევდა ამ თემას და ვნახოთ სიუჟეტი. პირველი ეს არის ახალი გზის მშენებლობა ისნის რაიონში. თბილისის გენერალურმა გეგმამ, რომელიც 2019 წლის 1 იანვარს ამოქმედდა თბილისის მასშტაბით 11 არეალი გამოყო. ქაოტური განაშენიანების თავიდან აცილების მიზნით და ამ არეალებზე მშენებლობები აკრძალა. საუბარია ისეთ უბნებზე, როგორებიცაა ვარკეთილის მასივი, დიღმის მესამე-მეოთხე მიკრორაიონი, ელიავას ბაზრობა, თბილისის ზღვა, გლდანის და ლისის ტბა, ორთაჭალის ბაღები, აკადემ ქალაქი, ხილიანი დოლიძე და დიღმის ჭალები. ამ 11 არეალიდან ერთ-ერთი არის კოჯორის შინდისის მიმდებარე ტერიტორია, რომელმაც თავის თავში რამდენიმე სოფელი გააერთიანა. მათი საერთო ფართობი კი 2277 ჰექტარია. ურბანული სამსახურის მიერ მომზადებულ დოკუმენტში ვკითხულობთ, რომ ამ საერთო ფართობში გათვალისწინებულია როგორც ქუჩათა დაგეგმარება, ისე საჯარო და სოციალური სივრცეების მოწყობა. ასევე ყურადღება გამახვილდა კომუნიკაციების ქსელზეც. აღნიშნულ ტერიტორიაში მოიაზრება ისეთი სოფლები, როგორებიცაა შინდისი, ოქროყანა, წავკისი, ტაბახმელა და კოჯორი. გენერალური გეგმის მიხედვით კოჯორის შინდისის ტერიტორიაზე განსაზღვრულია რამდენიმე ტიპის არეალი. ურბანული განვითარების საქალაქო სამსახურმა სივრცითი დაგეგმარება ჯერ მხოლოდ B არეალზე დაასრულა, რომლის ფართობიც 200 ჰექტარს აჭარბებს. ტაბახმელა, წავკისი, შინდისის პრობლემური ტერიტორია დაყოფილი არის 3 ძირითად თემატიკად. ეს არის საცხოვრებელ არეალებში მოწესრიგება, ეს გახლავთ შემდგომ უკვე არეალები, ეგრეთ წოდებული არეალები, სადაც ერთიანი დიდი განაშენიანების რეგულირების გეგმებით შეიძლება განვითარება და არსებობს ასევე სარეკრეაციო არეალები. ამ ეტაპზე დასრულებული არის B არეალები გულისხმობს საცხოვრებელ ზონებში ტერიტორიების მოწესრიგებას. მიმდინარეობს მუშაობა როგორც არეალებზე, ასევე სარეკრეაციო არეალების განვითარებაზე. B არეალებში ტერიტორიის უმეტესი ნაწილი არის კერძო საკუთრება, სახელმწიფო და მუნიციპალურ საკუთრებაში დარჩენილი არის მხოლოდ ხევების ნაწილები, ფაქტობრივად, რომელიც განვითარებელი ტერიტორიები. ისე რომ კერძო საკუთრებების მოწესრიგებაზე არის საუბარი. გენერალური გეგმის მიხედვით კოჯორის შინდისის ტერიტორიაზე განსაზღვრულია რამდენიმე ტიპის არეალი, მათ შორის A და B არეალები. ურბანული განვითარების საქალაქო სამსახურმა სივრცითი დაგეგმარება ჯერ მხოლოდ B არეალზე დაასრულა, რომლის ფართობიც 200 ჰექტარს აჭარბებს. როგორც ურბანული განვითარების საქალაქო სამსახურში გვეუბნებიან, საპროექტო ტერიტორიების დაგეგმარების მიზანს მოწესრიგებული საცხოვრებელი გარემოს შექმნა წარმოადგენს, რადგან ეს 11 ტერიტორია ძირითადად არ არის განაშენიანებული და ადგილზე ქაოსურად დარეგისტრირებული შეუსაბამო მიწის ნაკვეთებიც მრავლადაა, რომელთა ნაკვეთებთან არც მისასვლელი გზა და არც შესაბამისი კომუნიკაციებია.
ამ 11 ლოკაციაშია ლისის ტბის ტერიტორიაც, სადაც გასული წლის განმავლობაში ადგილობრივი მესაკუთრეები თბილისის ახალი გენერალური გეგმით დადგენილ შეზღუდვებს აპროტესტებდნენ. თუმცა მიმდინარე კვირის თბილისის მერიის მთავრობის ხდომაზე თბილისის ვიცე-მერმა ირაკლი ხმალაძემ დაანონსა, რომ ლისის ტბის ტერიტორიაზე მშენებლობებზე შეზღუდვები უახლოეს მომავალში მოიხსნება. მშენებლობა კი არა იკრძალა, იქ მოხდა შეზღუდვა, იმიტომ რომ მოახდინოს მუნიციპალიტეტმა გეგმარება, იმიტომ რომ არ მოხდეს ქაოტურად განაშენიანება, იმიტომ რომ ქაოტური განაშენიანება არის ისეთი შედეგი, რომელსაც მე ვეღარ გამოვასწორებ. ერთ-ერთი ჩარჩო გეგმა კი და დასრულებულია თითქმის და უახლოეს პერიოდში უკვე ეს შეზღუდვები მოიხსნება და იქნება კონკრეტული გაიდლაინები მიცემული ყველა მესაკუთრეზე თუ როგორ უნდა მოხდეს იქ განვითარება. როგორც აღმოჩნდა, კოჯორის შინდისის ტერიტორიასთან ერთად ამ ეტაპზე მუშაობა კიდევ ორ არეალზე მიმდინარეობს. ისეთებზე, როგორიცაა ბარკეთილის მასივი და ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორია. ეს ტერიტორიები კი მოსახლეობის დიდი ინტერესიდან გამომდინარე შეირჩა. ბარკეთილისა და ლისის ტბის სივრცითი დაგეგმარების დოკუმენტებზე მუშაობის დასრულებას კი თბილისის урბანული განვითარების საქალაქო სამსახური წლის ბოლომდე გეგმავს. წავკისი ტაბახმელის და ლისის შემთხვევაში ფაქტიურად გაუნაშენიანებელი ტერიტორიები არის ისე როგორც დიღმის ჭალების შემთხვევაში, მაგრამ გვაქვს ისეთი არეალები, სადაც კომპაქტურად დასახლებები უკვე არსებობს. ესეთი არის ორთაჭალა, ესეთი არის ვარკეთილის მესამე მასივის მიმდებარე ტერიტორიის. შესაბამისად, მიდგომებს აბსოლუტურად სხვადასხვას ვიყენებთ. გამონაშენიანებელ ტერიტორიაზე მსჯელობა მიდის ლანდშაფტის შეფასებაზე და სად რა ტიპის განაშენიანება შეიძლება დაუშვათ, ხოლო იქ, სადაც განაშენიანებულია უკვე ტერიტორიები, იქ იმუბნის გაჯანსაღებაზე, რევიტალიზაციაზე და ქალაქგეგმარებით პარამეტრების დადგენაზე მიდის მუშაობა. კოჯრისა და შინდისის ტერიტორიაზე ბეარეალი სრულად არის დაგეგმარებული, რომელმაც შიდა გზების, კომუნიკაციების და სხვადასხვა სივრცეების მოწყობასთან ერთად სამშენებლო სტანდარტებიც განსაზღვრა. ადგილზე, როგორც დოკუმენტში ვკითხულობთ, შენობის მაქსიმალური სიმაღლე სახურავის გათვალისწინებით 12 მეტრია. დოკუმენტის შეთანხმება უშუალოდ ადგილობრივ მესაკუთრეებთან 22 თებერვალს მოხდება, რომლის შემდეგაც ისჭირთ თბილისის მერიამ, შემდეგ კი საკრებულომ უნდა დაამტკიცოს. ხოლო რაც შეეხება არეალს, როგორც თბილისის урბანული განვითარების საქალაქო სამსახურში ამბობენ, მასზე მუშაობა მიმდინარე წლის გაზაფხულზე დაიწყება. კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრი საქართველოს, იგივე CRRC-მ საქართველოს მოსახლეობის შეხედულებათა ტენდენციების კვლევის შედეგები წარადგინა. კვლევას სახელით ცვლილებათა 1000 წლეული მოსაზრებები და ღირებულებები საქართველოში 2009-2019 ორგანიზაციის მიერ ამ პერიოდში ჩატარებული კავკასიის ბარომეტრის 8 ტალღის მონაცემის საფუძველზეა მომზადებული. საქართველოში ჩატარებული გამოკითხვა ქვეყნის წარმომადგენლობითია, ოკუპირებული ტერიტორიების გამოკვლევით და მონაცემთა განზოგადება შესაძლებელია თბილისის, საქალაქო და სასოფლო ტიპის დასახლებების დონეზე. CRRC-ის ინფორმაციით, საშუალოდ თითოეულ ტალღაში გამოკითხულთა რიცხვი 2100 რესპონდენტს შეადგენს და შეფასებათა საშუალო ცდომილება არის 2.2%-დან 2.8%-ის ფარგლებში. ეს ინფორმაცია, რაც შეეხება თავად კვლევას, შინაარსზე კი ჩვენ სტუმართან გვეკმევთ საუბარს. ძალიან ბევრ საკითხზე ესეთი შედეგია სხვათა შორის ამ შინაარსში, ამ კვლევაში, დაჯერება რომ არ მოგინდება, მაგრამ რაც არის ეგ არის. მართლა ბევრი მიმართულებაა საკუთარ თავს საქართველოს მოსახლეობა ყველაზე ახლოს უკრაინელებთან და რუსეთთან, მაგალითად რომ აყენებს ყველაზე შორს არაბებთან, ირანელებთან და იეჰოვას მოწმეებთან. კორონას ამბავი ამ გამოკითხვის დროს არ იყო აქტუალური, თორე ჩინეთის თემაც იმძლავრებდა ალბათ. მოსახლეობის აზრი კი თანაბრად არის მაგალითად გაყოფილი საბჭოთა კავშირის დაშლასთან დამოკიდებულების მიმართ. ამ დროს ახალგაზრდები უფრო მეტად აფასებენ ამოვლენას დადებითად, ვიდრე ხნიერი რესპონდენტები. იზრდება იმ ადამიანთა რაოდენობაც, რომლებიც თვლიან, რომ ინგლისურს გარკვეულ დონეზე ფლობენ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი საინტერესო კითხვა და პასუხის სტატისტიკური ანალიზია მოცემული ამ პრეზენტაციაში და ტენდენციებზე ვისაუბრებთ ახლა სტუმართან ერთად, როგორც გითხარით, დავით სიჭინავა, CRRC საქართველოს კვლევების უფროსი შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა მოწვევისთვის. 10 წლიანი ჭრილი განსაკუთრებით საინტერესო შესაძლებელი იყო ამ მიმართულებით. ძალიან ბევრი კითხვა არის, ბევრი პასუხი. ყველას ალბათ ვერ მოვიცავთ, ამიტომ რომ ტენდენციებზე ვისაუბროთ. ყველაზე გამოკვეთილი და რადიკალური ცვლილება რომელ კითხვაზე და რომელ მიმართულებაზე იყო თქვენთვის, აი რა შეგვიძლია რამდენიმე თქვათ ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ. პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მოგვიწვიეთ. მოკლედ, როგორც ნახეთ, ეს გამოკითხვა უამრავ თემას ფარავს, რომელიც პრეზენტაციაზეც კი ვერ წარმოადგინეთ. პრინციპში კითხვების ნახევარზე მეტი, რომლებიც დაუშვათ მხოლოდ ამ ტალღაში იყო დასმული, ესენი უბრალოდ დროის სიმცირის გამო ვეღარ წარმოადგენთ ჩვენ ამ დღეებში, პრინციპში დავდებთ ამას ჩვენს ვებსაიტზე და ყველა შეუძლია რომ გაიცნოს კავკასიის ბარომეტრის 2019 წლის ტალღის მონაცემებს. რაც შეეხება ძირითად
ცვლილებებს რაც დავინახეთ, რაც მართლაც ალბათ მნიშვნელოვანი იყო, არის ის, რომ პირველად მეც დავინახე აქა ცვლილება არის დაუშვათ შეხედულებები, თუნდაც მაგალითად გენდერულ საკითხებთან დაკავშირებით და ქალის როლის ქალის როლთან დაკავშირებით, თქვა საზოგადოებაში. იმიტომ რომ ვიცით, რომ საქართველოს საზოგადოება საკუთარ კონსერვატიული შეხედულებებით გამოირჩევა, განსაკუთრებით ამ ნორმების და სოციალური ღირებულებების საკითხში, ანუ არავინ არ ამბობს, რომ ეს კარგია ან ცუდია, მაგრამ რეალურად ხედავთ, რომ ეს დამოკიდებულებები იცვლება. პირველ რიგში რაც უნდა ვთქვა არის ის, რომ ვიცით რომ სელექციური აბორტები იყო დიდი პრობლემა საქართველოში, ხო? იმიტომ რომ სოციალური ნორმად ითვლებოდა, რომ სტატისტიკა და რიცხვების ეჩვენება ერთად გავაკეთებია. ხო, და სოციალური ნორმად ითვლებოდა, რომ თქვათ უფრო ჯობია შვილი იყოს ბიჭი, ვიდრე გოგო, ხო? და ჩვენ ამასთან დაკავშირებით 2010 წელს ვკითხეთ რესპონდენტებს და იქ პრინციპში თითქმის 54% ამბობდა თორსტები, რომ ერთი შვილის შემთხვევაში უმჯობესია რომ იყოს ბიჭი. თუმცა და 14% თორსტები და მხოლოდ მცირე ნაწილი ამბობდა რომ ეს არ აქვს მნიშვნელობა, ასე იგი ბავშვის სქესს. თუმცა 2010 წელთან შედარებით 2019 წელს ჩვენ ნახეთ, რომ მოსახლეობის უკვე 34% ამბობს, რომ არა 13% პუნქტით გაიზარდა ამ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც თავშოთ ამბობენ, რომ მათთვის არ აქვს მნიშვნელობა ბავშვის სქესს. თქვათ, კიდე ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო ის, თავშოთ ვის თვლიან ადამიანები, ვინ და არჩენდეს ოჯახს, ხო? ვინ უნდა იყოს შემომტანი ოჯახში, ხო? და აქაც ნახეთ, რომ ესეც რა თქმა უნდა გენდერული როლი არის და ადამიანები უფრო მიდრეკილები არიან, რომ თანაბრად უნდა უფრო მეტად იზრდება იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც ამბობენ, რომ თანაბარი მონაწილეობა უნდა მიიღოს. ძალიან ბევრი კულტურულ მენტალურ თქვათ განწყობებზე თუ მიმართულებებზე ბევრი დაასკვნის გაკეთება შეიძლება, მაგრამ აი წეღანაც ვახსენ, რომ საბჭოთა კავშირის დაშლასთან დაკავშირებით ყველაზე ესეთი რეაქციული იყო ყოველ შემთხვევაში საზოგადოების მხრიდან ეს კითხვა, როდესაც თანაბრად იყოფა აზრი, მაგრამ მეორეს მხრივ აი არის ასეთი რამდენიმე სლაიდი, როდესაც თითქოს თუ შევადარებთ იქ კითხვას, რომელიც დასმული არის, რომ რატომ არის თქვა ევროკავშირის წევრობა საკრაისი მომტანი შეიძლება იყოს ადებითის და მეორეს მხრივ რა უარყოფითის მომტანი. აი პასუხებს თუ თითქოს შევადარებთ, ანუ 100% არ გამოდის თანაბარი, ანუ ერთი კითხვის საპასუხოდ ადამიანების ძალიან დიდი ნაწილი თქვა უარყოფით კონტექსტში რაღაცა კონკრეტულ თემას ანიჭებს უპირატესობას და მეორე კითხვის, რომელიც დადებით თქვა მიმართულებას მოიცავს, დრო დავაჯამოთ, ანუ ეს ჯამი არ არის 100% რა, ამის თქმა მინდა. აი ამ ნაწილში როგორ დგება, რა სისტემით დგება თვითონ ეს კვლევა, რა დასკვნის გაკეთება შეგვიძლია? პირველ რიგში რა თქმა უნდა ეს ცალ-ცალკე კითხვები არის, რომელიც ყველა რესპონდენტს სავალდებულო იყო ორივე კითხვაზე პასუხის დაგება. კი, რა თქმა უნდა, ანუ წარმოიდგინეთ, რომ ეს არის კითხვა, რომელსაც საიდანაც ინტერვიუერი რესპონდენტს უსვამს კითხვებს. ნუ ყველა კითხვა უნდა დაუსვას, რა თქმა უნდა, რესპონდენტის სურვილის შემთხვევაში. და პრინციპში ჩვენი რესპონდენტების აბსოლუტური უმრავლესობა ყველა კითხვაზე სცემს პასუხს, ხო? ანუ ჩვენთვის შეიძლება ერთი შეხედვით იყოს ურთიერთ გამომრიცხავი რაღაცა იდეები, ხო? თავშოთ რატომ შეიძლება აფასებდეს ადამიანი ცუდად საბჭოთა კავშირის დაშლას და შემდეგ დავუშვათ ევროკავშირისადმი დადებითი ესეც ერთ-ერთი ეს შესაძლებელია. წარმოიდგინეთ, ანუ ნებისმიერი ადამიანი ამ კითხვაზე პასუხს სცემს იმას, თქვათ ზოგადი მენტალური მოდელი და რომელიც აქვს შექმნილი ამა თუ იმ თემასთან დაკავშირებით, ხო? ზოგადად საბჭოთა კავშირის აი მაგალითად საბჭოთა კავშირზე რო ვისაუბროთ, ხო? ჩვენ დაუსვით კითხვები რესპონდენტებს, იმ რესპონდენტებს, რომლებიც ამბობდნენ, რომ კარგი იყო საბჭოთა კავშირის დაშლა და ცუდი იყო საბჭოთა კავშირის დაშლა ცალსაკენ, რატომ თვლიან ამას? ან რატომ იყო კარგი და რატომ იყო ცუდი, ხო? ყველაზე ნიშანდობლივი ის არის, რომ როდესაც ხალხი ამბობს, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა ცუდი იყო საქართველოსთვის, ამას ხსნის იმით, რომ ეკონომიკური მდგომარეობის გაუარესებით, ხო? ანუ რაც პრინციპში მე თუ მკითხავთ, საერთოდ არ არის, ასე ვთქვათ, მოულოდნელი პასუხი და ეს ერთი და მეორეს მხრივ ანუ ვერ დავადანაშაულებდი. არა, აქ არ არის შეფასებით ნაწილს, უბრალოდ
ამ კვლევის ეს შედეგები ცალკე აღებული რიცხვები, ცალ-ცალკე სლაიდები შესაძლოა სხვა შთაბეჭდილებას იძლეოდეს, მაგრამ მე თქვენი შეფასება მაინტერესებს, ანუ მათ საერთოდ ჯამური თქვათ ინფორმაციიდან რა დასკვნების და როგორი დასკვნების აკეთება შეიძლება. ნუ ზოგადად აი კონკრეტულ აი ამ საბჭოთა კავშირთან დაკავშირებით არის ის, რომ თუნდაც როგორც საბჭოთა კავშირის შეფასება, ასევე დავუშვათ აი როცა ევროკავშირში გაწევრიანებაზე საუბარი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის აი ეკონომიკური ფაქტორების გათვალისწინება. ხო, ან ევროკავშირისგან ადამიანები მოელიან, რომ მათი ცხოვრება გაუმჯობესდება, რაც პრინციპში ბუნებრივია, რო იფიქრონ, ხო? იმიტომ რომ ხო ადამიანებს, რა თქმა უნდა, არ უნდა ციგარიბე და უნდათ რომ ცოტა უფრო უკეთ იცხოვრონ. და რაც შეეხება საბჭოთა კავშირის შეფასების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორიც არის სწორედ ეს, რომ თქვათ მათი თუნდაც 90-იან წლებში ხო გაუარესებული ეკონომიკური მდგომარეობა, ის კრიზისი და კოლაფსი რაც მოხდა მაშინ ქვეყანაში, ამან ძალიან დიდი თქვათ გავლენა იქონია ადამიანებს. და პრინციპში სხვა კვლევებიც არსებობს, არა საქართველოს მაგალითზე, რომ თქვათ გერმანიის, რუსეთის აი არის კონკრეტული მაგალითები, რომ როგორ ახდენს ზეგავლენას საზოგადოებაზე თუნდაც რაცა ის მაკროეკონომიკური კრიზისები რაც ხდება, ინფლაცია და ასე შემდეგ. მეორე სხვა ეს პირადი გამოცდილების თქვათ ასახვა არის ამ კითხვებში. არც დადებითი ან უარყოფითი თქვათ შეფასებას არ ვაკეთებ ხა ამ ნაწილში, რა თქმა უნდა ეს უბრალოდ საერთო აღქმისთვის. მეორე სხვა ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესო არის სწორედ აი ამ ეკონომიკური ფაქტორებიდან გამომდინარე, რა გამოიკვეთ ამ კვლევის შესაბამისად, ძალიან საინტერესო იყო მაგალითად ბანკების მიმართ სანდოობის შემცირება. როდის არის ეს კვლევა ჩატარებული? რა თქვათ გავლენებს უკავშირდება? რა იყო კიდევ ასეთი მიმართულებით ამ კვლევაში და რატომ გადაწყვეტ რომ ეხა გაგიახლებინათ ამ კითხვის თქვათ შეთავაზება რესპონდენტებს? დიდი მადლობა რომ ეს კითხვა დამისვით. ჩვენ ზოგადად როდესაც ზოგადად ინსტიტუტებისადმი ნდობა არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ ეს პირდაპირ ასახავს თქვათ როგორ მუშაობს საზოგადოება. ანუ რამდენად სთავაზობენ ადამიანებს ინსტიტუტები თქვათ მათთვის ხელსაყრელ პირობებს და ხელსაყრელ განვითარებას, ხო, ეს შეეხება როგორც სოციალურ ინსტიტუტებს, ასევე პოლიტიკურ ინსტიტუტებს, ხო? კონკრეტულად ჩვენ ეს კითხვები, სავერის სამუშაოები კი ჩატარდა 2019 წლის შემოდგომაზე, თუმცა ეს კითხვების ერთობლიობა არის ეგრეთ წოდებული კითხვების ბატარეა, ანუ ერთად უსვამთ ხოლმე, თქვათ, ენდობით თუ არა ბანკებს, ენდობით თუ არა თქვენი რელიგიური აღსარებლობის ინსტიტუტებს. ანუ ამ კითხვების ერთობლიობა ჩვენ ზოგად წარმოდგენასაც გვაძლევს თუ როგორი მდგომარეობა ინსტიტუტებისადმი ნდობის მხრივ. ნუ ზოგადად უნდა ვთქვათ, რომ ეს ნდობა იკლებს ბოლო წლების მანძილზე და ყველაზე მეტი ნდობა ზოგადად ინსტიტუტების მიმართ ნდობა იკლებს. საშუალო რო შევხედოთ, ეს არის განვრჩევად იმისა, ეს ეხება რელიგიურ თემატიკას, ეკონომიკურ თემატიკას, აჯანოს რელიგიური თუნდაც რელიგიური ინსტიტუტები რო ავიღოთ, აქაც საინტერესო მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ 2008 წელს, როცა იგივე კითხვების ბატარეა ერთობლიობა დავსვით. ან ჩვენ ხო შეგვიძლია რომ ვთქვათ სხვადასხვა ინტენსივობა გაგვიყვანა. 5 ბალიან სკალაზე აფასებდნენ ამას ადამიანები, ხო? ძალიან ენდობიან, სრულად ენდობიან თუ უბრალოდ ენდობიან, ხო? აი რელიგიურ ინსტიტუტებთან დაკავშირებით ეს ნდობის ინტენსივობა შემცირდა. ანუ მაშინ 70% ამბობს რომ სრულად ენდობა რელიგიურ ინსტიტუტებს, ეხლა კი მხოლოდ 35% ამბობს რომ სრულად ენდობა. ანუ ჯამურად სრულად ენდობა პლუს უბრალოდ ენდობა კი დაახლოებით არ შეცვლა, მაგრამ ეს ინტენსივობის კლებაც თავისთავად ნიშანდობლივი არის. თუმცა ბანკებს რაც შეეხება, ბანკებთან პრინციპში იკლებს ორივე მათგანი, ანუ 2008 წელს საკმაოდ მაღალი ნდობით გამოირჩეოდნენ ბანკები, თორშტები 9-ზე მეტი ამბობდა რომ ენდობით ბანკებს. და ეს თქვათ მიუხედავად იმისა, რომ დაუშვათ 2008 წელს იყო ფინანსური კრიზისი, ხო, მაშინ, როდესაც სხვაგან, სხვა კონტექსტ, სხვა ქვეყნების კონტექსტში, თქვათ, ფინანსური ინსტიტუტების ნდობა ხო, ჩვენ გვიან მოვიდა კი, ხო. აი, სწორედ ალბათ სავარაუდოდ მაგის ბრალი არის, იმიტომ რომ თუნდაც გართულდა რაღაც პრინციპი ხელმისაწვდომობა და ასე შემდეგ. რა არის ახალი თემები და კითხვები, რომელიც უშუალოდ წელს გადაწყვეტ, რომ ამ გამოკითხვაში ჩაგემატებინათ? ახალი გამოკითხვები, თუნდაც საბჭოთა კავშირთან დაკავშირებით, ეს კავკასიის ბარომეტრში აქამდე არ დაგვისვამს, ეს ჩვენ სხვა კვლევებში იყო ხოლმე და ჩვენ უბრალოდ swamdit ხოლმე კითხვას, როგორ აფასებდნენ ადამიანები. აი, ამ კონკრეტულ შემთხვევაში დამატების სურვილი იმიტომ დავამატეთ, რომ პრინციპში საკმაოდ ბევრი მივიღეთ ბევრმა თქვა ჟურნალისტებიც თქვა უბრალოდ დაინტერესებული ადამიანები ამბობდნენ რომ ნუ რატომ შეიძლება რა არის იმის მიზეზი რომ ადამიანებს
თქვა ნოსტალგიურად არიან განწყობილები საბჭოთა კავშირის მიმართ, ხო? ანუ ეს კითხვები გაჩნდა, თქვა ჟურნალისტებმა დაწერეს პრესაში და თქვა რაღაც კრიტიკა მიიღოთ ამასთან დაკავშირებით და პრინციპში ჩვენს დაგვაინტერესა. საზოგადოების ინტერესიდან გამომდინარე შეერჩა მოკვეთილი. გარდა მეორე, თვითონ კავკასიის ბარომეტრის სპეციფიკა არის ის, რომ ეს არის ბევრ მრავალფეროვან თემაზე, იმიტომ რომ თავდაპირველად როცა 2004 წელს დაიწყო CRR-ის საქართველოს სომხეთის აზერბაიჯანის ოფისმა ამ გამოკითხვის ჩატარება, ეს პირველ რიგში მიმართული იყო, თქვათ, აკადემიური წრეების წარმომადგენლებისთვის, მონაცემების მოსამზადებელ ინიციატივად იყო გათვალისწინებული, თქვათ, საჯარო პოლიტიკისთვის და ასე შემდეგ. ამიტომ არის ბევრი წრული სხვადასხვა თემაზე არსებული კითხვა. ჩვენ ვცდილობთ, რომ მეტნაკლებად დავტოვოთ იგივე კითხვები წლების მანძილზე, იმიტომ რომ რაც უფრო გამოკითხვებში ტენდენციები ფასობს ზოგადად, თუმცა იმ კონკრეტული სიტუაციიდან გამომდინარე ჩვენ განსხვავებულ ახალ კითხვებსაც ახალი კითხვებით შემოგვაქვს ხოლმე, თქვა რა არის აქტუალური იმ პერიოდში, ხო, ქვეყანაში ამიტომ ეს ამ თემაზე გაჩნდა კითხვები საბჭოთა კავშირებით და ჩვენ დავშვით ეს კითხვა. იგივე ხდება დავშვით, როდესაც სომხეთი ჩატარდება, იქაც დავშვით არის რამდენიმე ესეთი სპეციფიური ბატარეა კითხვების, რომლებიც თქვა სომხეთის რეალობისთვის არის აქტუალური. აქაც შედარებითი ნაწილი იქნება დაცნობა საინტერესო, იმიტომ რომ ძალიან ბევრ კითხვას მოიცავს ეს პრეზენტაცია, რომელიც თქვენს მიერ იყო წარმოდგენილი მედიისათვის და ცალკე აღებული მართლა შეიძლება ფლოდ არასწორი შთაბეჭდილების შექმნის შესაძლებლობასაც იძლეოდეს, თუმცა ანალიზის ნაწილში გარკვეულ დასკვნების გაკეთების საშუალებას მისცემს მით უმეტეს ასეთ მსგავს სტატისტიკაზე მომუშავე ადამიანებს. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან და დავით ჭიჭინავა საქართველოს კვლევების უფროს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ კი შემდეგი სტუმრებისათვის ვემზადებით. გიორგი მოლოდინაშვილის რუბრიკის დრო დგება საქმიანი დილის ეთერში. საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი თამარ თანდაშვილს ავიაციის სექტორის წარმომადგენელს უმასპინძლებს და ვისაუბრებთ მოგზაურობის მოყვარულთათვის გამორჩეულად საინტერესო თემაზე, რისგან დგება ავიაბილეთის ფასი, როგორი ავიაკომპანიების პოლიტიკა ამემართულებით და როგორ ასხვავებს შესაბამისად მათ ფასს და დაგვალოდეთ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის IATA-ს კვლევის მიხედვით 2019 წელი საავიაციო ინდუსტრიისთვის ნაკლებად მომგებიანი იყო. ამის მიზეზად კი ნავთობის ფასის, შრომის ანაზღაურებისა და საპროცენტო განაკვეთის ზრდა დასახელდა. თუმცა ექსპერტების მიერ პროგნოზები მაინც დადებითი კეთდება და ფიქრობენ, რომ 2020 წელს მდგომარეობა პოზიტიურისკენ შეიცვლება. რამდენად გამართლდება ვარაუდები და რა წერია IATA-ს 2020 წლის კვლევაში. მარიამ ადამია მოგვიმზადა სიუჟეტი. საავიაციო ინდუსტრიაში 2019 წლის ბოლო კვარტალში მოგება წინა წელთან შედარებით სუსტი იყო, მაგრამ მომდევნო 12 თვის განმავლობაში ეს ყველაზე მაღალი მაჩვენებელი აღმოჩნდა. ექსპერტების 80% ვარაუდობს, რომ მიმდინარე წელს ეს მდგომარეობა მკვეთრად გაუმჯობესდება, ამის საფუძველს კი საწვავის გაიაფება, მოთხოვნის ზრდა და დასაქმების დონის ამაღლება იძლევა. მაგრამ IATA-ს კვლევის თანახმად ეს მოლოდინი ვერ გამართლდება, რადგან მოგება გასულ წელთან შედარებით 20%-ით შემცირდება. შესაბამისად 2020 გარდამავალ პერიოდად არის შეფასებული საავიაციო ინდუსტრიაში, რაც იმას გულისხმობს, რომ ავიაკომპანიებს სირთულეების დაძლევა მოუწევთ. ასეთია ნომერ პირველი ტენდენცია, რომელიც მიმდინარე წელს იკვეთება. რიგით მეორე კი ეკოლოგიას უკავშირდება, რადგან გარემოზე ზემოქმედების შემცირების მიზნით ავიაკომპანიები შედარებით ეკოლოგიურად სუფთა საავიაციო საწვავის გამოყენებაზე გადადიან და არ გამორიცხავენ ფრენების შემცირებასაც, რაც გარემოს დაბინძურების შემცირებით აიხსნება. მესამე ტენდენცია კი ტექნოლოგიებია. მიუხედავად იმისა, რომ ინოვაციების საავიაციო სექტორს აქამდე აკლდა, წელს ეს განსაკუთრებით თვალშისაცემი გახდება და აეროპორტებში რობოტი თანამშრომლების გამოჩენას ვარაუდობენ. ხოლო 5G კვლავ განაგრძობს სწრაფ განვითარებას, ასევე კომპანიები და აეროპორტები უსაფრთხოებისა და ჯავშნების მიმართულებით ბლოკჩეინ ტექნოლოგიების უფრო აქტიურად გამოყენებასაც დაიწყებენ. კიდევ ერთი წინასწარი პროგნოზი, რომელიც კეთდება, ეხება მომხმარებლებს, რომლებსაც 2020 წელს განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა. ამისათვის კი ავიაკომპანიები შტატებს აფართოვებენ, რადგან 42% დღეს ფიქრობს, რომ სამუშაო ძალა არ არის საკმარისი, ხოლო ცვლილებების შედეგად კომპანიების 89% ფიქრობს, რომ მომხმარებელთა რაოდენობა უნდა გაიზარდოს 2020-ში. უარეს შემთხვევაში კი სტაბილურობა უნდა შეინარჩუნოს. თუმცა ასია თუ ისე ფაქტია, რომ 2020 წელი საავიაციო ინდუსტრიაში დადებით რიცხვებს ვერ დაწერს, რასაც სავაჭრო ომი, კორონავირუსის გავრცელება, სტიქიური კატასტროფები და ყველა ის ფაქტორები შეუშლის ხელს, რის წინაშეც დღეს მთელი მსოფლიო დგას.
ავიაციასთან, ანუ ჩვენი ყველასი მათი, ვინც ამ სფეროში დასაქმებული არის და მხოლოდ ფრენის არაჩვეულებრივი შესაძლებლობით სარგებლობის მთავარი და უპირველესი კითხვა ბილეთის ფასს უკავშირდება ხოლმე. ალბათ არიან ისეთებიც ეს რომ არ აწუხებთ, მაგრამ სავარაუდოდ ძალიან ცოტა პროცენტი. დღეს სწორედ ბილეთის ფასის შემადგენელზე უნდა ვისაუბროთ. გიორგი მოლოდინაშვილმა გასულ პარასკევს დაგვიანოსა კიდეც, რომ დღევანდელ რუბრიკაში ავიაბილეთის ტარიფის განსაზღვრელ კომპონენტებზე და ავიაკომპანიების ამ საკითხის მიმართ პოლიტიკაზე ვისაუბრებდით ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად. პირობა ნაწილობრივ შესრულებულია, სტუმარი სტუდიაშია, მეორე ნაწილი შესასრულებლად კი გიორგის უთმოფეთერს, საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი. დღეს თამართან დაშვილს ავიაციის სექტორის წარმომადგენელს მასპინძლობთ, მოგესალმებით და მადლობა საინტერესო სტუმრის მოყვანისათვის. დილა მშვიდობის ანა, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს ვისაუბრებ ძალიან აქტუალურ და თქვენთვის საინტერესო თემაზე, როგორც არის ავიაკომპანიების საფასო პოლიტიკა. განსაკუთრებით ლიბერალიზაციის პირობებში საერთოდ რადიკალურად შეიცვალა საავიაციო ბაზარი. ასევე შეიცვალა ავიაკომპანიების საფასო პოლიტიკა და ავიაბილეთის ფასის განსაზღვრის დროს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს მგზავრების მოთხოვნას, რის გარშემო ზოგადად იქმნება ავიაკომპანიების კომერციული სტრატეგიები და მათი კონცეფციები. ამ თემაზე და არა მარტო ამ თემაზე ჩვენ ვისაუბრებთ დღეს ჩვენ საინტერესო სტუმართან ნამდვილად. ჩვენ სტუმარია თამარ თანდაშვილი, ადამიანი, რომელსაც აქვს ძალიან კარგი გამოცდილება ავიაკომპანიებში კომერციული კუთხით მუშაობის და მისი აზრი ყოველთვის ანგარიშგასაწევი და გასათვალისწინებელია საავიაციო ინდუსტრიისთვის. თამარ, მოგესალმები, დიდი მადლობა. რომ მონაწილეობთ დღეს ჩვენ რუბრიკაში, მართლა მიხარია რომ ჩვენთან ხარ და დარწმუნებული ვარ, ჩვენ გველი საინტერესო საუბარი ამ რუბრიკაში. ძალიან მიხარია რომ მომიწვიეთ დღეს ამ საინტერესო თემაზე სასაუბრო და ასე წარმადგინეთ ტელემაყურებლის წინაშე. გასული სიუჟეტიდან ძალიან საინტერესოდ იქნა შეჯამებული ის ტენდენციები 2020 წლის, რაც საავიაციო ბაზარზე მიმდინარეობს. თუმცა მინდა მოგახსენოთ, რომ ციფრული ტექნოლოგიების განვითარებამ რა თქმა უნდა გლობალურ საავიაციო ბაზარზე ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები გამოიწვია. მოდი ჩვენ ამ თემაზე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. მე პირველ რიგში მინდა ზოგადად შევეხოთ ავიაკომპანიების საფასო პოლიტიკას და იმ ფაქტორებს, რომელიც საფუძველზეც ხდება ზოგადად ავიაკომპანიის საფასო პოლიტიკის ფორმირება და რა ტრენდია ამ კუთხით, როგორც საქართველოს საავიაციო ბაზარზე, ასევე საერთაშორისო საავიაციო ბაზარზე. გლობალურმა საავიაციო ბაზარმა აი ტექნოლოგიური განვითარების შედეგად ძალიან დიდი ინვესტიციები გაწია პროდუქტების გასავითარებლად, უფრო მეტი ძალისხმევა დასჭირდა მას, რომ გზავრთან პირდაპირ კომუნიკაცია დაამყაროს. ჩვენ ვიცით, რომ სრულიად შეცვლილია ის საკომუნიკაციო ენა, რაც ავიაკომპანიებს გზავრებთან აკავშირებთ. მეტი გამჭირვალობა, მგზავრი გახდა გაცილებით უფრო ინფორმირებული, უკეთ ერკვევა მის უფლებებში, კარგად იცის სატარიფო პოლიტიკა, მისი სამოგზაურო თვისებებიდან გამომდინარე, უკვე თვალყურს ადევნებს არჩევანიც ძალიან დიდი აქვს, რამაც ბუნებრივი ავიაკომპანიების კომერციული პოლიტიკა შეცვალა, მეტი კონკურენცია გააჩინა, ბაზარზე ახალი ტიპის, ახალი მოდელის ავიაკომპანიები გამოჩნდნენ, რომელმაც შეცვალა უკვე ტრადიციული ავიაკომპანიის ქცევა საფასო პოლიტიკის მიხედვით და სწორედ აღნიშნა ანამაც, რომ ფასი არის ზუსტად ის გამსაზღვრელი სენსიტიური კომპონენტი მგზავრებისთვის, როდესაც ისინი არჩევანს აკეთებენ, რომელი ავიაკომპანიით იფრინონ, გარდა იმისა, რომ თქვა სიხშირეები, ფრენის დრო, დისტანცია, კომფორტი, მაინც პირველი გამსაზღვრელი არის ავიაბილეთის ფასი. ძალიან რთულია ვისაუბროთ საფასო პოლიტიკაზე, თუ არ შევეხეთ ზოგადად ავიაკომპანიის სტრუქტურას. საქართველოში განსაკუთრებით ცნობილია ეს ტრენდი, რომ ავიაცია უკავშირდება ფრინავებს, პილოტებს და ბორტგამყოლებს. მხედველობაში გაქვს ავიაკომპანიების ხარჯების სტრუქტურა. ტექნიკური ნაწილი ავიაკომპანიისა, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანზე მეტად ასე ვიტყოდი, რომ კომერციული და ტექნიკური ნაწილი 50-50-ზე ავიაკომპანიის ორგანიზაციულ სტრუქტურაში კომერციული ხელმძღვანელი ხელმძღვანელობს ასევე შემოსავლების მართვას, ხელმძღვანელობს სატარიფო პოლიტიკის შექმნას, განრიგების შექმნას, ავიამიმართულებების განსაზღვრას, ხელმძღვანელობს გაყიდვისა და მარკეტინგის სამსახურს, მომხმარებელთა მომსახურებას. კომპლექსია პროცესები. ეს არის ფაქტობრივად ორკესტრი და ყველას აქვს თავისი პარტია, მაგრამ ყველამ უნდა იმუშაოს სინქრონში. აი ამ სინქრონის სირთულე არის ავიაკომპანიის სპეციფიკა. რომ დაუბრუნდეთ თქვა ბიზნეს მოდელების მიხედვით საფასო პოლიტიკის განსაზღვრას, უნდა აღვნიშნოთ, რომ კონკურენტ უნარიან გარემოში უკვე ვეღარ ვიტყვით, რომ დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები კონკურენციას არ უწევენ, თქვათ, ტრადიციულად სრული სერვისის მომწოდებელ ავიაკომპანიებს. ამას ითვალისწინებენ სრული სერვისის მომწოდებელი ავიაკომპანიები და ცდილობენ ტექნოლოგიურ გადაიარაღებას. თუმცა მათი სეგმენტი საერთოდ განსხვავდება და სხვადასხვა ფოკუსი აქვს მათ ბიზნეს მოდელში. პრინციპში რა
რაც უფრო მრავალფეროვანი სატარიფო პოლიტიკა ექნება სრული სერვისის მომწოდებელ ავიაკომპანიას, მით უფრო მეტ სეგმენტზე მოახერხებს კომუნიკაციას. რას გულისხმობს ახლა ეს მეტი სეგმენტი? არ არის ერთი ტიპის ტარიფები. ტარიფები არის მრავალფეროვანი, იმის მიხედვით თუ მგზავრებს რა უნარ-თვისებები გააჩნიათ სამოგზაურო. ვიწყებთ ბიზნეს მგზავრებს, რომელთაც აი ვთქვათ, უფრო ხშირად ახასიათებთ თარიღის ცვლილება, ბოლო მომენტში შეიძლება მიიღონ გადაწყვეტილება, გაუქმონ ფრენა, გადაცვალონ ავიაბილეთი, მიმართულება შეცვალონ. ეს იმას ნიშნავს, რომ ავიაკომპანია მათთვის სპეციალურ ტარიფებს ამზადებს. მეტი მოქნილობა ჭირდებათ ავიაკომპანიების რა თქმა უნდა, საფასო პოლიტიკას როგორც მახასიათებელს უნდა ახასიათებდეს მოქნილობა, უნდა იყოს მგზავრის მოთხოვნაზე ორიენტირებული, ფოკუსირებული ბაზარზე. აი ბაზრის ფოკუსირება რო ახსნათ, ვთქვათ, რას ნიშნავს? ერთი გზა და ორი გზა ავიაბილეთების ჩვენ ვიცით, რომ გამოცხადებული ტარიფები სწორად ეხება ერთ გზას და ორ გზას. არის ბაზრები, სადაც გამავალი ტურიზმი უფრო აქტიურია ვიდრე შემომავალი. არიან ბაზრები, ვთქვათ, საქართველოს 3 მილიონი ნახევრიანი ბაზარი, სადაც უფრო შემომავალი ტურიზმი არის განვითარებული ვიდრე გამავალი. ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა გაითვალისწინოს ავიაკომპანიამ, რომელიც ვთქვათ საქართველოში ოპერირებს GDP, ეკონომიკური მდგომარეობა, მყიდველუნარიანობა, მოსახლეობის დასაქმების გრადაცია, ვთქვათ, ვინ მოგზაურობს, რატომ მოგზაურობს, რა ტარიფის გადახდა შეუძლია, ხო? ადრე იყო, რომ ავიაკომპანიები თავად აწესებდნენ თამაშის წესებს, ახლა უკვე გზავრები აწესებენ ამ წესებს. როგორც მე წინა ჩემ რუბრიკაში აღნიშნეს ტურიზმის სექტორი და ზოგადად ავიაცია, რაც ჩვენ შევეხეთ ზოგადად ვიზიტორებს და ტურიზმის სექტორს, ასე ვთქვათ, შეთამაშებული უნდა იყვნენ ერთმანეთთან და ზუსტად უნდა იყოს ფოკუსი მორგებული ავიაკომპანიებს თუ რა სეგმენტია ზოგადად შენ აღნიშნე მაგალითად საქართველოს მაგალითზე, რა ტიპის ვიზიტორები ყავს და რა უფრო რა ნიშა უჭირავს ამა თუ იმ ავიაკომპანიას. ბუნებრივია ერთმანეთისაგან გამოყოფენ საცალო მგზავრებს ვეძახით ადამიანები, რომლებიც თავად არჩევენ მარშრუტსაც, ონლაინ სისტემებს სარგებლობენ რეზერვაციების გაყიდვების შემთხვევაში არსებობს ვთქვათ ჯგუფური სეგმენტი, რომლებიც ჯგუფურად მოგზაურობენ, ძირითადად ტურისტული სააგენტოების სერვისებს იყენებენ, არსებობენ მგზავრები, მგზავრთა ჯგუფები კლასიფიკაციის მიხედვით, რომლებიც ვთქვათ მოგზაურობას ერთი წლით ადრე გეგმავენ. ყველა ეს მახასიათებელი და პარამეტრი არის ჩადებული საფასო პოლიტიკაში. სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით მინდა კითხო, რომ ხშირად მისვამენ შეკითხვას, რომ რატო არის მაგალითად ბილეთი უფრო ძვირი, როდესაც გაფრენამდე ცოტა ხნით ადრე ვყიდულობთ და რატო არის უფრო იაფი ვიდრე როდესაც ჩვენ ვყიდულობთ გარკვეულ პერიოდით ადრე. რა სპეციფიკა დევს ამ ფასების წარმოქმნაში? თვითონ ეს ფასის წარმოების პროცესი არის ძალიან რთული და დინამიური. რა სირთულე და დინამიკა ახასიათებს მას? ანუ დეპარტამენტი, რომელიც ტარიფებს შეიმუშავებს, იდეალურად სწავლობს ბაზარს, სეგმენტირებას აკეთებს მომხმარებლის და პროგნოზირებას. ეს ყველაფერი ეფუძნება მონაცემებს. ეს არ არის, ვთქვათ, ბიზნესის ისეთი სფერო, სადაც მხოლოდ ინტუიციაზე დაყრდნობით იფიქრებ, რომ მოდი ახლა 20 ადგილს 150 ევროდ გავყიდი, 30 ადგილს 200 ევროდ. აუცილებლად უნდა გაითვალისწინო თანამედროვე ავიაციაში აღარ ხდება ეს. თანამედროვე ავიაცია ტექნოლოგიებს ეყრდნობა, ტექნოლოგიები კი მონაცემები ეს არის წარსული მონაცემები და ასევე პროგნოზირების საშუალება. ანუ ამას კომპლექსურად შემდეგ უკვე სატარიფო პოლიტიკა აყალიბებს და ტარიფების სახით გამოცხადებული ტარიფებიც არსებობს და არსებობს ტარიფები, რომელიც მომხმარებლისთვის არ არის გამოცხადებული და ვთქვათ კორპორაციული სეგმენტისთვის არის ხელმისაწვდომი. ამ ყველაფერს ჭირდება ყოველწამიერი კონტროლი. არსებობს სივრცის კონტროლის დეპარტამენტი, რომელიც ავიაკომპანიაში ოპერირებს და ის მუდმივად უყურებს გამოცხადებული ტარიფი კონკურენტუნარიანია თუ არა. ანუ კონკურენტმაც იგივე ტიპის ტარიფი ხო არ შესთავაზა მომხმარებელს. შემდეგ უფრო სხვა ტიპის გადაწყვეტ სტრატეგიულ გადაწყვეტილებებს იღებენ. შემდეგ გაყიდვების დეპარტამენტი ერთვება, შემდეგ მარკეტინგის დეპარტამენტი. ანუ ეს არის კომპლექსური ჯაჭვი. აქ ვერ იქნები მოდუნებული და ამ სფეროში ვერ იმუშავებენ არაკომპეტენტური ადამიანები. აი კომპეტენციაზეა. შენ გაქვს საკმაოდ კარგი გამოცდილება ქართულ ავიაკომპანიაში მუშაობის. მე მინდა კითხო, რამდენად კონკურენტუნარიანია ქართული ავიაკომპანიების საფასო პოლიტიკა, რამდენად კონკურენტუნარიან პროდუქტს ქმნიან ისინი და რამდენად შესაძლებლობა აქვთ, რომ კონკურენცია გაუწიონ ისეთ დიდ აქტორებს, როგორც არის საქართველოში. იცი რა, გიორგი, ჩვენი ბაზარი ძალიან კონცენტრირებული ბაზარია, ძალიან ბევრი ავიახაზი ოპერირებს, პატარა ბაზრისთვის შეგვიძლია ვთქვა, რომ კონკურენცია არის ძალიან მაღალი და პროდუქტს, რომელსაც ავიაკომპანიები ქმნიან, იქნება ეს ეროვნული ავიაკომპანია თუ საერთაშორისო კომპანიები, ძალიან კარგად აფასებს ამას უკვე მგზავრი. დიდი ექსპერტული ცოდნა არ ჭირდება, რომ თუ კი მგზავრს არ მოწონს შენი პროდუქტი, ეს ნიშნავს, რომ პროდუქტში პრობლემა გაქვს. არ არსებობს რაღაცა მოსყიდულ მგზავრთა ჯგუფი, რომელიც ნეგატიურ გავლენას მოაქვს
ახდენს და ცუდ საიმიჯო კამპანიას გაუწევს ავიაკომპანიას. ჩვენ ყველა გულშემატკივრობთ ბუნებრივია ეროვნულ პროდუქტს, ეროვნულ წარმოებას, მაგრამ ეროვნულმა წარმოებამაც ფეხი უნდა აუბას თანამედროვე ტექნოლოგიებს, ბაზრის გამოწვევა უნდა მიიღოს, ხელოვნურად ვერ მოხდება ბაზრების ჩაკეტვა, ბაზარი ღიაა, შენ უნდა მიხვდე ვინ არის შენი პირდაპირი სეგმენტი, ვინ არის შენი ტრანზიტული მგზავრი და მარკეტინგული აქციები, კამპანიები, კომერციული საქმიანობა არა მარტო საქართველოში უნდა აწარმოო, არამედ ფარგლებს გარეთ სადაც დაფრინავ. ანუ 17 ავიამიმართულებას როდესაც ფარავ, არ შეიძლება ერთი მიდგომით მიუდგე ყველას. 100-ია საერთაშორისო ავიაკომპანიებიც ჩვენს ბაზარზე. კონკურენცია უკვე გიგანტებთან მოუწევს ეროვნული წარმოების ავიაკომპანიებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ხალხი უკეთ გზავრები, ჩვეულებრივი მოქალაქეები უკეთ ხვდებიან რა არის მათთვის ხელსაყრელი პირდაპირ ავიარეისის ფუფუნება ბუნებრივია ვერ იქნება ახლა ეს ისეთი დაბალი ტარიფის მატარებელი როგორიც ვთქვათ შეიძლება იყოს ტრანზიტული მიმართულებები, მაგრამ მგზავრებმა კარგად იციან მათ რა უნდათ. ერთადერთი კვლევები აღარ არის საჭირო. მგზავრი თვითონ შემოდის შენს Facebook გვერდზე, გირეკავს, თავის აზრს აფიქსირებს, შენ უნდა ამ ტრენდს და თანამედროვედ განავითარებ. კი ბატონო, მე ასე მაქვს შეკითხვა, რომელიც შეეხება ზუსტად ქართულ ავიაკომპანიებს და ესე კონკურენტულ გარემოს, რომელიც ჩვენ გვაქვს საქართველოში. რამდენად ხედავ შენ სახელმწიფოს როლს კონკურენტული გარემოს დასტაბილურებაში? რამდენად არის და უნდა იყოს ეს ამოცანა, რომ გაუწიოს დახმარება თუნდაც ეროვნულ ავიაკომპანიას ამ კონკურენციის შემცირებაში და როგორ ფიქრობ შენ ამ საკითხთან დაკავშირებით? ზოგადად საავიაციო სექტორის განვითარების კუთხით სახელმწიფოს ჩართულობა მე ვფიქრობ ინსტიტუციების გაძლიერებაში უნდა მდგომარეობდეს, თუნდაც ის რომ საავიაციო უნივერსიტეტი კომპეტენტურ კადრებს უნდა ამზადებდეს არა მარტო ტექნიკურ პერსონალს, არამედ კომერციულ სეგმენტს, რაზეც დიდი მოთხოვნა და მე და შენ ორივეს გვიწევს ქვეყნის ფარგლებს გარეთ განათლების მიღება, ალბათ ტელემაყურებელმაც იცის, რომ საავიაციო სექტორში ძალიან ძვირადღირებულია ეს განათლების სისტემა. განათლების სისტემის მხარდაჭერა, ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს პრიორიტეტი უნდა იყოს ამ მიმართულებით, ვინაიდან ჩვენ ვამბობთ. უნდა იყოს ფინანსური დახმარება სახელმწიფოს ტურიზმი ჩვენი სახელმწიფო საქმიანობის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სფეროა და ნამდვილად ციფრებიც ამას მოწმობს. აუცილებელია სახელმწიფოს მიერ კონკურენტუნარიანი გარემოს შექმნა. სადაც უკვე კერძო კომპანიები თავად მიხვდებიან და თავად თავის სტრატეგიას დასახავენ. მაგალითი რომ მოგიყვანოთ, ახლა რომელიმე ავიაკომპანიამ რომ გადაწყვიტოს, იქნება ნაციონალური თუ ვთქვათ ბაზირებს საქართველოში, რომ ისეთ ავიამიმართულებაზე შევიდეს, სადაც ბაზარი არ არის განვითარებული ან პოტენციურად არ არის რენტაბელური ავიამიმართულება, გაუქმოს რეისები, მგზავრებს არ მოექცეს გულისყურით, ამ პასუხისმგებლობის აღება ავიაკომპანიას თავად უნდა შეეძლოს. სახელმწიფო ვერ იქნება იმის გარანტი, რომ რენტაბელურ ავიამიმართულებას განავითარებს. სახელმწიფომ ქვეყნის ცნობადობა უნდა გაზარდოს იმ მიმართულებაზე, რომელსაც აქვს პოტენციალი, რომ თქვათ მოვიზიდოთ იქიდან ტურისტები, ბიზნეს სექტორი განავითაროთ, თქვათ სავაჭრო ურთიერთობები გვაქვს, ამა თუ იმ ქვეყანასთან და გვჭირდება მეტი აქტიურობა და მეტი პირდაპირ ფინანსური დახმარება გაუწევს. ბუნებრივია ჩვენი კანონმდებლობაც გრძალავს სუბსიდიას და ამაზე საუბარი ზედმეტია. ეხლა ჩვენ უნდა კარგად გავაცნობიეროთ, რომ არავითარი მფრინავი ელჩები და ასე შემდეგ არ უხდება საავიაციო სექტორს. საავიაციო სექტორი თავის საქმეს უნდა აკეთებდეს, აქტიურად უნდა განავითაროს თავისი ორგანიზაციული სტრუქტურა, რომ კონკურენცია გაუწიოს გიგანტ ავიაკომპანიებს. თუ არა და სფერო იმდენად დინამიურია და იმხელა ინვესტიციებს მოითხოვს იგივე თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარების კუთხით, რომ ჩამორჩება და ვერ აუბამს მხარს და ვერავით არის სახელმწიფო დახმარება, ვერ დაეხმარება და კონკურენციის პლატფორმაზე ვერ შეაყენებს. იგივე პოზიცია მაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით. არ შემიძლია არ კითხო დასასრულს შენი პროგნოზი 2020 წელს საავიაციო ბაზართან მიმართებაში. ჩვენ გვაქვს საკმაოდ დიდი გამოწვევები, აგერ დაგვემატა ჩვენ ჩინეთის თემა, როდესაც ჩვენ დავკეტეთ ყველანაირი პირდაპირი რეისი ჩინეთთან და გვაქვს რა თქმა უნდა რუსეთის ბაზარი ჩაკეტილი. რას ფიქრობ, როგორ განვითარდება მოვლენები 2020 წელს საქართველოს საავიაციო ბაზარზე? იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ საავიაციო სექტორი არის გლობალური ინდუსტრია, ბუნებრივია გლობალური მოვლენები მასზე დიდ გავლენას ახდენს, მეც იქნება ეკონომიკური
პოლიტიკური შოკები თუ ეს იქნება თქვა სხვადასხვა პოლიტიკური გამოწვევები, სწორედ ამისთვის არსებობენ კომპეტენტური პროფესიონალი ავიატორები, რომლებიც ითვალისწინებენ მსგავს რისკებს, აქვთ ალტერნატივები და სტრატეგიები თუ როგორ უნდა წაიყვანონ ავიაკომპანიების პოლიტიკა ისე რომ თქვა ამ კრიზისულ მდგომარეობაში გამოსავალი იპოვონ. ეს არ არის მარტივი გადაწყვეტილება, მაგრამ დივერსიფიცირება აუცილებელია ხარჯების კონტროლი, არამიზნობრივი ხარჯების თავიდან აცილება, რაღაც ინტუიციური გადაწყვეტილებებისაგან თავის შეკავება, განსაკუთრებით ესეთ მდგომარეობაში 2020 წელი მართალია შეიძლება წინა წელი თქვათ შემოსავლების კუთხით ავიაკომპანიებისთვის არ იყო ისეთი ეფექტური როგორცაც ელოდებოდნენ, თუმცა მათ ბევრი ინვესტიცია გასწიეს საიმისოდ რომ იგივე ონლაინ სისტემები, სადისტრიბუციო არხები, მომხმარებელზე ფოკუსი, მომხმარებლის კმაყოფილებაზე ორიენტაცია აუცილებლად წარმატების მომტანი იქნება. ტურიზმი ვითარდება, მსოფლიოს მასშტაბით ვითარდება, იმიტომ რომ ხელსაყრელი სატრანსპორტო საშუალება არის უკვე საავიაციო სექტორი, რომელიც ვთქვათ წლების წინ იყო რაღაც ფუფუნების საგანი, ახლა მარტივი საშუალებაა და ისეთი ქვეყნების წინ წამოწევა დაიწყო, რომელიც ტრადიციული ბაზრებით კი არ გამოირჩეოდა, არამედ აი ვთქვათ ევროპაში თუ მიდიხარ, საქართველოშიც მიდიხარ, იმიტომ რომ ახალი მიმართულებაა და გაინტერესებს და ხელმისაწვდომია. ეს ხელმისაწვდომობა არის ნომერ პირველი ინდიკატორი საიმისოდ, რომ აი ეს მიმართულება განვითარდება. ზოგადად ხომალდების შეკვეთების რაოდენობაც არ მცირდება, ავიაკომპანიები კიდევ მეტ ხომალდებს უკვეთავენ. ეს უბრალოდ ძალიან რთული პროცესი არის ტექნოლოგიურად, იმიტომ რომ ტექნიკურ ჩართულობასაც მოითხოვს და კომერციულ თვალსაზრისით აუცილებელი არის, რომ ფეხი აუბათ იმ ტენდენციას, რასაც 2035 წლის სტრატეგიაც კი დადო ისეთმა გავლენიანმა ორგანიზაციამ, როგორც IATA-ს ასოციაცია. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის და ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მე წარმატება მინდა გისურვო. ჩვენ ტელემაყურებლებს კი ვეტყვიროთ, ჩვენს მომავალ რუბრიკაში ვისაუბრებთ საჰაერო ხომალდზე არსებულ მომსახურების მნიშვნელობაზე და მის სპეციფიკაზე და ჩვენ ტრადიციულად გვეყოლება ძალიან საინტერესო სტუმრები და მე გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე. მადლობა გიორგი მოლოდინაშვილს დღევანდელ რუბრიკაში საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ კი ვემზადებით უკვე შემდეგი ბლოკისათვის. საქმიანი დილის ანალიტიკას დრო დგება პარასკევის ეთერში. სანდრო რაქვიაშვილი საქართველოს უნივერსიტეტის პროფესორი შემოგვერდება რამდენიმე წუთში და საინტერესო საუბარი გეულდება ჯანეცვის თემაზე. ბევრი სიახლე გვაქვს განსახილველი ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტთანაც არჩილ მესტვირიშვილს უმასპინძლებს ელენე კვანჯილაშვილი დაკვირვებთ. TBC ლიზინგმა ნიდერლანდების განვითარების საფინანსო კომპანიისგან 10 მილიონი დოლარის ოდენობის ფინანსური რესურსი მოიზიდა. მოლაპარაკებები მხარეებს შორის ერთი წლის მანძილზე გრძელდებოდა. TBC ლიზინგი ამ რესურსს მცირე და საშუალო ზომის ბიზნესების დასაფინანსებლად გამოიყენებს. უძრავი ქონების სფეროში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და გავლენიანი საერთაშორისო გამოფენის მიერ ორგანიზებულ დაჯილდოებაზე MIPIM Award 2019-ზე Silk Road ჯგუფის მიერ განხორციელებული პროექტის საუკეთესოთა შორის გამოვლენილ სიაში მოხვდა. ფარმაცევტული კორპორაცია GM Pharma GMP ფარმაცევტული ქარხნის წარმოების მოცულობას ზრდის. GM Pharma-მ დანიურ საინჟინრო კომპანია Novo Nordisk Engineering-თან ხელშეკრულება უკვე გააფორმა. ეს საქმიანი დილის ანალიტიკა, მე ამ ბლოგის ავტორი ელენე კვანჯილაშვილი ვარ. დღეს პრაქტიკულად საქმიანი დილის დასრულების დროისთვის EPRC-ის ორგანიზებით დახურული კონსულტაციები დაიწყება, რომელმაც უნდა გააერთიანოს ჯანდაცვის სფეროს პროფესიონალები, ანალიტიკოსები, კერძო და საჯარო სექტორის წარმომადგენლები იმისთვის, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში დაგეგმილი ცვლილებების მიმდინარეობისას ყველას ხმა ისმოდეს. ოდნავ მოგვიანებით ანალიტიკაში გვექნება ჩვენ შესაძლებლობა კონსულტაციებში ჩართულ პროფესიონალებს გავისაუბროთ. დავით გზირიშვილი და ნინო ევგენიძე იქნებიან დღეს სხვადასხვა დროს ჩემი სტუმრები. თუმცა მანამდე მინდა ძალიან საინტერესო მოსაზრება გაგაცნოთ, რომელიც Forbes Georgia-ში დავბეჭდეთ და რომელსაც ჯანდაცვის სისტემა და სიზიფე შრომა ასე ქვია. ფაქტია, პოლიტიკურად გადატვირთულ ველშიც კი 520 დადგენილებამ დიდი ბნებათა ღელვა გამოიწვია და გაცდა იმ ფარგლებს, როცა ამ დარგთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებებს ძირითადად ბიზნეს და ეკონომიკური საკითხებით დაინტერესებული მედია ვაშუქებდით. ისიც ფაქტია, რომ საყოველთაო ჯანდაცვა
დიდი ხნის მანძილზე მოწონებული იყო როგორც მოსახლეობის, ისე კერძო სექტორის მხრიდანაც. მას შემდეგ, რაც ჯანდაცვის სამინისტრო ვეღარ ავიდა ხარჯებს, დავალიანებები დაუგროვდა კლინიკების მიმართ, აღარ ეყო რესურსი უკეთ ემართა უფრო მიზნობრივი და რეალურად ჯანმრთელობის გაუმჯობესებისკენ მიმართული პროგრამები, სადაც არც თანხა აკლდებოდა და მოთხოვნაც არსებობდა, მაგალითად იგივე C ჰეპატიტის პროგრამა, ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამა, დღეს ორივე მათგანი არის პრობლემური. ყველაფერ ამის ფონზე ჯანდაცვის სამინისტროს დასჭირდა რადიკალური გადაწყვეტილებების მიღება და ჯოხი კერძო სექტორის სიხარბეზე გადატეხა, მაშინ როცა საყოველთაო პრინციპით მანამდე თვითონვე შექმნა ხელოვნური სტიმულები კერძო სექტორისთვის. ჯანდაცვის მინისტრის ფრაზა ჯანდაცვა ბიზნესი არ არის, ყველაზე უკეთ ასახავს იმ დამოკიდებულებას, რაც სახელმწიფოს როგორც ჩანს აწი ექნება კერძო სექტორთან მიმართებით. მოგების ხარჯზე მართეთ კლინიკები, ისე რომ ხარისხი არ დააგდოთ და პერსონალის ხელფასებსაც თეთრი არ დააკლდეს. ზუსტად ეს მოხდა რამდენიმე დღის წინ, როცა ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ მორიგად უწოდა სიცრუე, რომ თითქოს კლინიკებს ახლა უწევთ სამედიცინო პერსონალისთვის ხელფასების შემცირება. თავის მხრივ კლინიკების წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ თავად სამინისტროს განფასებაში მედპერსონალის ხელფასები 35%-ით არის შემცირებული. ეს მაგალითი მათ შორის კარგად აჩვენებს იმასაც, რომ კლინიკების ნაწილსა და სამინისტროს შორის კომუნიკაცია პრაქტიკულად გამრუდებულია და მათ შორის რაიმე კონსტრუქციული დიალოგი ამ ეტაპზე არ მიმდინარეობს. ეს საავტორო სვეტი, რომელიც Forbes-ში დაიბეჭდა და რითაც მე მინდა პრაქტიკულად დავაანონსოთ ჩვენ მათ შორის ანალიტიკას დღის და საღამოს ეთერებიც, პირადად ჩემთვისაც, როგორც Forbes-ის აღმასრულებელი რედაქტორისთვის საინტერესო იყო იმ კუთხითაც, რომ ყველა იმ წახნაგს ეხება, რაც შეიძლება საყოველთაო ჯანდაცვას ჰქონდეს სახელმწიფო მართვის, ბიზნეს ინსენტივების თუ ექსპერტთა ანალიზის თვალსაზრისით. მე მინდა ამ სტატიის დასკვნა მოვისმინოთ ერთად და შემდეგ უკვე ვთხოვ მის ავტორს ალექსანდრე რაქვიაშვილს შემომიერთდეს პირდაპირ ეთერში და თავად წარმოადგინოს ის მთავარი აქცენტები, რაც საავტორო სვეტში დასვა და მინდა გამოსავალზეც ვთქვათ ორი სიტყვა, თუმცა მანამდე დასკვნა მოვისმინოთ. საყოველთაო ჯანდაცვის სისტემა ყველგან ცუდად მუშაობს და თუ დაგროვილ გამოცდილებას კრიტიკულად მიუდგებით, დავინახავთ, რომ ამ სისტემების გაუმჯობესება სიზიფეს შრომაა, ხოლო დღევანდელი დაპირისპირება მორიგი ეტაპია იმ უსასრულო პროცესის, სადაც მინისტრი ცდილობს არაეფექტიანი სისტემების ეფექტიანობა გაზარდოს, კლინიკები მოგების მიღების მარტივი გზის შენარჩუნებას ლობირებენ, ექსპერტები კი ექსპერტობენ, მაგრამ ვინც არ უნდა გამოვიდეს ამ ბრძოლაში გამარჯვებული, ისტორიას ჰეპი-ენდი არ ექნება, ვინაიდან ჩვენ ვცდილობთ ფუნდამენტურად არასწორი სისტემის გაუმჯობესებას. ნაცვლად იმისა, რომ მისი გაუქმების გზების ძიება დავიწყოთ. სანდრო რაქვიაშვილი, სტატიაზე ალექსანდრე რაქვიაშვილი არის მითითებული, არის ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით სანდრო და ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. მაყურებელს უბრალოდ ავუხსნათ, რომ საავტორო სვეტი არის და Forbes-ის ენაზე ეს ნიშნავს ავტორის მოსაზრებას, ანუ ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით, რაც არის Forbes-ის პროფილისთვის მნიშვნელოვანი და როგორც წესი ავტორი თავად ირჩევს ხოლმე რა არის პრობლემური თუ საინტერესო ამ სფეროში და აქცენტს აკეთებს ამაზე. მოვისმინეთ ჩვენ დასკვნა და რომელიც პრაქტიკულად აი ძალიან გამარტივებულ ველში ორ მთავარ ალტერნატივას ადარებს ერთმანეთს თქვენ საავტორო სვეტში. ეს არის ერთი მოდელი და მოწყობა ჯანდაცვის სისტემით, რომელსაც პირობითად შეგვიძლია უწოდოთ ამერიკული და მეორე ეს არის უფრო ევროპული მოდელი, დაუშვათ იგივე გერმანული მოდელი. თქვენ თვითონ რომ გითხრათ, რატომ ეს ალტერნატივები და როგორ მიხვედით იმ დასკვნამდე, რაც ჩვენ მოვისმინეთ ცოტა ხანით. მადლობა. პირველ რიგში პრობლემა რაც არის, რამაც გამოვიწვია ჩემი ინტერესი მათ შორის ჯანდაცვის რეფორმის მიმართ, იყო ის, რომ ძალიან ასე ზედაპირულად ხდება ამაზე დისკუსია და ისე ახმული, რომ ჯანდაცვის სისტემა თავისთავად კარგი რაღაც არის, მაგალითად, და რაღაც ფულს თუ ჩავყრით ამ სისტემაში, უკვე ყველაფერი კარგად იქნება. ერთ მაგალითს მოგიყვანთ და მე ავხსნი ამ მოდელებზე. როცა უკვე სააკაშვილის დროს, როცა რეფორმები დაიწყო და დასხება შემოიღეს და მე მით უმეტეს 2013 წლის შემდეგ რამდენჯერმე გაიზარდა ექიმების რაოდენობა. და ხა ექიმები სწრაფად არ ჩდება ამ სამყაროში, ხო? ეს ერთი ყველაზე რთული პროფესიაა და 10-12 წელი უნდა ისწავლო, რომ ექიმი გამოხვიდე. და საიდან გაჩნდნენ ეს ექიმები ჩვენ ქვეყანაში? და საიდან გაჩნდნენ, იმიტომ რომ წესიად არ ისწავლა და ბოლომდე არ მივიდა. ეხლა თუ ამერიკაში 30-32 წლის უნდა იყო ექიმობა რო დაიწყო, ჩვენთან შეიძლება 27 წლის ექიმიც ნახოთ. და საბოლოოში რა გამოდის, რომ უამრავი ექიმი ყავს და არავინ არ შეისწავლა ელემენტარული რაღაცები, რამდენი არასწორი დიაგნოზი დაისვა, რამდენი ადამიანი მოკვდა, ვისი ჯანმრთელობა გაუარესდა, რამდენი ზედმეტი წამალი გამოიწერა. ანუ გასაგებია, რომ
ამ ყველა ქმედებას ეხა სამინისტრო თუ იტყვის რომ რაღაც ექსპერტი რომ წვდომა გაიზარდაო ექიმებზე ეს გასაგებია გაიზარდა მუდავად მაგრამ რა მივიღეთ ზოგ შემთხვევაში ხო შეიძლება ექიმები არ მიხვიდა ხო თუ ცუდი ექიმია ანუ ხელმისაწვდომობა ავტომატურად კარგ ჯანმრთელობის ხელმისაწვდომას ხარისხზე ხელმისაწვდომობას არც ერთი სფერო არ არის რომ უბრალოდ თქვა რომ მოდით ფული ჩავასხათ და მეტი რო გვექნება უკეთესი არც განათლება არც ჯანდაცვა იმიტომ რომ თავისთავად ხომ მნიშვნელოვანი რას იღებ და ამ დისკუსიაზე არავინ არ ფიქრობდა რა ნეგატიური მხარე აქვს ამ ყველაფერს აი ექიმები თქვი და უამრავი სხვა არის ხო ფული ხარჯება მილიარდამდე ხარჯავთ და მილიარდი ხა ჩვენი ქვეყნის ძალიან დიდი ფულია და ხო შეიძლება გაჩნდეს კითხვა, საერთოდ რა მივიღეთ, რა მომავალი გვაქვს, რა დავკარგეთ და ნუ ამან ეს იყო ჩემი მოტივი რომ ამაზე კვლევა დაგვიწყო სხვადასხვა შორის სულ მალე უფრო ძალიან დეტალურ კვლევას წარვადგენთ გნომოვაიზის კვლევართან ერთად სადაც გამიხილეთ უფრო დეტალურად სხვადასხვა რეფორმების სხვადასხვა შესაძლებლობები რა შეიძლება მოხდეს და კონკრეტულად ახლა რა კითხვაც რა იყო რომ ხო იყო დასმული რომ ამერიკის და ევროპის მოდელი მთელი იდეა ის არის რომ არც ერთ ქვეყანა ვერ ააშენა ისეთი სისტემა რომელიც ყველას აკმაყოფილებს და ფინანსურად ბრადია ხარისხი მაღალია და ამავდროულად გასაშენდა ანუ რაც თეორიულად იდეალურ სამყაროში ჩვენ გვინდა მივიღოთ და რატომ ვერ გააკეთა იმიტომ რომ თავისთავად როგორც კი ჩვენ ვიღაც ხალხს უნდა წავართოთ ფული გადასახადებით მივცეთ სხვა ადამიანებს იქნება ეს სადაზღვევო კომპანიები, იქნება ეს კლინიკები, რაც არ უნდა იყოს, იქ ირღვევა ბუნებრივი მოტივები ადამიანების, რომ გააკონტროლოს თავისი შემოსავალი, თავისი ხარჯი და ან სადაზღვევო არ უდგება წესერად, ან კლინიკა არ უდგება წესერად ამ ხარჯს, მithumetes ბიუროკრატები ხო საერთოდ ახლა არ გამოირჩევიან ეფექტიანობით და საბოლოო ჯამში ჩნდება პრობლემები. მაგრამ ჩვენ ვერ გვექნება სწორება რაღაც იდეალურ წონასწორობაზე, ხო? ანუ ეს უბრალოდ სოფლიომაც აჩვენა, რომ ესე არ გამოდის. ანუ ამიტომ რა მიდგომა, რა მოდელია სწორი, ანუ მაინც ამ ალტერნატივებიდან უნდა ავარჩიოთ ალბათ, ხო? არა, ისტორი მოდელია, რომ საერთოდ არ ქონდეს მართლა რო გითხრათ, საყოველთაო ჯანმრთელობის სისტემა. მთელი იდეა იმაშია, რაზეც მე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ ეს სისტემა, როცა არასწორი სისტემა იქნება, საბოლოო ჯამში პრობლემები გროვდება და შეიძლება ამერიკის მხარეს წავიდეთ, რაც ნიშნავს ძალიან ძვირ მედიცინას. ან წავიდეთ ევროპის მხარეს, სადაც მედიცინა შედარებით ახლა ამერიკას რო შევადაროთ, უფრო იაფი იქნება, მაგრამ შეზღუდული იქნება წვდომა. რაღაც შეიძლება ექიმთან ერთი თვე დაგჭირდეს, რომ მიხვიდე ექიმთან, ან რაც გამოიძახო სასწრაფო და ძალიან ძვირ დაგისვენ გადაიხადო ფული თუ რაღაც. მიზნობრივი უნდა იყოს, როცა ამბობთ, რომ საყოველთაო არ უნდა იყოს. მიზნობრიობას გულისხმობთ, აი რას გულისხმობთ? რა იქნებოდა ისეთი თქვენი გადმოსახედიდან, რაც დაუშვათ არც ძალიან გააძვირებდა და ხელმისაწვდომობის შესაძლებლობასაც დატოვებდა? მარტივად რო თქვათ, ადამიანმა თავის ჯიბიდან და მივიდეს და გადაიხადოს, ან დაზღვევა იყიდოს, რომელიც მას სურს, ან უნდა მივიდეს და ექიმთან და გადაიხადოს მომსახურებაზე. ყველა სხვა შემთხვევაში, როგორც კი ეს ასე არ ხდება, ისე ირღვევა მოტივები ამ პროცესში ჩართული ადამიანების, რომ პრობლემა ყოველთვის გაჩნდება. ხო, თქვენ გაქვთ, რომ როცა მოსახლეობის დიდი ნაწილი ბიუჯეტის ხარჯზე მკურნალობს, არც ერთ მხარეს, არც ექიმებს, არც კლინიკების მენეჯმენტს, არც სადაზღვევო კომპანიებს და არც თვითონ პაციენტს არ აქვს სტიმული იზრუნოს რესურსების ეფექტიან გამოყენებაზე. ამას მეუბნებოდით, მაგრამ რა არის ეს დიდი ნაწილი, ხო? იმიტომ რომ მიზნობრიობის დაცვის შემთხვევაშიც, ანუ ეს კითხვა დადგება. ჩვენ მივიჩნევთ, რომ რომელიღაც ჯგუფს უნდა დავეხმაროთ, თუ დავიღოთ და დავეხმაროთ. მივცეთ ფული ბოლოს და ბოლოს. მე ხა შეიძლება მოუწონდეს, არ მოუწონდეს, მაგრამ თუ დახმარებაზე საუბრობთ, ავიღოთ და პირდაპირ გადავხადოთ ფული. მაგრამ ჩვენ როცა ვაწყობთ რთულ პროცესებს, რომ ჯერ გადასახადები უნდა შევკრიბოთ, მერე კლინიკებს გადავხადოთ, მერე ჯგუფები გამოვყოთ, და შემდეგ ეს ყველავანეთი უფრო მეტ რისკს მოიცავს. ანუ ჩვენი მიზანი რა არის? დავეხმაროთ ადამიანებს, თუ მაგალითად დავაფინანსოთ კლინიკები, ან სადაზღვევო კომპანიები, ან გააჩნია რა არის ჩვენი მიზანი. თუ მიზანია ადამიანს დავეხმაროთ, ბუნებრივი ყველაზე მარტივი პროცესი ავიღოთ და მივცეთ ფული ამ ადამიანს. და ის რომ ჩვენ ვამბობთ რომ ის ჩვენი მოქალაქეები არიან გონივრული და ამიტომ ეხა ფული რომ მივცეთ ეს ხალხი გაიქცევა და დახარჯავს ამ ფულს და არც კურნალობას რა ვიცი კაზინოში თამაშებენ და ასე შემდეგ თუ ასეთი მიდგომა აქვს ჩვენი მოქალაქეების მიმართ ბუნებრივია ეს სულ სხვა დასვენამდე მიგვიყვანს ხო
და იმაზე უნდა ვიფიქროთ, რატომ არის ეს ჩვენი მოქალაქეები ისეთი ღარიბები, რომ კურნალობაზე არ ხარჯავენ ფულს და საჭმელზე ხარჯავენ. რატომ არიან ჩვენი მოქალაქეები ისეთ მდგომარეობაში, რომ არ ფიქრობენ მომავალზე და დღეს ხარჯავენ რაც აქვთ. ეს ხო ადამიანები ზოგადად გონებრულები არიან სხვა და ესეთი ქცევას ამ ქცევას ახსნა უნდა გქონდეს. რაღაც მიზეზს. ამიტომ პრობლემა არ არის იმაში, უნდა დაფიქრდეთ, რომ ისე ადამიანს თუ ეხმარებით, მივცეთ ფული და დავეხმაროთ ეგ არის და ეგ. კი ბატონო, 520 დადგენილების კონტექსტში ასეთ რაღაცას წერთ. როგორც კი კლინიკების მენეჯმენტმა მოგების მიღების მარტივი გზის დაკარგვის რისკი დაინახეს, გაჩნდა უამრავი ექსპერტის მოსაზრება, თუ რატომაა ეს ცუდი და საშიში. ორი კითხვა მაქვს. ერთი კითხვა, რომ ესე იგი რეალურად კერძო სექტორით ცოდავდა ამას ამბობთ და მეორე ამბობთ იმას, რომ ბოლომდე საშიში და ცუდი არ არის ეს ტენდენცია. რაც შეიძლება მოყვეს იმის დაბალანსებას, რომ რეალურად თუნდაც მოგებას მარტივად ვერ ნახულობს. არა, ბუნებრივი ხა კლინიკები ამას იყენებდნენ, რომ მოგება გაეზადოთ. ეს ჩვენი სპეციფიკა არ არის. ყველა ქვეყანაში ასე ხდება. ამერიკაში რამდენიმე წლის წინ იყო кейსი, როცა ადამიანი ჩასვეს კლინიკის მენეჯერი, იმიტომ რომ საერთოდ რო აჭდებოდა პაციენტს, ისეთ ოპერაციებს ნიშნავდა. ეს რაღაც ბუნებრივია, როგორც კი იქნება რამე ძალაუფლების წყარო, ფულის წყარო, მთავრობისგან ყველა ბიზნესმენის დროს ეს წყარო გამოიყენოს. და ეხლა ვერ დაადანაშრულება ამაში კლინიკებს, რომ ვიღაც მარტივად გაძლევს ფულს და უბრალოდ უნდა მიაწერო რაღაც კორნალობა თუ დიაგნოსტიკა და ამაში ფულს გადაგიხდიან და როგორ უნდა გააჩრო შენი თავი. შეიძლება ეს რაღაც ეთიკურად თლად გამართული არ იყოს, მაგრამ ხო გასაგებია რომ ასე მოიქცევი. ხო, უნდა დავუსვათ. და ეს 520 დადგენილება თავის მხრივ იყო ძალიან სტანდარტული რეაქცია ბიუროკრატიის. ან ბევრ ქვეყანამ გაიარა ეს გზა, რომ მოდით თუ ფასები არ მოგწონს, მოდით დავარეგულიროთ ფასები. აი ეს ხო ყველაფერს ეხება ხოლმე. პურის ფასი თუ არ მოგწონს, დავარეგულიროთ პურის ფასი, რაღაც ელექტროენერგიის თუ არ მოგწონს, დავარეგულიროთ. ეს ბიუროკრატიას ბუნებაა, მე მგონი რომ ეს ფასები დაარეგულიროს და არ იფიქროს უფრო სერიოზულ განწყობილებაზე, მაგრამ ეს დადგენილება კიდევ რაღაცას გვაჩვენებს. ეს არის ძალიან მარტივი რეგულაცია სამდელში რომ დაფიქრდეთ, ტექნიკურად მარტივი რეგულაცია, რამდენიმე ადამიანი უნდა დაასვათ, ეს არის კომპეტენტური და კლინიკებთან ერთად უნდა დაადგინოს ფასები. და ის რომ ასეთი პრობლემა შეიქმნა ამ ტექნიკურად მარტივი რეგულაციის პირობებში, უბრალოდ გვაჩვენებს ჩვენი ბიუროკრატიის ხარისხს. და ამიტომ კომუნიკაციის კომპონენტი არა მარტო კომუნიკაციის ფაქტია რომ ვერ დათვალეს. ასე თუ ისე ვატრიალოთ კლინიკები ადამიანშავი არასწორ ინფორმაციას მიაწოდებენ თუ რაღაც სამინისტროს ხარისხი რაც უნდა იყოს, ხო ფაქტია რომ ვერ დათვალეს. ხო ფაქტია რომ არ არის სიტუაცია, სადაც ბიუროკრატები გამოვლენ, მინისტრი იქნება თუ პირველი მოადგილე იქნება თუ სხვა ადამიანი გამოვა და იტყვის რომ აჰა საჯაროდ ასე და ასე გავაკეთეთ და აგერ ჩვენი შედეგი. ასე რაც ხარ ხდება. და ამიტომ მე ასეთი თანამშრომლები რომ მყავდეს საერთოდ არ გავაკეთებდი, სახში ვიждებოდი, იმიტომ რომ გამოდის რომ ელემენტი და ყველაზე პრიმიტიულ რეგულაციას ვერ აკეთებს ბიუროკრატია და ეხლა ავსტრალიაში არის როგორც ვიცი ყველაზე დეტალური რეგულაცია ამ ქვეყანაში. ბუნებრივია ხა ჩვენ თუ რომც იქ კარგი ჯანმრთელობის სისტემა იყოს, იქეთ რომ გავიხედოთ, უბრალოდ ვერ გავაკეთებთ იქ რაც ვერი. აი ამას თუ ვერ ვაკეთებთ და ამიტომ ამ კუთხითაც რომ გადავხედოთ, ჯობია რომ საერთოდ არ გავაკეთოთ. კუთხითაც რომ შევხედოთ, იმიტომ რომ ფაქტი არის, რომ ესე ვთქვათ, ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში საყოველთაო ჯანდაცვა იყო ყველაზე კარგად შეფასებული, დადებითად შეფასებული რეფორმა და დიდი ხნის მანძილზე, ესე ვთქვათ, ეს დადებითი შეფასება მოყვება ამ რეფორმას, ხო? აი, ანუ რა ჭირდება მომხმარებელს? ანუ რატო ფასდება მაშინ ეს დადებითად თუ არაფერს არ პასუხობს იმას, რაც შეიძლება იყოს მომხმარებლის საჭიროება? მე ასე ვუყურებ ამ ისტორიას. თავრობა გვართმევს რა 12 მილიარდს და ამ 12 მილიარდიდან რაღაც თუ მე უკან მებრუნდება, არ აქვს მნიშვნელობა სკოლა იქნება ეს თუ მექიმთან მისვლა ფინანსდება, მე რა თქმა უნდა მას პოზიტივად შევაფასებ. და თუ ამ უკან დაბრუნების პროცესში გარკვეული რაღაც ელემენტები ასეთთვის გარეთ მუშაობს, გასაგებია რომ ის კმაყოფილი იქნება. კმაყოფილება ამოჩევლის იმით კი არა განპირობებული სისტემა სწორია და კარგია. იმიტომ რომ როცა რაღაც მაინც მიიღია მთავრობისგან. სხვა ეს ვერ მიიღეს. აი აქ არის ეს და იტყვი რომ კარგი, ეს არის საუკეთესო რეფორმა და მართლა ასეა, მაგრამ ისე გავემეორებ რომ ფაქტობრივად არ არსებობს კვლევა იმის თაობაზე რა დავკარგეთ. ზართულია, მაგრამ კი, აი უბრალოდ მარტო ის რომ რამდენი ადამიანი მოკვდა, იმიტომ რომ ასწორე დიაგნოზი დასვა ცუდმა ექიმმა, არაკომპეტენტურ ექიმმა.
ვერ დამაჯერებთ, რომ სამჯერ რო გაიზრდება ექიმების რაოდენობა, იქ ყველა კომპეტენტური ექიმია და უცბად რაღაც ამ დიდ წელიწადში გაგვიჩნდა ათასობით კომპეტენტური ექიმი, რომელიც ტექნიკურად შეუძლებელია. არა, ფულის აგროვების თემები და ასე შემდეგ, ესეც მიუთითებს ირიბათ ალბათ იმაზე, რომ სისტემა მთლიანად ასეთი საყოველთაოც არ არის, როგორც შეიძლება ეს მოგვეწოდებოდეს. კარგი, დასკვნის სახით თუ შეჯამების სახით რაღაც ასეთი გავაკეთოთ და ანუ რა არის თქვენი სათქმელი, ანუ რადიკალური ცვლილებების მომხრე ხართ დღეს ამ სისტემაში, იმიტომ რომ ეს მართლა სულ რადიკალური ცვლილებებით მიდის ეს რეფორმა, ხო, რაღაც ინსტიტუციონურად, რაღაც თანმიმდევრულად ეს სფერო ფაქტია, რომ ვერ ვითარდება. დღეს რა უნდა მოხდეს, რომ ესე ვთქვათ, კიდევ ერთ რაღაც ექსპერიმენტში არ მოხოთ და სამწუხაროდ ჩემი სურვილები არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ არ ვარ განწყობის მიღები და ამავდროულად უბრალოდ როგორც დაკვირვება, კვლევაში ჩართული და ასე შემდეგ და გარედან თვალით, რაც ასევე ძალიან რასაც ჩვენ ვაკვირდებით არის ის, რომ რაც არ უნდა გაამჯობესდეს, გამოჩნდება პოლიტიკოსი და იტყვის, რომ მოდით საყოველთაო ჯანდოს შემოვიღოთ. რომ ეხლა რაღაც გავაუქმოთ, მაინც დააბრუნებს. პოლიტიკური პროცესია რაღაც ამორჩეული ხონდა მოისყიდო რაღაცნაირად და უბრალოდ მე ასე უყურებდი, რომ თუ მინიმუმ ჩვენი ბიუროკრატია გაიაზრებს, რომ რამდენად არაეფექტიანია თვითონ მინიმუმ რაც გამარტივდეს, მარტივი პროცესები, მარტივი სისტემა იყოს, რომ აი ეს ხარჯი მაინც დავინახოთ, რას ხარჯავთ და არ იყოს რა რთული სქემები აწყობილი, რომ ვერც კი ნახოთ საწავიდა ეს პული და ეხ მილიარდი რო დაიხარჯა, რა შედეგი მივიღეთ. იმიტომ ჩემი ნება რო იყოს მე ამ სიტუაციას საერთოდ გავაუქმებდი, ბევრ რაღაცას გავაუქმებდი, სხვადასხვა ჩემი ნება რო იყოს, მაგრამ აქ ჩემ ნებაზე არის, რომც გავაუქმო, მე მოვა ვიღაც და ხო არ ქონდა ანტიმობრეგულირება და ხო გაგვიჩნდა. არ ქონდა ფაქტობრივად შრომის კოდექსი და გაგვიჩნდა. ანუ ეს პროცესი რო პოლიტიკოსებს ეს ახასიათებს ახალი რეგულაციების შემოღება, გადასახადების და შემდეგ ამას რაღაც სხვანაირი საზოგადოება ჭირდება, რომ გააჩეროს და ფაქტობრივად რაღაც ერთი-ორი ქვეყანა რო გამორიცხოთ, არსად არ გამოდის ეს. არსად არ გამოდის. ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა სანდრო საინტერესო საუბრისთვის, როგორც ყოველთვის ეს იყო სანდრო რაქვიაშვილი, Forbes-ის საავტორო სვეტის ავტორი, ასე უნდა წარვადგინო დღეს. საყოველთაო ჯანდაცვა იყო ჩვენი საუბრის თემა, ამ თემაზე საუბარს სხვა სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ დღესვე ანალიტიკაშიც. ახლა შეგვიძლია ცოტა ხნით შევისვენოთ. საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი არჩილ მესტვირიშვილი შემოგვიერთდება ამის პროგნოზის და რეკლამის შემდეგ. შევეცდები ზუსტად ის კითხვები დავსვა, რაც თქვენს გაინტერესებთ. რეკლამა მალე გაიგრძელს. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, უყურებთ საქმიანი დილის ანალიტიკას. თქვენთვის მუშაობ მე ამ ბლოკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი. ამ კვირაში გავიგეთ, რომ საქართველოს ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების სესხების განაკვეთი უცვლელად 9%-ზე დატოვა. გავიგეთ, რომ ფასებმა შემცირება უნდა დაიწყოს და წლის ბოლომდე ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელს დაუახლოვდეს. გავიგეთ ისიც, რომ ამ ეტაპზე განაკვეთის დამატებითი გამკაცრება დღის წესრიგში არ დგას, ანუ ვარშიმ სასხებლებს მათთვის საპროცენტო განაკვეთიც ამ განაკვეთზეა მიბმული სესხის გაძვირება არ ემუქრება. ამ ყველაფერზე საუბრისას თუ წერისას ერთი საინტერესო ფრაზა მხდება ხოლმე ყურში სხვა თანაბარ პირობებში და ვფიქრობ საარჩევნო 2020 წელს ეს მოკლე ფრაზა ძალიან ბევრ ამას გადაწყვეტს. საქართველოს ερოვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი არჩილ მესტვირიშვილი მიერთდება პირდაპირ ეთერში. გამარჯობა და დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში მაყურებელს ავუხსნათ რა გზავნილი არის დღეს ეროვნული ბანკისგან ის გადაწყვეტილება რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი არ გაიზრდება, ის უცვლელია და 9%-ზე რჩება. დიახ, ანუ როგორც იცით 2019 წელს ინფლაცია იყო მიზნობრივზე მაღალი, ეს თავიდან იყო ერთჯერადი ფაქტორები ძირითადად სიგარეტის აქციზის გამო, თუმცა ზაფხულიდან დაემატა ტურიზმში პრობლემების გამო გაუფასურებული კურსიდან ინფლაციაზე გადმოცემა. რის შესაბამისადაც ეროვნულ ბანკმა დაიწყო მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება. ჩვენ გქონდა 6.5% და ეტაპობრივად გავამკაცრეთ 9%-მდე. დღევანდელი გადმოსახედიდან დღეს არსებული ინფორმაციის მიხედვით ეს გამკაცრება ჩვენ ჩავთვალეთ რომ არის უკვე საკმარისი. ჩვენ დავალოდებით რა იქნება ახალი ინფორმაცია და გარკვეული პერიოდის განმავლობაში ამ 9%-ს შევინარჩუნებთ და მე დავიწყებთ ასევე ეტაპობრივი შემცირებას. ასევე თქვენ ახსენეთ სხვა თანაბარ პირობებში და როგორც წესი ეკონომისტები ამას არ ამბობენ, იგულისხმება რომ ჩვენი ნებისმიერი განცხადება გულისხმობს სხვა თანაბარ პირობებს. ანუ დღეს არსებული გადმოსახედიდან ეს არის ჩვენ დღევანდელი მონაცემები, რას მიუთითებს
და ინფლაციის მაჩვენებელმაც ეტაპობრივად უნდა დაიწყოს შემცირება. კი ბატონო, ცოტა დეტალურად ვისაუბროთ ამ ყველაფერზე. აი, ბაზარზე რა ტიპის მოლოდინების ფორმირებას ელოდებით აი ამ გადაწყვეტილების საფუძველზე? პრინციპში მოლოდინები რაც არის უკვე ასე თუ ისე ასახული არის იგივე მთავრობის ფასიან კაღადებში და ვხედავთ რომ ბაზარი არ ელოდება მონეტარული პოლიტიკის მეტ გამკაცრებას. თუმცა ჩვენი მიზანი რაც არის ამ გაზრდილი საპროცენტო განაკვეთები ხელს უწყობს რომ ბაზარზე თქვა შემოვიდეს ისევე უცხოური ვალუტა და ბოლო 3 თვის განმავლობაში 300 მილიონ ლარზე მეტი ლარის ფასიანი კაღადები შეიძინეს არეზიდენტმა ინვესტორებმა. ანუ ეს არხიც მუშაობს. გარდა ამისა, ჩვენ პრესერეშიც იყო აღნიშნული ბოლო კვარტლის განმავლობაში შეიმჩნევა, რომ ერთობლივი მოთხოვნაც არის გაჯანსაღებული ეკონომიკურის და წინასწარი შეფასებებით 4 კვარტალში 6%-ზე მეტი იყო და წლიურად სავარაუდოდ 5.1% იქნება, რაც თავის მხრივ ანუ ადრე ჩვენ გქონდა პოტენციალზე უფრო ნაკლების და რაც ინფლაციის ზრდას ხელს უშლიდა, ახლა ეს ფაქტორიც ამოიწურა და ჩვენ თუ დავინახეთ ასევე სესხების ზრდა თუ გამოვრიცხავთ გასული წლის პირველ კვარტალს და დანარჩენი 3 კვარტალი იყო საკმაოდ ძლიერი და ერთობლივი მოთხოვნის გაჯანსაღების და პლუს ამ სესხების მაღალი ზრდა თუ შენარჩუნდა ჩვენ მოგვიწევს რომ გამკაცებული მონეტარული პოლიტიკა უფრო დიდი ხანი შევინარჩუნოთ ვიდრე სხვა პირობებში შევინარჩუნებთ. რამდენიმე საინტერესო საკითხი, რასაც ახლა მოკლე პასუხში შეეხეთ. პირველი ტურიზმთან დაკავშირებით გითხავთ პროგნოზები ტურიზმთან და ტურიზმიდან შემოსავლებთან დაკავშირებით. ეროვნული ბანკის ხო მახსოვს რომ იყო საკმაოდ ძიმე პირდაპირ ვთქვათ, მაგრამ საბოლოო ჯამში სურათი ასეთი არ დადგა. ხო შეგვიძლია რომ ეს დღეს რეალურად ვთქვათ ამ გადმოსახედიდან რა მოხდა მაშინ კომენტარს ვაკეთებთ ამოდით რა იქნება დანაკლისი მთლიანად ვთქვათ შემდეგი 12 თვის განმავლობაში და დაახლოებით იმ სცენარზე გავდივართ რომელიც ჩვენ მქონდა 7%-იანი ზრდა ტურიზმის შემოსავლების და საბოლოო ჯამში მივიღეთ 2%-იანი ზრდა შეიძლება უფრო სწრაფად გამოსწორდა ტურიზმი ვიდრე ჩვენ პროგნოზში იყო მაგრამ ჯამურად დაახლოებით ჩვენ ვამბობდით 200 მილიონი დოლარის დანაკლისი და სავარაუდოდ ეს იქნება რაც იყო მოლოდინებთან შედარებით. ტურიზმი სექტემბრიდან უკვე დავინახეთ რომ ევროპიდან შემოსულმა ტურიზმის შემოსავლემა, ევროპელი ტურისტებიდან მიღებული ტურიზმის შემოსავლემა გადააჭარბა რუსეთიდან მიღებულ შემოსავლებს, რაც თქვა სექტემბერში დროებითი იყო, მაგრამ ჯამურად ეს პოზიტიური ტენდენცია იყო, სულ წლის განმავლობაში ჩვენ გვქონდა დაახლოებით 2%-იანი ზრდა ტურიზმიდან შემოსავლების. მოლოდინი არ გქონდა რომ ესე მოხდებოდა, მაგრამ მაინც მოხდა. მოლოდინი იყო ჩვენ გვეგმავით თავიდან პირველ ნახევარში 7% იზრდებოდა, 7%-თან შედარებით, რა თქმა უნდა. კი ბატონო, სესხების მაღალი ზრდა თუ შენარჩუნდა ანუ ამ კუთხით აპირებს ეროვნული ბანკი დაუშვათ შერბილებას მხოლოდ ამას გიკითხავთ ანუ შერბილებას იმ პოლიტიკის დაუშვათ იგივე პასუხისმგებლიანი დაკრეტების ჩარჩოსი გამარტივებას ამ პროცედურების ნიკოლოზ გაგუამ ჩვენთან ისაუბრა რომ შეიძლება ეს ჯგუფები იმიტომ რომ ამაზე დეტალურად ეროვნული ბანკი არ საუბრობს თუმცა ამაზე საუბარი შეიძლება ნაწილში წახმარებოდა ესე ვთქვათ აი ამ ჩვენ გაცხადებული ვაქვს რომ იქნება ტექნიკური გამარტივება რაც გადაწყვეტილი არის ამაზე მუშაობთ და დანარჩენი დეტალები როდესაც გადაწყდება მე გავაკეთებთ ამაზე განცხადებას. კი ბატონო, აი წლის განმავლობაში ასევე სულ გვესმოდა რომ ლარი იპოვის თავის ბუნებრივ წონასწორობის კურსს. ბოლო პრეს-რელიზებს მე რასაც ვკითხულობ, ვხედავ რომ ეს გარე ფაქტორების და საგარეო ფაქტორების წნეხი, ესე ვთქვათ, აღარ არის იმდენად წამყვანი და იმდენად ძლიერი. შეგვიძლია ვთქვათ რომ აი რაც ახლა გვაქვს ეს არის ლარის წონასწორობის კურსი უკვე და გნო კურს. ჩვენი შეფასებით ჩვენ პრესრელიზშიც ვახსენეთ ლარმა გარკვეული გამყარება განიცადა, მაგრამ კვლავ არის გაუფასურებული ტერიტორიაზე. ანუ უფრო მეტად არის გაუფასურებული, ვიდრე წონასწორული მაჩვენებელი ამას მიუთითებს. და რა არის თქვენი ანალიზი, ანუ რა იწვევს ამას? აი ძირითადი მიზეზი ამის რა არის? იმიტომ რომ ფუნდამენტური ფაქტორების ხარს ახლაც ვისაუბრეთ მე და თქვენ რამდენიმე მაჩვენებელზე, მათ შორის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზეც აქ სუდად
საქმე ნამდვილად არ გვაქვს, ხო? დიახ, ანუ ფუნდამენტურ ფაქტორებს რაც შეეხება ზოგადად რო შევხედოთ ნორმალურად არის, მაგრამ ფუნდამენტური ფაქტორების ერთ-ერთი დამახასიათებელია, რომ ჩვენ ინფორმაცია გვიან გვაქვს, მაგალითად წლის მესამე კვარტალში იმპორტი საკმაოდ ძლიერი იყო. მეოთხე კვარტალში უკაცრავად. ანუ მთლიან წლის განმავლობაში ჩვენ იმპორტის შემცირება ჰქონდა 2%-იანი, თუმცა მეოთხე კვარტალში საკმაოდ ძლიერი იყო. ანუ ეს გაგრძელდება, თუ არ გაგრძელდება, ესეც არის დამოკიდებული უკვე ფუნდამენტური ფაქტორები, როგორ შეიცვლება. მაგრამ მთლიანობაში დღევანდელი განმოსახედიდან ეს არის მოლოდინები, რაც ამას განსაზღვრავს. ეს მოლოდინები გამომდინარე იქიდან რა არის ახალი ინფორმაცია, ასევე ჩვენ დღევანდელი წელი არის საარჩევნო წელი, რაც თავისთავად მოლოდინების გაზდას იწვევს. ეს ყველაფერი ერთად კურსზე გავლენას ახდენს. თუმცა ჩვენ როგორც განვაცხადეთ, მონეტარულ პოლიტიკას შევინარჩუნებთ, სანამ არ დავინახავთ, რომ ეს კურსიდან მომდინარე წნეხი ინფლაციაზე შერბილდება. დიახ. დღეს, როდესაც ვუყურებთ ინფლაციას, რა არის მთავარი ფაქტორი დღეს ფასებისთვის, რაც აქვს ყველაზე დიდი წნეხი? თუ შევხედავთ ადგილობრივ და იმპორტირებულს, ბუნებრივია, როდესაც ჩვენ ქონდა კურსის გაუფასურება, ეს იყო იმპორტირებული საქონლის ინფლაცია, რომელიც მოახდინა ძირითადი ზეწოლა. ასევე მნიშვნელოვანია შევხედოთ სერვისის ინფლაციას, რომელსაც უფრო გრძელვადიანი გავლენა აქვს, რომელიც არის დაახლოებით 4%. ანუ გრძელვადიანი ინფლაციის პრობლემები ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს და იმედი არც გვექნება. უფრო მოკლევადიანი არის, რაც ამ 2019 წლის თქვათ განმავლობაში იყო იმპორტირებული საქონლიდან და ასევე ეკვების პროდუქტებიდან გარკვეული ჯგუფები არის გაძვირებული თქვენი სხვა ფაქტორების გამო, რაც ასევე ინფლაციას უწყობს ხელს. მაგრამ ამისი ყველაფერი ერთ-ერთი მიზეზი, რაზე ჩვენ გვაქვს გავლენა, არის თქვათ სიგარეტის აქციზზე ბუნებრივ არ გვაქვს გავლენა, ეს დროებითი არის, მაგრამ არის სხვა ფაქტორები, რაც ჩვენ გავლენა გვაქვს და ერთ-ერთი იყო ეს კურსი, რის გამოც ჩვენ დავიწყეთ მონეტარული პოლიტიკის გამკაცება. დიახ, თუმცა მან საინტერესოა, რომ ესე ვთქვათ, რეაქციული გამოდის, ხო, ეს პოლიტიკა ეროვნული ბანკის მხრიდან, ანუ სანამ კურსი იმდენად არ გაუფასურდება, რომ ამან ინფლაციაზე გავლენა მოახდინოს, მანამდე ესე ვთქვათ, ეროვნული ბანკი აქ არ ერევა, ანუ არა, მასე სიული მექანიკურ შემთხვევაში ეს გვესმოდა, ხო, ანუ ეროვნული ბანკის განმარტებებიც მუდმივად ეგ იყო, ანუ ჩვენ არ ვერევით ამ ბაზარზე, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, ეს არავის მაშინ ცოტა ფართოდ რო ვთქვათ, ანუ კურსი არის ერთ-ერთი კომპონენტი, ანუ ჩვენი მიზანი რა არის? ჩვენი მიზანი არის, რომ საშუალოებიან პერიოდში ინფლაცია იყოს 3%-თან ახლოს, რაც არის ყველაზე ოპტიმალური იმისათვის, რომ ჩვენ გვქონდეს გრძელვადიანი სტაბილური ეკონომიკური ზრდა. ზოგადად ეს არის ჩვენი მიზანი. ანუ ინფლაციიდან გადახლაში შეიძლება იყოს თუ მოთხოვნა იზრდება უფრო სწრაფად, ვიდრე არის პოტენციური დონე და ამ შემთხვევაში ჩვენ ეტაპობრივად ვამკაცრებთ და ჩვენ ეს არ უნდა დაუშვათ, წინასწარ უნდა დავინახოთ და შესაბამისად ამის რეაგირების დრო გვაქვს და ამაზე ვამკაცრებთ. მაგრამ შეიძლება იყოს მეორე მომენტი, როდესაც არის თქვათ რაღაცა შოკის გამო, რომელიც იყო გასული წლის ზაფხულში, რამაც გამოიწვიოს კურსზე გავლენა. მაგრამ ეს კურსზე გავლენა უნდა შევაფასოთ მთლიანობაში, რა ხდება თქვათ ზრდაზე. რა ხდება ჩვენ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში. ანუ მთლიანობაში ეს რას იწვევს, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად 14-15 წელს ქონდა კურსის დიდი გაუფასურება და ჩვენ ინფლაცია ქონდა დაბალი. ანუ მთლიანობაში უნდა შევხედოთ და ეს კურსი არ არის ჩვენ რაზეც ვრეაგირებთ, ჩვენ ვრეაგირებთ იმაზე ჯამურად სხვადასხვა ფაქტორების ერთობლიობა რას იწვევს ინფლაციაზე. და ამ შემთხვევაში მათ შორის კურსი და იმიტომ რომ ჩვენ ეკონომიკური ზრდა არ დაზიანდა ამ შოკის დროს, შედეგად მივიღეთ რომ ეს ინფლაციაზე ახდენდა გადაცემა. რა არის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი ეროვნული ბანკის? წელს საბოლოო ციფრები ჯერ არ გვაქვს, მაგრამ ველოდებით რომ 2019 სადღაც 5.1%-ის ფრაგლებში არის და 2020-ში ველოდებით ასევე 5%-ის ფრაგლებში ეკონომიკურ ზრდას. მიუხედავად იმისა, რომ IMF-ის პროგნოზი და მსოფლიო ბანკის პროგნოზი უფრო მეტად შემცირების ტენდენციას აჩვენებს ეს პროგნოზები იმის გათვალისწინებით, რომ ეს არის კი ბატონო, იმიტომ რომ თქვათ სავალუტო ფონდის პროგნოზი 2019-შიც უფრო ნაკლები არის, ვიდრე ფაქტიური გვაქვს. უფრო მაღალი არის სესხების ზრდა, ვიდრე ჩვენ ადრე გქონდა.
ასევე საგარეო სექტორს აქვს წმინდა ექსპორტს გაუმჯობესების ტენდენცია, მათ შორის ტურიზმის ტენდენცია შემოტრიალდა და გაუმჯობესების მიმართულებით არის. თუმცა აქაც ვამბობთ სხვა თანაბარ პირობებში, ზამთარში რომ თოვლი არ არის, ამანაც შეიძლება თავის გავლენა იქონდეს სხვა თანაბარ პირობებში. გარდა ამისა, ფისკალური სტიმულიც გვაქვს, დიახ, იმიტომ რომ კაპიტალური ხარჯები, ფისკალური კი ბატონო, თქვენს რომ შევხედოთ რეალურად ეგ არის ხომ, ანუ ინვესტიციების მთავარი დრაივერი არის სწორედ სახელმწიფო ინვესტიციები და არ ფიქრობთ რომ დაუშვათ 2020 წელს, ანუ საარჩევნო წელს ამ კუთხით ხარჯვა შეიძლება, ასე ვთქვათ. ანუ ჯამურად ჩვენ ფისკალური დეფიციტი მაღალი არ აქვს. და ეს პრობლემას არ იწვევს. წელს 2019-ში უბრალოდ დაახლოებით 2.1 არის, ხო წინასწარი შეფასება. ფაქტიური რაც იყო 2020-ში დაგეგმილი 2.6, მაგრამ ფაქტიური იქნება ალბათ 2.5. და ასევე გასათვალისწინებელია, რომ ფისკალური დეფიციტი გამოწვეული არის კაპიტალური ხარჯებით, რაც თავისთავად ეკონომიკურ ზრდას. კი ბატონო, და ასე ვთქვათ, ახალ ინსტრუმენტებზე დერივატივების კანონზე ამ ნაწილზეც მინდა რომ კითხოთ, თქვენ თქვით რომ დრო არის რომ ეს ახალი ინსტრუმენტები დაინერგოს და ბაზარი უკვე ამ კუთხით ასე ვთქვათ გაჯანსაღდეს და აქ უკვე მზაობა იგრძნობა, რა ხდება ამ მიმართულებით და რა ტენდენციებს აგვირგვინებთ. იმისათვის რომ ეკონომიკური ზრდა იყოს უფრო მაღალი, მდგრადი, ამისათვის კაპიტალის ბაზრები უნდა გავითარდეს და მისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი არის დერივატივების ბაზარი. გასული წლის ბოლოს პარლამენტმა მიიღო ეს კანონი, რომელიც ჩვენი აზრით არის მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი. არსებობს ესეთი საერთაშორისო ორგანიზაცია ISDA, რომელიც არის დერივატივების, ვთქვათ, წესების დამდგენი მსოფლიოში. და ჩვენ ველოდებით, რომ ცოტა ხანში იქნება მისი დასკვნა, რომ ეს კანონი შეესაბამება მსოფლიო საუკეთესო პრაქტიკას, რაც საშუალებას მისცემს არ რეზიდენტ ბანკებს, ჩვენ ბანკებთან უფრო გააქტიურონ და გაუიაფთეთ მსგავსი ოპერაციები, მაგალითად ფული ასესხონ ჩვენ ბანკს ქართული ფასიანი ქაღალდების გირაოთი და ასე შემდეგ. და ჩვენ ადგილობრივ ბაზარზე ჩვენ რას მოველით, რომ ფორვარდული სავალუტო ოპერაციები უფრო მეტად გააქტიურდება. ჩვენ გქონდა ბანკთა შორის ბაზარი, მაგრამ ბანკებსა და კლიენტებს შორის ბაზარი არის საკმაოდ მოგრძალებული და ჩვენ მოველით, რომ ეს მეტად დიახ, თუ შევხედავთ ჩვენ სავალუტო ბაზარს, მსოფლიოში ტრანზაქციების 60-70% არის ფორვარდული და 30% არის სპოტი, ჩვენთან ფაქტობრივად 95% არის სპოტი და ეს არის ახალი მიმართულება, რომელიც იმედი გვაქვს, რომ ნელ-ნელა დავითარდება საქართველოში და საავტო ბაზრის გაჯანსაღებასაც შევწყობს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის, ასე ვთქვათ, საქმიანი საუბრისთვის. არჩილ მესტვირიშვილი, საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი იყო ჩემს სტუმარი დღეს საქმიანი დილის ანალიტიკაში. ვფიქრობ, საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, თუმცა ამას უფრო თქვენი აქტივობის მიხედვით გავარკვევთ უკვე სოციალებში და ჩვენს ვებგვერდზეც bm.g. საქმიანი დილა დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით დღეს უკვე ანალიტიკაში. მადლობა, რომ გვიყურებთ.